დილა მშვიდობისა, 1 ივლისი დადგა და საქმიანი დილა იწყება თავდაპირველზე BMD-ის გუნდის წევრებთან ერთად. საკოორდინაციო საბჭოს სამშაბათის გადაწყვეტილებით ორშაბათიდან საგამოფენო საქმიანობა, სასტუმროებსა და საკონფერენციო დარბაზებში ტრენინგები დასაშვები ხდება. სამაგიეროდ მომატებული რისკის ობიექტების, საცურაო აუზის და ფიტნეს ცენტრების გახსნაზე ჯერ არ საიდანახმა არსით სახელიო, მომავალში ვიმსჯელებ და გადავწყვეტ როდის შეიძლება გაიხსნასო. სახსნათის წინასწარი შეფასებით ამასობაში 2020 წლის მაისში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანში და პროდუქტის კლება იყო 13.9%. 2020 წლის პირველი 5 თვის საშუალო მაჩვენებელი -5.4%-ია. ისევ სტატისტიკას რომ მივხედოთ, მაისში ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებული დამატებითი ღირებულების გადასამხდელ საწარმოთა ბრუნვა 22.2%-ით არის შემცირებული, აპრილში ვარდნა იყო 32.8%. ამავე დროს მსხვილ კომპანიათა ბრუნვა 5.350 მილიონამდეა დაცემული. ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარება საგარეო ვალის ზრდის ნაწილს ნიშნავს. ამის შესახებ საინვესტიციო საბჭოს მდივანმა გიორგი ჩერქეზიშვილმა განაცხადა, რომელიც ამბობს, რომ საგარეო ვალის ზრდის ნაწილში დიდი ბუფერები არ გვაქვს, ამიტომ ქამრების შემოჭერა მოგვიწევსო. ეკონომიკის პრობლემები ყველგან ფაქტობრივად შეუძლებელია რომელიმე ქვეყნის დასახელება, სადაც კრიზისს ასწრენ. ბრიტანეთის ეკონომიკის ვარდნა მაგალითად ბოლო 40 წლის მაქსიმუმზეა. რა ხდება მსოფლიოში და როგორია ყველაზე მნიშვნელოვანი საერთაშორისო ამბები? ბუკა პეტრიაშვილი ამ ყველაფერზე დეტალურად ბექაბაციკაძესთან ერთად საქმიანი დილას ეთერში 10 საათიდან ისაუბრებს. დღესვე საქმიანი დილას ეთერში მასპინძლობთ როინგი გიბერიას ჯეორენტის დირექტორს და რევაზ მაკალათიას ტერაბანკის ხაზინის განყოფილების უფროსს. სტარტაპერის რუბრიკაში ლევან თაღიაშვილის სტუმრები არიან ანკა თოთიბაძე, TBC პროგრამა სტარტაპერის გუნდის წევრი და ნიკა ჩილინდრიშვილი, მაიჯის გუნდის წარმომადგენელი. თათია ჯაფიჩაძე მასპინძლობს მათე ტაკიძეს, კოლეჯ სპექტრის ხელმძღვანელს, ვსაუბრობთ როგორ და როდის განახლდება პროფესიულ კოლეჯებში სწავლა. ნინი ლონგურაშვილის სტუმარი კი სასტუმროების მმართველი მაია მურაჩაშვილი იქნება. საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. 1 ივლისი დადგა, ზუსტად შუაგული ზაფხული არის. ამიტომ სხვათაშორის ივნისთან შესაფერისად, უბრალოდ ივნისთან შედარებით უფრო გრილ დღეებს გვპირდება. ვერაიტანა რა ესეც. დილამშვიდობის ყველას 1 ივლისია, გაგანია ზაფხულია. მშვენიერი ამინდები დგას, როგორც იქნა დადგა, ანასთვის ეს მიუღებელია. აშკარად აი ზოდნოს არა, ეს სიგრილები მაინც პერიოდული შენთვის მიუღებელია. დისკომფორტებს ქმნის. დისკომფორტებს ქმნის. მაგრამ ყველანაირ საქმიან კომფორტს ქმნის მასთან მეწყვილეობა და საქმიანი დილის გაძღოლა ყოველ დილით. ეს ნამდვილად პატევია. მე გიორგი საკაძე ვარ, ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენ 1 ივლისის დილას. ყველას ბედნიერ, ბარაქიან, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. და მივყვეთ ამბებს, რომელსაც რაღაცებს დავასწარით, მაგალითად ევროკავშირის დადასტურებულ ამბებს, რომელზეც ასევე გეტყვით იმ 15 ქვეყანასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე გაოფიციალურდა ცხადია საქართველოს თამადობით, მაგრამ ბიზნეს ინსაიდერმა, ვიდრე ამაზე ალაპარაკდებიან, ისევ ჩვენ დავიწყებთ. ბიზნეს ინსაიდერმა ის 10 ტურისტული ადგილმდებარეობა დაასახელა, რომლებიც დამსვენებელს უკვე დღეიდან მასპინძლობენ. 1 ივლისიდან საზღვრების გახსნა დაგეგმილი აქვს უკვე ბაჰამის კუნძულებს, მოგზაურები, რომლებიც გადაწყვეტენ ბაჰამებზე წასვლას, მოუწევთ ონლაინ ანკეტის შევსება, რომელსაც ჯანმრთელობის სერტიფიკატი ეწოდება და ასევე უნდა წარადგინონ საბუთი, რომ COVID-19 ინფიცირებულნი არ არიან. საზღვრების გახსნას იწყებს სხვათაშორის COVID-19-თან მიმართებაში საკმაოდ ოჩაღად მდგომი ვიეტნამი, რომელიც ელექტრონული ვიზების გაცემას დღეიდან გეგმავს, ელექტრონული ვიზების ახებას 80 ქვეყნის მოქალაქე შეძლებს და ასევე სტუმრებს და ტურისტებს ელოდება არაჩვეულებრივი დომინიკელთა რესპუბლიკა. 1 ივლისიდან საზღვრების გახსნა საპირებს ეგვიპტეს, ბოლო მონაცემებით ეგვიპტეში კორონავირუსით ინფიცირების 58151 შემთხვევა არის დაფიქსირებული. ეგვიპტეზე ყურადღებას ვამახვილებთ იმ მიზეზით, რომ ის ყოველთვის აქტიურად იყო მონახულებადი საქართველოს მოქალაქეების მიერაც. თუმცა დააკვირდით ყველა სტატისტიკას და ასევე გეტყვით, რომ ეგვიპტეში კორონავირუსით გარდაცვლილია 2365
ადამიანი. საერთაშორისო ტურისტებისთვის საზღვრებს ხსნის საქართველოს, სლოგანით საქართველოს უსაფრთხო ტურისტული ადგილი, European Best Destination-მა საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე უსაფრთხო მიმართულებად დაასახელა მოგზაურობის თვალსაზრისით პოსტპანდემიური პერიოდისთვის და Business Insider-მა არც ჩვენ სამშობლოს აუარა გვერდი. ჩემო ბატონო, ჩვენც მოგვიხსენიეს, თუმცა პირველ ივლისს საერთაშორისო ფრენების გახსნა გადადებულია ამ დროისთვის გაურკვეველი ვადით და ამ გადაწყვეტილებას აქვს თავისი არგუმენტები, საკმაოდ წონადიც, ანუ არ გახსნას საზღვრებისა, ისევე როგორც არანაირი გარანტია იმისა, რომ საზღვრები გაიხსნას და აქ წამოვიდეს ტურისტების ურიცხვი ნაკადები არ არსებობს. თუმცა რისკი იმისა, ნამდვილად არსებობს, რომ წამოვიდეს კორონავირუსის ახალი მორიგი მე-17 თუ 52 ტალღა, რადგან საქართველოში არ ჩანს ინფრასტრუქტურა, რომელიც ვირუსის იმპორტის შეჩერებას შეძლებს საზღვრებზევე, ან იდეაში ეს საკმაოდ რთულია მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, ნურავინ ნურაფერზე დადებს თავს. და ერთ საქართველო იქნება აქ გამორჩეული. მიღმა ჩვენი ბევრი დეტალისა ჯანდაცვის თემაზე, გამორჩეულები ვართ იმით, რომ მაგალითად პრემიერ-მინისტრ და ჯანდაცვის მინისტრ აქვს სრულად განსხვავებული წარმოდგენები ჯანდაცვაზე, როგორც ბიზნესზე. წარმოდგენები ბიზნესზე, როგორც ჯანდაცვაზე განსხვავებული აქვს, მაგრამ ზურგიც ერთი აქვთ. და ეს თანამდებობრივი კონკურენცია პერიოდულად ღრმავდება. განსხვავებული მოსაზრებები ჯანდაცვის თემატიკაზე პანდემიამდეც არაერთხელ დაფიქსირებულა კანცელარიის მიღმა ფლატ ჯანდაცვის სისტემაში, როცა სრულად ურთიერთგამომრიცხავ განცხადებებს და მიმართებებს აფიქსირებდნენ მაგალითად იგივე ჯანდაცვის სამინისტრო ანგნებავთ დაავადებათა კონტროლის ცენტრი. ეს წინა თვეებში იყო გაცილებით ადრე პანდემიამდე, სამ მუშკეტერსაც პერიოდულად უწევდათ უკვე პანდემიის პერიოდში. გაეკეთებინათ საკუთარი ლექსიკა ფრაზეოლოგიის ხარჯზე ჯანდაცვის მინისტრის პერეფრაზირება ან მისი ნათქვამის ახსნა განმარტება. ეს ყველაფერი სოლიდურად არის თავმოყრილი არა მხოლოდ ჩვენს მეხსიერებაში, არამედ მედია არქივებშიც. ხაჩვევს იმ მედიისა, რომელიც ელის სამთავრობო სიმართლის მუშტის მორიგ სერიალს მისი შემქმნელებისგან, ვინც 8 წლის თავზეც ვერ ისწავლის სამწუხაროდ კომუნიკაციის საფუძვლების საზოგადოებასთან. მოდით დავუბრუნდეთ ტურიზმს და მსოფლიოს მიმართებებს, როგორ იხსნება მსოფლიო ტურიზმი და ქვეყნები. 1 ივლისიდან ტურისტების მიღებას იწყებს მალტაც, მოქალაქეებისთვის საზღვრები 15 ივლისიდან გაიხსნება და სავარაუდოდ იმ დროისთვის მოხსნილი იქნება ტურისტებისთვის ტემპერატურის კონტროლიც, მაგრამ ძალაში იქნება სოციალური დისტანციის დაცვა და პირბადის ტარების რეკომენდაცია. გამოცემა ასევე წერს, რომ 7 ივლისიდან საზღვრების გახსნის შესახებ აცხადებს დუბაი, ხოლო 15 ივლისიდან საერთაშორისო ტურისტებისთვის საზღვრების გახსნას საფრანგეთის პოლინეზია, მალდივები, პუერტო-რიკო და მე მგონია, რომ ამ მიმართულებით კიდევ ბევრჯერ შეიცვლება მოცემულობა და რაც თავარია, საკმაოდ გააქტიურებულია ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაცია. ჩემი ინფორმაციით და ეს უკვე დადასტურებულია, რაც უკვე გუშინ პირადადაც ვნახე, მიმდინარე რეჟიმში ზურაბ პოლიკაშვილი მუდმივ შეხვედრებს მართავს როგორც ცალკეული ქვეყნის ლიდერებთან, ასევე გუშინ პოლიკაშვილს მორიგი ტელეკონფერენცია უკვე პირადად აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ილჰამ ალიევთან ჰქონდა. დაიწყებს თუ არა მსოფლიოს ქვეყნებმა და წამყვანმა კომპანიებმა რეალური რეაგირება კორონავირუსის გასანეიტრალებლად იმგვარად, რომ პანდემიის ფობიებმა სრულად არ შეგვაცვლევინოს ჩვევები, ანუ მოხმარებლებზეა საუბარი. ნელ-ნელა ეს მიმართულება იქოქება და ვნახოთ, რამდენად თამამები და აქტიურები იქნებიან კომპანიები, რადგან მაგალითები ლიდერობისა და გადაწყვეტილებების მიღებისა ამ რთულ ვითარებაში ბიზნესმენს უნდა აჩვენოს, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა გონიერი სითამამით და გადაწყვეტილების მიღებით. ეს გადაწყვეტილება მომხმარებლებს შესთავაზა მსოფლიო ავიაფლაგმანმა ლუფტჰანზამ. ეს არ არის უფასო სიამოვნება, ანგნებავთ IAF-ის სიამოვნება, თუმცა წამყვანი ავიაგადამზიდი მსოფლიოში სწორედ იმ ინსტრუქციებით მოქმედებს, რასაც ახლა გეტყვით, რამდენიმე წამყვან აეროპორტში მსოფლიოში, მათ შორის ფრანკფურტში და მიუნხენში. საუბარია ამ მგზავრების კორონავირუსულ ტესტირებაზე, რათა მათ არ დასჭირდეთ სავალდებულო კარანტინი და ეს ტესტირება ხელმისაწვდომია როგორც ადგილობრივი, ასევე შიდა ფრენებისთვის გერმანიაში. და ცხადია ასევე საერთაშორისო რეისებზეც.
ფრანკფურტის აეროპორტში, ისევე როგორც ყველგან, ლუფტჰანზას პარტნიორი ამ საქმეში არის გერმანული კომპანია Centogenia, რომელთანაც ავიაგადამზიდმა გააფორმა კონტრაქტი 2021 წლის 31 ივლისამდე. აქ ვადები გვაფიქრებინებს, რომ გაისად ზაფხულამდე ავიაკომპანია თავს იზღებს და აზღებს თავისი მილიონობით მგზავრს, რომ ერთის მხრივ იმგზავრონ უფასოდ, მეორეს მხრივ დაზოგონ დრო, აცდნენ ორკვირიან კარანტინებს და ამისთვის მგზავრებს აქვთ საშუალება გაიარონ ტესტირება Centogenies დახმარებით, როგორც გამგზავრებამდე ერთი დღით ადრე, ასევე გაფრენის დღესაც და მონაცემები ტესტირებისა იქნება დართული ავიაბილეთზე სხვა მონაცემებთან ერთად. რაც ამოვიკითხე Financial Times-ში, ცხადია, ეს არის ფასიანი მომსახურება და როგორც გითხარით, არც თუ იაფისი ამოვნება, რაც იყო იდეაში მოსალოდნელი, განსაკუთრებით ავიამოგზაურობის შემთხვევაში. Lufthansa-ს და Centogenies ტესტირება ერთ მგზავრს დაუჯდება 129 евро. თუ მაგალითად გსურთ ეს ტესტის პასუხი მზად იყოს 2-3 საათში. და ზემოდან ასევე გთხოვენ კიდევ 9 ევროს, რომ ეს ინფორმაცია დაერთოს ბილეთის მონაცემებს, რაც სრულად ამყარებს თქვენს ჯანმრთელობის დამადასტურებელ ინფორმაციას და უვნებლობას ვირუსთან მიმართებაში. არსებობს ამ ტესტირების შედარებით იაფი ვერსიაც, ანუ თუ არ ჩქარობთ და წინა დღით გაიკეთებთ ტესტს, ან სულად გაქვთ 8 საათი გაფრენამდე, რომ მიიღოთ პასუხები, მაშინ ეს ტესტირება დაგიждდებათ 59 евро, თითქმის 3-ჯერ იაფი, 2.5-ჯერ, პლუს 9 евро ცხადია ბილეთზე, როცა დაიტანება ეს ინფორმაცია. Lufthansa-ს მენეჯმენტი ამბობს, რომ აეროპორტში ჩატარებული ამგვარი ტესტირების შედეგები იქნება საკმარისი, რომ უპრობლემოდ და კარანტინის გვერდით ავლით გადაკვეთოთ და იმოგზაუროთ ცალკეულ ქვეყნებში. მაგალითად აერაბეთის გაერთიანებულ საემიროებში, მაგრამ იქვე არის დათქმა, რომ არსებობენ ქვეყნები, მაგალითად ჩინეთი, რომელიც ამ ტესტირების მიუხედავად მაინც ითხოვენ ჩაფრენისას დამატებით ტესტირებას. იმ ფონზე, რომ სავალდებულო კარანტინის დაწესებამ ცალკეული ქვეყნების მიერ ისედაც სერიოზულად დაარტყა უმძიმეს მდგომარეობაში მყოფ ავიაინდუსტრია, საერთაშორისო ფრენები ნელა, მაგრამ მაინც ძველ აქტივობებს იბრუნებენ და ეს ჩანს, სხვათაშორის ნავთობის შედარებით სტაბილურ, მაგრამ ცხადია დაბალ ფასზე, რომელსაც მაინც აღარ ატორტმანებს და არც მოჭარბებული, ასე ვთქვათ, მოთხოვნის დეფიციტია, როცა, რა ვიცი მე, ნავთობმომპოვებლები ლამის აქეთ უხდიდნენ ფულს მყიდველს პროდუქტის დაბინავებისთვის. Lufthansa-ს მაგალითად აცხადებს, რომ ივლისში მისი ავიაფლოტი აღადგენს მსოფლიოს მასშტაბით 9-ზე მეტ რეისებს და ეს იმ ფონზე, რომ თავარი, რაც მგზავრებს აფერხებს ან აფრთხობს, მაინც გასამგზავრებელი, ანუ ჩაფრენისას იმ ქვეყნების ინსტრუქციებია, რომელთა უმრავლესობა სტუმრებს და ვიზიტორებს სავალდებულო კარანტინს და თვითიზოლაციას უწესებს ტრადიციული 2 კვირით. Აი ტესტირების პუნქტების ამოქმედება მსოფლიოს ბევრ აეროპორტებში ასევე არის დაწყებული. იგივე ხდება ნიუ-იორკის ჯონ კენედის აეროპორტში, ვენის აეროპორტში, დუბაილებმა საერთოდ ჯერ კიდევ აპრილში დაიწყეს ტესტირება მგზავრებისა ავიაკომპანია ემირატებისთვის, რადგან ტესტირების შედეგები იქ საერთოდ 10 წუთში იდება. ამბობენ, რომ ანალოგიური პუნქტები მუშაობს რუსეთის ფედერაციაშიო, ამაზე რუსული Forbes-ი წერს და მეც ვერაფერს ვერ გეტყვი, რადგან არც დამჭირვებია ეს ამბავი და არც მინახავს და მითქარი. საინტერესო განცხადებებს აკეთებს ტურიზმის მომავალზე ლეგენდარული Airbnb-ის დამფუძნებელი და დირექტორი ბრაიან ჩესკი, რომელიც აცხადებს, რომ ტურიზმი იმ სახით, რაც იყო, აღარასდროს დაბრუნდება, თუმცა იქვე ამატებს, რომ Airbnb-მ 4-6 კვირაში ლოკდაუნის პირობებში ფაქტიურად დაკარგა ყველაფერი, რასაც აშენებდა ბოლო 12 წლის განმავლობაში. და მიუხედავად იმისა, რომ შეერთებულ შტატებში Airbnb-ის სერვისი აქტიურად ბრუნდება, გაურკვევლობა დიდია და ჭარბობს ოპტიმიზმს, რაც თავარია ჩესკი აცხადებს, რომ ახალი კორონავირუსით დაინფიცირებულები ან გნებავთ ახალი კერები, განსაკუთრებით შეერთებულ შტატებში, მას აფიქრებინებს, ვციტირებ, რომ არ უნდა გქონდეს სრულ მოლოდინები, რომ საფრთხემ გაიარა. ჩემთვის ტურიზმი დასრულებულია იმ ფორმით, რაც არსებობდა ადრე. მე არ ვამბობ, რომ ხალხი არ იმოგზაურებს, მაგრამ ტურიზმის მოდელი, რომელიც ჩვენ ვიცოდით, მოკვდა და იმ ფორმით აღარასდროს მოbrunდება. დიდი ალბათობით ჩვენ ჩავსხდებით მანქანებში, გავვილით რამდენიმე კილომეტრს და შევსახლდებით რომელიმე სახლში, რომელიც შედარებით მცირე ქალაქში მდებარეობს დასასვენებლად. ეს იყო ბრაიან ჩესკი, Airbnb-ის დამფუძნებელი, რომელიც ამ ეტაპზე შედარებით პესიმისტურად ან სრულად რეალისტურად არის განწყობილი მიმდინარე მოვლენების მიმართ.
ეს ემოციური ფონი ნამდვილად არ გვესწავლება ჩვენ, ვინც პანდემია ფაქტიურად არათუ ფეხზე, ამის პირდაპირ ეთერში გადავიტანეთ. სრულად აურიცხეთ როგორც სამამულო, ასევე საერთაშორისო სინჯის ბიზნესმენთა განწყობები, ემოციები, რომელთა მართვა და ორიენტირი, ანუ ემოციებისა ბევრს უჭირდა. და ეს უჭირთ დღესაც და ეს გასაგებია, რადგან არ ჩანს ეფექტური და სწრაფი საშველი ეპიდემიის ფონზე, არ ჩანს არც ვაქცინა და მით უმეტეს რაიმე ეფექტური ან დამადასტურებული წამალი, რომელიც გაანეიტრალებს SARS-CoV-2-ს და მოსპობს მისგან მომდინარე COVID-19-ის გავრცელებას, რომლისგანაც უკვე 10 მილიონ ადამიანზე მეტია ინფიცირებული პლანეტაზე. საქართველოს პარტნიორზე ამერიკულ ფარმაცევტულ კომპანია გილიადზე მე ბევრჯერ მოგიყევით ამ კომპანიის ჩართულობაზე ჩვენი საზოგადოების გაჯანსაღების პროცესში, მათ შორის C ჰეპატიტის პროგრამის ელიმინაციის ფარგლებშიც ეს ვებერთელა და უშველებელი თანამშრომლობის პროგრამა გახდათ. გილიადი მსოფლიოში მოწინავეა იმ პერსპექტიული მედიკამენტის შემუშავებაში, რომელმაც ვირუსის საფრთხე უნდა გაანეიტრალოს და ამ პრეპარატს რემდესივირი ჰქვია. ისე მინდა აქვე გითხრათ, რომ ყველაზე პერსპექტიული პრეპარატი ჩვენი პატივცემული მედიკოსების ლექსიკა ფრაზეოლოგიით რო გითარგმნოთ, არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს მის დადასტურებულ ეფექტურობას. იქამდე საკმაოდ გრძელი გზა არის მისი გამოცდისა და ეს არის მიზეზი. თუმცა კომპანიები გზაში ცხადია ზრუნავენ მოგებაზე და ერთმა უწყინარმა პრეს-რელიზმაც კი მათი აქციების ფასი შეიძლება ისე გაზარდოს, რომ გვარიანი და არნახული შემოსავალიც მოუტანოს საჯარო კომპანიებს. ანუ მათ ვისი აქციებიც საჯაროდ ივაჭრება. ცხადია, მათ შორის არის ამერიკული გილიადიც, რომელსაც ამ კვირაში დაუდგა საჭიროებად გამოეცხადებინა რემდესივირის სავარაუდო ფასი, ანუ ღირებულება პრეპარატისა, რომელსაც როგორც გითხარით, რემდესივირი ჰქვია და რომელსაც ყველაზე მაღალი დონით ანიჭებენ პერსპექტიულობას კორონავირუსთან ბრძოლაში. გილიადი აცხადებს, რომ ერთი ამპულა რემდესივირის ფასი სახელმწიფოებისთვის და მთავრობებისთვის იქნება $390. ერთი ამპულის ფასი. ხოლო ბიზნეს კომპანიებისთვის ერთი ამპულა $520 დაждდება. ანუ სრული კურსი 6 ამპულა მთავრობებისთვის და სახელმწიფოებისთვის პაკეტი ეღირება $2340 და ბიზნესებისთვის $3120. მინდა გითხრათ, რომ ექსპერტები არ ჩავარდნილან შოკში ამ ფასებისგან, რადგან როგორც ამოვიკითხე, ისინი ელოდნენ $5000 და ზოგიერთი პროგნოზი იყო მაგალითად 12000 ზევითაც, რომ იქნებოდა პაკეტის თუ ამპულების ფასი. თუმცა ინვესტორები უკვე დაეჭვდნენ, რომ ამ კალკულაციის ფონზე შეძლებს თუ არა გილიადი $1 მილიარდი მოზიდვას და იმ ინვესტიციის აწევას, რაც მას სჭირდება პრეპარატის საბოლოო რეალურ პერსპექტივამდე კი არა, რეალურ კონდიციამდე მიყვანისათვის. გილიადის აქციების ფასი ამ ფონზე არ ავარდნილა, პირიქით 3%-ით გაუფასურდა. კარგა გაყოლა ზრდის შემდეგ, ბოლო 2 თვენახევრის განმავლობაში, თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ მსოფლიო ბირჟები და სხვადასხვა ტრეიდერები პირდაპირ წერენ, რომ ნებისმიერი ფასი, რასაც იტყვის ფარმაცევტული კომპანია, მათ შორის გილიადი, რომელიც მიახლოვებული იქნება და გამართლებული და თუ დადასტურდა, რომ პრეპარატის გამოყენება ამცირებს და თან დრამატულად სიკვდილიანობას, ნებისმიერი ფასი იქნება გადახდილი. ამიტომ პერსპექტივას მილიარდის ან მეტის აწევისა გილიადის მხრიდან მე საკმაოდ ნათელ ფერებში ვხედავ. თუმცა, რასაც ვხედავ ნათელ ფერებში, ამას მირჩევნია სამამულო ეკონომიკასთან დაკავშირებით გავაგრძელო საუბარი, გილიადი მიხედავს როგორმე თავს. ამ პერიოდის ამბებიდან საქართველოზე და მსოფლიო ეკონომიკაში ნუ დაგვრგუნავს მძიმე სტატისტიკა და რეალობები, რომელიც გარდაუვალი იყო. მაისში საქართველოს ეკონომიკა 13.5%-ით შემცირდა, 2020 წლის პირველ 5 თვეში კი საქართველოს ეკონომიკის ვარდნამ 5.4% აჩვენა. ეს მოსალოდნელიც იყო, რადგან წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით კლების ტენდენცია ცხადია გამოვლენილია თითქმის ყველა სექტორში, ეს ნათქვამი არის საქსტატის ანგარიში, ეკონომიკის ვარდნაზე ექსპორტის 16%-იანმა შემცირებამ და განსაკუთრებით კი დღეს გადამხდელთა საწარმოების ბრუნვის 22%-იანმა შემცირებამ იქონია გავლენა. დიახ, ეს მოსალოდნელი იყო და ამის მიზეზებზე ჩვენ ბევრი გვაქვს ნასაუბრები. ამით არ უნდა დავიდრგუნოთ, იდეაში არც არაფრით არ უნდა დავიდრგუნოთ და უნდა ვიაროთ შეძლების დაგვარად წინ. შეძლების დაგვარად წინ სიარულში ვგულისხმობ, რომ მაინც ხელის ცეცებით მივდივართ უმისამართოდ და ეს რეალობა არის, რომელიც დღეს დადგა კორონავირუსისგან გაჩერებული დედამიწის ფონზე.
არ უნდა დავიდგინოთ არაფრისგან, მაგრამ დანამდვილებით უნდა ვთქვათ, რომ აი მაგალითად ახალი საარჩევნო კოდექსის მიღება ამ ხანაგებო ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი და ეს ქვეყანას მხოლოდ კარგს მოუტანს იმ ფონზე, რომ ხელისუფლებამ რამდენჯერმე შეცვალა დამოკიდებულება ამ თემის მიმართ გავრილოვის ღამედან ვიდრე დღემდე. და მათიც გასაგებია. მე სრულად მესმის დათრგუნვისა, რაც მომდინარეობდა იმ ულმობელი ბოიკოტის ფონზე, როცა ამ საკითხის გადაწყვეტა ვერ მოხერხდა რამდენიმე გაურჩეული მეამბოხე პარლამენტარების გადაწყვეტილების ფონზე, რომელთაც აი ამ ზაფხულში პანდემიის ფონზე გაეხსნათ და ის რაც თავის დროზე ვერ აუხსნა მათი პარტიის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა სრულიად მისაღები აღმოჩნდა რამდენიმე თვის დაგვიანებით ადგილობრივი და საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლის შედეგად რაც უკვე სრულიად მორჩილი, დისციპლინირებული და ამბოხება გადასული საპარლამენტო უმრავლესობისთვის. ალბათ ვერც და არც ხვდებიან ეს რამდენიმე თვიანი ფერისცვალება ვაგლახ როგორ და ძალიან მძიმედ და დამთგუნველად გამოიყურება. ეს რეალობა, რომელიც მაინც მინდოდა რომ ჩემგანაც გსოდნოდა, ძალიან დამთგუნველად გამოიყურება და ერთადერთი რაც ამ დაკარგულ დროს ადამიანებს და დაკარგულ რეპუტაციას შედარებით აფერადებს, მაინც გადაწყვეტილება არის, რომელთაც საარჩევნო სისტემა შედარებით გამართული იქნება. და სხვათა შორის შედარებით გამართული ვიდრე ნებისმიერი მისი წინამორბედი სისტემა. ყველანაირი წინასწარი მონაცემებით 2020 წლის არჩევნები მოხსნის ოფიციალური და არაოფიციალური დაფინანსების თანხის მოზიდვის და პოლიტიკური ინვესტიციების რეკორდს, თუმცა ნამდვილად ღირს დაფიქრებად ხმა, რომელიც ამომრჩეველი მის მომავალს განსაზღვრავს, ეღირება კი იმდენი, რომელიც შემდეგი 4 წლის განმავლობაში ქვეყანას შეუქცევადი განვითარებისკენ წაიყვანს და არა მარჩიელობისკენ და პოლიტიკური რებუსებისკენ, რითაც ცდილობს პანდემიის ფონზე შედარებით შეკავშირებული, მაგრამ მაინც ალსახად ეკლექტიკური მართველი ძალა სხვადასხვა მოვლენებით პერიოდულად გადაიტანოს, გადასახადის გადამხდელთა ყურადღება და მოსწყვიტოს ისინი რეალურ პრობლემებს, საფიქრალს და კითხვებს, რომელიც დაგროვდა მათ მიმართ, ანუ დაქირავებული სახელმწიფო მოხელეების მიმართ, რომლებიც ბევრი სუბიექტური გადაცდომებით, კორუფციული ეჭვებით და ფაქტებით გაზარდეს უნდობლობა საკუთარი თავის მიმართ. თუმცა გაამყარეს განცდა იმ ერთგვარ მართვის მოდელთან დაკავშირებით, თუ როგორ იმართება ქვეყანა და რა ინსტიტუციებით. დღეს საქმიან დილაში ტრადიციულად გვეყოლება ბევრი საინტერესო სპიკერი. ანალიტიკა გამზადებული აქვს ბუკა პეტრიაშვილს, რომელიც დუეტში ბექა ბაწიკაძესთან ერთად შემოგთავაზებს თავის ტრადიციულ მონოლოგს მიმდინარე საერთაშორისო ამბებზე და მიმართებებზე. სოფლიოზე, რომელიც როგორც, რა ვიცი, ლეგენდალური სტენლი კრამერის არაჩვეულებრივ კინემატოგრაფიაშია, ასევე გვარიანად შეიშალა და არც პატრონი ჩანს ჯერჯერობით, რომ ვითარებას უშველოს. იმდენად დრამატულად იცვლება მოვლენები სოფლიოში, რომ რთულია ახვეთ თემს და ამის საუკეთესო მაგალითია და ვითარება რა ჩამოყალიბდა Facebook-ის ირგვლივ. როგორც რეკლამის განთავსებაზე Facebook-ში შეიცვალა რიგითი კომპანიების პროტესტისა და სარეკლამო ბიუჯეტების გამოხმობისების კამპანია და ფერხული. ერთმანეთს ასწრებენ მსოფლიოს გიგანტი კომპანიები, ვინ ერთი თვით, ვინ წლის ბოლომდე, ან სრული წლით აჩერებენ რეკლამებს Facebook-ში და სრულიად უშედეგო ამ ეტაპამდე მარკ ცუკერბერგის მცდელობები შემოატრიალოს ვითარება და დაამშვიდოს მოქმედებები, რომელიც მილიარდობით ზარალს მარტო შემოსავლების კუთხით უხადის, თორემ კომპანიის აქციების საფასური და მისი ქონება, რომ აღარაფერი თქვა რეპუტაციაზე უკვე გვარიანად შეილახა. ისე დიდი სიამოვნებით ნაპანდემიარი თუ პანდემიური თაობის სახელით ჩაუждდებოდი ვითარებას, რამაც შეიძლება შეცვალოს სოციალური ქსელების როლი და ამ დროისთვის დომინანტური ადგილი ჩვენ საზოგადოებაში და მგონია რომ საინტერესო კინოსაც ვნახავთ პოპკორნით ან მის გარეშე და არც ჩვენს შემდეგ ისტორიას არ უნდა მოაკლდეს წესით ინტერესი. სამყაროში არაფერია მუდმივი, მათ შორის არც ისეთი კომპანიების არსებობა, რომელთა ისტორიაც თუნდაც 100 წელს ითვლის. 2008 წელი ამის ნათელი მაგალითი იყო, როდესაც ბაზრიდან ისეთი მსხვილი კომპანიები გაქრნენ, როგორც მაგალითად Lehman Brothers-ია. იგივე ბედი ელოდა Chrysler-ს, რომელიც ჯერ სახელმწიფომ, შემდეგ კი Fiat-მა გადაარჩინა, თუმცა ფაქტია კომპანიამ ვერ შეძლო პირვანდელი სახით ადგილის შენარჩუნება. მე მინდა ლევან თაღიაშვილის მომზადებული მცირე სიუჟეტი ვნახოთ იმის შესახებ, თუ როგორ გაკოტრდა Chrysler-ი და ერთგვარად მისი ისტორია მიმოვიხილოთ.
Chrysler Corporation-ი 1925 წელს Walter Chrysler-მა დაარსა. მისი 6 ცილინდრიანი ავტომობილის ფასი საკმაოდ ხელმისაწვდომი იყო და საშუალო ფენისთვის იყო განკუთვნილი. კომპანია თავდაპირველად აქცენტს კვლევებსა და ტესტირებებზე აკეთებდა, რამაც Chrysler-ს 1936 წლისთვის გაყიდვებში ქვეყნის მასშტაბით მეორე ადგილი მოუპოვებინა. პირველი მსხვილი 250 მილიონი დოლარის ცეცხლი 1954 წელს აიღეს, რათა მასშტაბები გაეფართოვებინათ და ავტომობილების დიზაინი დაეხვეწათ. წლების განმავლობაში ის ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად ავტომობილად ჩამოყალიბდა ამერიკაში და 2000-იან წლებში 9 მილიონი ავტომობილი გაყიდა. თუმცა 2008 წლის ფინანსური კრიზისის დროს ავტომწარმოებლები სერიოზულად დაზარალდნენ და ერთ-ერთი მათგანი სწორედ Chrysler-ი იყო. ამ პერიოდში ავტომობილების გაყიდვები მსოფლიო მასშტაბით 30%-ით შემცირდა, რამაც მსოფლიოს უმსხვილესი მწარმოებლები გაკოტრებამდე მიიყვანა. 2009 წლის 30 აპრილს კომპანიამ ოფიციალურად გამოაცხადა თავი გაკოტრებულად და ფინანსური ვალდებულებების რესტრუქტურიზაციაზე მოლაპარაკებები დაიწყო. ცოტა ხანში მან 4 მილიარდი დოლარის ფინანსური დახმარება მიიღო ხელისუფლებისგან, თუმცა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა. სწორედ ამ პერიოდში მოლაპარაკებებში ჩაერთო იტალიური Fiat, რომელთან პარტნიორობამაც კომპანია ბაზრიდან სრულ გაქრობას გადაარჩინა. 2011 წელს, როდესაც Chrysler-მა სახელმწიფო ვალი სრულად დაფარა, Fiat-მა ის მთლიანად მიერთა და დღეს Fiat Chrysler ავტომობილის სახელით მოღვაწეობს ბაზარზე. ინვესტიციის გარდა კომპანიას გადარჩენისთვის სრული რესტრუქტურიზაცია და 11 მთავარი მოდელის ახლიდან წარმოება მოხდა, რამაც ჯამში 21 თვე წაიღო. Fiat Chrysler-ის შემოსავალი 2019 წელს 108 მილიარდი ევრო იყო. დღეს რესტრუქტურიზებული კომპანია 191,000 ადამიანს ასაქმებს. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია კი 13,8 მილიარდი დოლარია. BBC წერს, რომ ევროკავშირმა დაასახელა 14 ქვეყანამ, რომელთა მოქალაქეებიც დღეიდან მის წევრ ქვეყნებში მოგზაურობა შეძლებენ, მათ შორის საქართველოც არის. ეს საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, უკვე ოფიციალურად დადასტურებულია, პრინციპში ოფიციალური დოკუმენტი ევროკავშირის მხრიდანაც გამოქვეყნდა. სამაგიეროდ ევროკავშირი კატეგორიულად გამორიცხავს შეერთებული შტატების, ბრაზილიის და ჩინეთის მოქალაქეების ევროკავშირის ქვეყნებში შეშვებას. ქვეყნები გვიშვებენ ევროკავშირიდან, თუმცა ჩვენ ჯერ არ ხსნით საზღვრებს. რისკები მაღალია და უპასუხისმგებლობა იქნება საზღვრების ქაოტური გახსნაო, ამბობენ მთავრობაში. ამასობაში კორონავირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად იაპონიამ იმ ქვეყნების ჩამონათვალს, საიდანაც ჩასულ მოქალაქეებს ქვეყანაში შესვლას უკრძალავს კიდევ 18 ქვეყანა, მათ შორის საქართველოც დაამატა. შეერთებული შტატების 14 შტატში კორონავირუსის ეპიდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების გაუქმება შეჩერდა და როგორც გამოცემა აღნიშნავს, ადგილობრივმა მთავრობებმა შესაბამისი გადაწყვეტილება ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით მიიღეს. საქართველოში ამ დრომდე ყველა შემომსვლელისათვის ორკვირიანი карантиნის რეჟიმი სავალდებულოა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განმარტებით, ქვეყანაში კორონავირუსით გამოჯანმრთელებულთა მაჩვენებელი 86%-ს უტოლდება. ტურიზმის გახსნაზე სიფრთხილეს ვინარჩუნებთ ადგილობრივებისათვის, მაგალითად აჭარაში ყველა ტურისტული ატრაქცია ამისობაში გახსნილია და მთავრობა იძლევა პირობას, რომ 2021 წელს გაკეთებენ ყველაფერს ეკონომიკური ზრდის პოზიტიურ დინამიკაში დასაბრუნებლად. შრომის ინსპექციის დეპარტამენტის უფროსის ინფორმაციით კი ამ დროის მონაცემებით სანქცირებას 23 რესტორანი დაექვემდებარა, ახალი რეგულაციები ვერ დააკმაყოფილა 36-მა სასტუმრომ.
საქსტატმა გუშინ 2020 წლის მაისის ეკონომიკური ზრდის ამსახველი მაჩვენებლები გამოაქვეყნა. დოკუმენტის მიხედვით გასული თვის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 13.5%-ით შემცირდა. ეს ბოლო ათწლეულის განმავლობაში ერთ თვეში ეკონომიკური ვარდნის ასევე ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ამაზე დიდი ვარდნა იყო მხოლოდ აპრილში მიმდინარე წლისა -6.6% იყო. თქვენ ხედავთ ახლა სრულად ეკრანზე ვითარებას, რომ 2020 წლის პირველ 5 თვეში ეკონომიკის შემცირების აგრეგირებული მაჩვენებელი 5.4%-ია. გამოქვეყნებულ სტატისტიკასთან დაკავშირებით გუშინ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის უფროსმა გოგიტე თოდრაძემ გამართა ბრიფინგი და უფრო ცვლად ისაუბრა ყველა მონაცემზე. ის ამბობს, რომ ზრდაზე ნეგატიური გავლენა დამატებული ღირებულების გადამხდელი საწარმოების ბრუნვის 22.2%-ით შემცირებამაც იქონია. ასევე ნეგატიურად აისახა ექსპორტის შემცირებული მაჩვენებელი. რაც შეეხება სექტორულ ანალიზს, მშენებლობის დარგში ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობის მიუხედავად გამოვლინდა შემცირების ტენდენცია. შემცირება შეინიშნებოდა როგორც საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობა-ნაგებობების მშენებლობის, ისე სამოქალაქო და სპეციალიზირებული სამშენებლო სამუშაოების მოცულობის მიმართულებით. ცოტა შევეხიდები გოგიტას ამ თემის წარმოდგენაში. დაახლოებით 39%-ით არის შემცირებული სამშენებლო მასალების იმპორტი, 25%-ით ცემენტის და კლინკერის იმპორტი, დამუშავებელი მრეწველობის სექტორში კლება კავშირში იყო ცხადია სამშენებლო მასალების, ავეჯის და ასევე ტანსაცმლის და ფეხსაცმლის წარმოების მოცულობების შემცირებასთან. შესამჩნევია და თვალშისაცემია პურპროდუქტების საკონდიტრო ნაწარმის და სასმელების წარმოების მოცულობის შემცირება. აქ იგი უნდა აღნიშნოთ, რომ ვაჭრობის დარგში კლება ძირითადად დაკავშირებული იყო ავტომობილებით ვაჭრობის შემცირებასთან, რაც ბუნებრივად ამ პანდემიურ რეალობაში იყო გაჩერებული. მაისში დაახლოებით 77%-იანი კლება დაფიქსირდა ავტომობილების რეექსპორტში, შემცირებულია ბენზინი, დიზელი და ბუნებრივი გაზით საბითუმო და საცალო ვაჭრობის სფეროს შემოსავალი. ასევე შემცირდა ვაჭრობა სამშენებლო მასალებით, საყოფაცხოვრებო ტექნიკით, ავეჯით, ფეხსაცმლითა და ტანსაცმლით. აღსანიშნავია, რომ 94%-ით შემცირდა საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობა. მიმდინარე წლის მაისში საერთაშორისო ვიზიტორების მიერ სულ დაახლოებით 36,000-მდე ვიზიტი განხორციელდა, მაშინ როდესაც გასული წლის შესაბამის პერიოდში აბრეშუმი მაჩვენებელი 618,000 აღემატებოდა. იმ ფონზე, რომ რა გითხრათ, ახლა ბრიტანეთის ეკონომიკა, როგორც ანამ თქვა, ასე ვთქვათ, ვარდნის მაქსიმუმზეა და შესაბამისად შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ 40 წლიან მინიმუმზეც არის, ეს ამ შემთხვევაში იგივე არის და ზოგადად მსოფლიოს არ ახსოვს დიდი დეპრესიის შემდეგ მსგავსი მასშტაბის კრიზისები. მე მაინც გონია, რომ რა გითხრათ, ახლა თავისი გაურკვევლობით და უვაქცინობით ეს კრიზისი დიდი დეპრესიის პერიოდსაც დაჯაბნის. და არ უნდა გავიკვირდეს საქართველოს ეკონომიკისგან უკაცრავად ესეთი სავალალო შედეგები გამოხატული თვის თუ გნებავთ 5 თვიანი სტატისტიკით, რაც საერთო ჯამში გვაძლევს 5.4%-იან მინუს 5 თვიან პერიოდზე და როგორც მოგახსენეთ, შარშანდელ პერიოდთან შედარებით -13.5%-ია, ანუ რომ შეადარო წლევანდელი და შარშანდელი მაისი. ჩვენ უბრალოდ გვაქვს ახლა ამ შემთხვევაში ვითარება, როცა ამას ყველაფერს აღვრიცხავთ და გადმოგცემთ, რაც მეწმუნეთ. წინასწარ ვთქვით, რომ არ წარმოადგენს განსაკუთრებულ სიამოვნებას. ხო, 5 და 4 იმაზე მეტია, ვიდრე წლივუწრილში ჩვენ ეკონომიკის კლებას ველოდებით და იმედი მაქვს, რომ შემდეგი თვეები რაღაცნაირად გამოასწორებს და თუნდაც იმ საპროგნოზო -3-მდე მიიყვანს ამ მაჩვენებელს. აშენების დაყვავების რა გითხრათ, მაგრამ შეგვიძლია გვიხაროდეს, რომ ევროპამ საქართველოს საზღვრები გახსნა. ოფიციალურად ბეჭედ დასმული ამბავია, ოღონდ მომდევნო დღეებში თუ მაინც და მაინც სადმე წასვლას მოინდომებს ვინმე, ან ჩარტერული რეისის ბილეთი იყიდოს და გადაიხადოს კონკრეტული და არც ისე პატარა თანხა და თანამედ ბედნიერი უნდა იყოს და ამ ყველაფერს ქართულად ამაყი ესე იგი სიბეჯითით ვიცავთ საზღვრების ჩაკეტვით. ევროპამ კარი გაგვიღო და ჩვენ მყარად ვდგავართ და არ ვიწვრებით. უпростоრად ვიძვრით საიტკენაც, საით მხარეს, რომელიღაცა მხარეს და ამ ღია კარში შესასვლელად ნამდვილად ჯერჯერობით არ გვაქვს არჩევანი გაკეთებული, მაინც და მაინც თავისუფლად მიმოსვლისა, არც მაინც და მაინც ამ კარიდან გამომსვლელებს ვეგებებით
გაშელი ხელით და ღია გულით ჯერჯერობით საქართველოში საკმაოდ დიდი სიფრთხილით ეკიდებიან საზღვრების გახსნას. მოკლედ, ამბავი რაშია? გახსოვთ ალბათ ლემონზე დაყრდნობით BMG-მ კვირას დაწერა, რომ ევროკავშირის წინასწარი გადაწყვეტილებით საზღვრების გახსნასთან დაკავშირებით საქართველოსთვის მწვანე შუქი ინთებოდა. გუშინ უკვე შუა დღისკენ ევროკავშირმა ოფიციალურად დაასახელა ქვეყნები, რომლებისთვისაც 1 ივლისიდან საზღვრებს ოფიციალურად ხსნის, ანუ დღეიდან. სიაში არის 14 ქვეყანა და მათ შორის არის საქართველოც. BBC ავრცელებს ინფორმაციას, რომ სხვაობა სიაში კვირას გავრცელებული ინფორმაციისაგან ფაქტობრივად არ არსებობს და აი სია როგორ გამოიყურება. ამ სიაში არის ალჟირი, ავსტრალია, კანადა, საქართველო, იაპონია, მონტენეგრო, მაროკო, ახალი ზელანდია, რუანდა, სერბეთი, სამხრეთ კორეა, ტაილანდი, ტუნისი და ურუგვაი. სხვათა შორის საქართველოს მსგავსად სხვა ქვეყნები ზუსტად არ მომიძებნია, მაგრამ ავსტრალიამ თქვა, რომ წლის ბოლომდე ტურისტულად არანაირი მიმოსვლა მათთან არ იქნება და ასე ეცდებიან, რომ პანდემიას რაღაცა ფორმით გაუკლავდნენ. ევროკავშირი არაწევრი ქვეყნების ნაწილს საზღვარს 1 ივლისიდან ევროკომისიის რეკომენდაციების საფუძველზე შედგენილი სიის მიხედვით უხსნის და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამ სიაში არ არიან შტატები, ბრაზილია და რუსეთი, რომლებიც კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვით მსოფლიოში პირველ 3-ს წარმოადგენენ. სამაგეროდ ჩვენ ჯერ საკმაოდ რეგულარული ჩარტერული რეისები გვაქვს, ოღონდ საკმაოდ რეგულარული და საზღვრების გახსნა ამ პერიოდში მაინც სიფრთხილიდან გამომდინარე ჯერჯერობით მხოლოდ აგვისტომდეა გადაწეული. საზღვრების და ტურიზმის სამუშაოების გარდა ამ დრომდე ვერ აიხსნა ჯადო საცურაო აუზებმა და ფიტნეს ცენტრებმა. აუზები და ფიტნეს დარბაზები კვლავ დაკვირვების ქვეშ რჩებიან, ამბობს გუშინდელი საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ შრომის ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბექა ფერაძე და მოდით მოვისმინოთ, როგორ განმარტა მან გადაწყვეტილება, უпроსტად გადაწყვეტილების მიუღებლობა ამ მიმართულებით. აუზებს, ფიტნეს დარბაზებს და სხვა ეკონომიკურ აქტივობებს, რომელიც უნდა გაიხსნას, აგრძელებს საბჭო დაკვირვებას, როგორც სექტორის მზაობის მიმართულებით, ასევე ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე, უახლოეს პერიოდში იქნება გადაწყვეტილებები მიღებული. ამ ეტაპზე გრძელდება დაკვირვების პროცესი, სექტორიც ეტაპობრივად გამოთქვამს მზაობას და ჩვენ ყოველდღიური კომუნიკაცია გვაქვს მათთან და უახლოეს პერიოდში უკვე იქნება გადაწყვეტილებები მიღებული. აუზების ფიტნეს დარბაზების წარმომადგენლები ითხოვენ გახსნის ნებართვის მიღებას, თუმცა ამ ეტაპზე სამუშაო ჯგუფში პროტოკოლზე შეთანხმება ვერ შედგა. საქმე ეხება ერთი ადამიანისათვის გამოყოფილ ადგილს. მთავრობა ფიქრობს, რომ დარბაზში 8 კვადრატულ მეტრზე ერთი ადამიანი უნდა იყოს დაშვებული. დარბაზების წარმომადგენლები კი ითხოვენ, რომ ფართი 5 კვადრატულ მეტრამდე შემცირდეს. ეს შეთანხმება ვერ შედგა და სპორტული აქტივობებისათვის სივრცე შესაბამისად ამ დრომდე დახურული რჩება. აუზის გამოყენება დასაშვებია სასტუმროში, რომელმაც მუშაობის უფლება შესაბამისი სამსახურისგან უკვე მიიღო. გუშინ ბექა ფერაძემ თქვა, რომ ამ დროისათვის 326-მა სასტუმრო მიიღო ნებართვა, ანუ ზოგი აუზიანია იქიდან, ზოგი აუზის გარეშე, 23 რესტორანმა კი შემოწმებისას ჯანდაცვის სამინისტროს მოთხოვნები მათივე განახლებული ინფორმაციით ვერ დააკმაყოფილა. მთელი ქვეყნის მასშტაბით დაიგეგმა 1607 სასტუმრო შემოწმება, რომელთაგან მოთხოვნები დააკმაყოფილა სრულად და ნებართვა გაცემულია 588 სასტუმროზე, ვერ დააკმაყოფილა 326-მა სასტუმრომ, შესაბამისად ნებართვა არ არის გაცემული და გადავადება შემოწმებისთვის ითხოვა 693-მა სასტუმრომ. რაც შეეხება რესტორნების მიმართულებით განხორციელებულ აქტივობებს, ჯამში შემოწმდა 54 რესტორანი, კვების ობიექტი ქვეყნის მასშტაბით, რომელთაგან სანქცირების მექანიზმი გამოყენებული იქნა 23 ობიექტის მიმართ, რომელმაც ვერ დააკმაყოფილა მოთხოვნები და შესაბამისად სანქცირების მექანიზმები იქნა მოქმედებული მიმართულებით და დააკმაყოფილა 31-მა. ორჩებათიდან 6 ივლისიდან სავარაუდოდ დაშვებული იქნება ისეთი საქმიანობები, როგორიც არის საგამოფენო საქმიანობა, ტრენინგები და კონფერენციები. ამ საქმიანობების განახლება შესაბამისი წესების დაცვით უნდა მოხდეს. აქვე უნდა შეგახსენოთ, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ რეკომენდაციები შეიმუშავა, რომელიც კულტურული ღონისძიებების ჩატარებას მოიცავს და თუ კი ვინმე მსგავსი აქტივობის დაგეგმვას აპირებს მომდევნო კვირიდან, მაშინ ესეც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს და მაინც ჯერ წყალს აუზებში ვერ ჩაგისხამთ, ვისაც ამისთვის ნებართვა არ სჭირდება და აუზით საკუთარი აქვს წყალსაც
საკუთარი სურვილით ასხამენ და მათაც აუცილებლად მოგიყვებით საქმიანი დილას მაყურებლებს. ციფრული ტექნოლოგიის გენიოსებს, რომლებიც უზარმაზარი რაოდენობის შემოსავლის გენერირებას ტექნოლოგიების სფეროში ახერხებენ, პარალელურად უჩვეულო ყოველდღიური ცხოვრების სტილი და ჩვევები აღმოაჩნდათ. მაგალითად, მილიარდობით ქონების მფლობელები დადიან ჩვეულებრივი, უბრალო მაისურით, ბოტასებით, ზოგიერთი არსებულ უძრავ-ქონებას ყიდის სრულად, იმისთვის, რომ თავისუფალი იყოს ვალდებულებებისგან. ნაწილი კი ეკოსახლს აშენებს ან საბაზრო ღირებულებაზე ორჯერ ძვირად სასახლეს ყიდულობენ, მაგალითად ფრანგულ სტილში. როგორც ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც მსოფლიოში ყველაზე მდიდრების სიაში მოწინავე პოზიციებს იკავებენ, Forbes-ის მასალაზე დაყრდნობით მოგიბზადეთ სიუჟეტი და ამ ყველაფერზე მარიამ ადამიანი მიზრუნა. სახლი, რომელსაც ახლა კადრში ხედავთ, 7,600,000 არის შეფასებული და კალიფორნიაში მდებარეობს, თუმცა თუ კი გგონიათ, რომ მდიდრულია, ცდებით, რადგან საერთაშორისო პრესამ აღიარა, რომ სახლის მეპატრონი ანუ სოციალური ქსელის Facebook-ის დამფუძნებელი მარკ ზუკერბერგი ცოტა მოკრძალებულად ცხოვრობს. 5 საძინებელი, 5 სველი წერტილი, არაფრით გამორჩეული და განსხვავებული ინტერიერი ან და ექსტერიერი, ხისი იატაკი, თეთრი კედლები, უბრალო ტრადიციული ავეჯი და ბევრი თავისუფალი სივრცე. ასე აფასებს მედია მილიარდერის საცხოვრებელს, რომლის მთავარი უპირატესობა მეპატრონისთვის მისი ადგილმდებარეობაა, რადგან კომპანიის სათაო ოფისიდან 10 წუთის სავალზე მდებარეობს. გამოდის, რომ ზუკერბერგი დიზაინსა და სიმდიდრეზე მეტად კომფორტს ანიჭებს უპირატესობას. მარკის მოკრძალებული სახლისგან განსხვავებით ეს მდიდრული საცხოვრებელი Tesla-ს დამფუძნებელსა და SpaceX-ის თანადამფუძნებელს ილონ მასკს ეკუთვნის, რომელიც სერიოზულად განიხილავს მარსზე გადაცხოვრების თემას და ამიტომაც წერს, ყიდი ყველაფერს, მათ შორის სახლს და რჩები უსახლკაროდ. ამის შესახებ მან Twitter-ზე დაპოსტა და მოგვიანებით Business Insider-თანაც დაადასტურა, რომ ეს ხუმრობა არ იყო. ასე რომ, ყიდის 5 სახლს, რომელთა ღირებულება ცალ-ცალკე $100 მილიონი. სად იცხოვრებს მილიარდერი ამ დროისთვის არავინ იცის, თუმცა თავად უსახლკარო სტატუსით, როგორც ჩანს მოხიბლულია. სამაგიეროდ ელიტარულ ცხოვრებაზე უარს არ ამბობს Google-ის დამფუძნებელი სერგეი ბრინი, რომელიც ნიუ-იორკში $11.5 მილიონ შეფასებულ სახლს 2018 წლიდან ფლობს და აერთიანებს 1200 კვადრატული მეტრის ფართობის მქონე ტერასას და 360 გრადუსიან პანორამას მანჰეტენზე. ანუ გამოდის, რომ სიაში მოხოდრილი მილიარდერებიდან სერგეი ბრინი ყველაზე მეტად იყენებს საკუთარ სიმდიდრეს. რაც შეეხება Google-ის მეორე დამფუძნებელს ლარი პეიჯს, ზუკერბერგის მეზობლად ცხოვრობს. პეიჯმა 2005 წელს $7 მილიონ შეიძინა სახლი, რომელიც დღეს $8 მილიონად არის შეფასებული, თუმცა პარალელურად დაიწყო მიმდებარე ტერიტორიის შესყიდვა და შედეგად ეკოსახლი ააშენა. და ბოლოს სიაში მოხვდა ასევე Facebook-ის პრეზიდენტ დამფუძნებელი შონ პარკერი, რომლის სახლი Forbes-მა $25 მილიონ შეაფასა და მთელი ნიუ-იორკი იცნობს როგორც ხმაურის ხალხმრავლობისა და წვეულებების ადგილს. თავად საცხოვრებელი კი თანამედროვე ხელოვნების ნამდვილი ნიმუშია. მედიკამენტის რეგისტრაციის ვადა შესაძლოა 7-დან არა 30-მდე, არამედ 15 დღემდე გაიზარდოს. კლინიკების ჯგუფი პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტს და მის თავმჯდომარეს დიმიტრი ხუნდაძეს თხოვნით მიმართავს, რომ სამედიცინო რეგულირების კანონპროექტის მიღმა კონსულტაციების გამართვები შედგეს. ამასობაში სამინისტრო ითხოვს უფრო მეტ არგუმენტს ახალ რეგულაციებსა და წამლის გაძვირებას შორის კავშირის დასანახად. სტატისტიკაზე უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი, მით უმეტეს საქსტატისგან არც დამაიმედებელი, მაგრამ მნიშვნელოვანი რიცხვები გამოქვეყნდა გუშინ, როგორც გუშინ გოგიტა თოდრაძემ განაცხადა, მაისში მსხვილ კომპანიათა ბრუნვის მკვეთრი ვარდნა გაგრძელდა და აპრილში 33%-იანი კლების შემდეგ არც მაისში ქონია ტალხანია სიტუაცია, მთლიანობაში მსხვილი კომპანიების ბრუნვამ $5,350 მილიონი შეადგინა. პანდემიამდე წლის პირველ ორ თვეზე ეს მაჩვენებელი ზრდით გამოირჩეოდა, იანვარში 15%, თებერვალში კი 10.9%-ით ზრდა იყო. მარტში ეკონომიკის ჩაკეტვის ფონზე ზრდა 7.1%-მდე დაეცა. საქსტატის წინასწარი შეფასებით 2020 წლის მაისში ეკონომიკა 13.9%-ით არის შემცირებული. ვარდნა მასშტაბური იყო, მაგრამ აპრილთან შედარებით კლება შენელებული. აპრილში 16.6% იყო მინუსით. ხუთვენ ჭრილში კლებამ 5.4% შეადგინა, წელს მთავრობას ბიუჯეტი ეკონომიკის 4%-იან ვარდნაზე აქვს შეგახსენებთ დაგეგმილი. განახლებული სტატისტიკით ყველა დარგში საქართველოს მინუსი უფიქსირდება, 13.9%-იანი ვარდნა ფიქსირდება მშენებლობის, ვაჭრობის, უძრავი ქონების, სასტუმროების და რესტორნების, ტრანსპორტის და გართობის და დასვენების სექტორებში. აღსანიშნავია, რომ დაახლოებით 39%-ით
შემცირდა სამშენებლო მასალების იმპორტი, 25%-ით არის შემცირებული ცემენტის და კლინკერის იმპორტი. Გამომუშავებელი მრეწველობის სექტორში კლება ძირითადად დაკავშირებული იყო სამშენებლო მასალების ავეჯის, ასევე ტანსაცმლის და ფეხსაცმლის წარმოების მოცულობის შემცირებასთან. ასევე აღსანიშნავია პურ პროდუქტების, არახანგრძლივი შენახვის საკონდიტრო ნაწარმის და სასმელების წარმოების მოცულობის შემცირება. კლება დაფიქსირდა საფინანსო სექტორშიც მიზეზი კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების შემცირება. რაც შეეხება უძრავი ქონების ბაზარს, ბინების ყიდვა გაყიდვის და იჯარით დაკავებული კომპანიების ბრუნვა მნიშვნელოვნად არის შემცირებული. რაც შეეხება გართობის და დასვენების სექტორს, აქაც კლება დაფიქსირდა ძირითადად აზარტულ და ფულზე თამაშთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის შემცირების ხარჯზე. საფინანსო საქმიანობის სექტორში კლება განაპირობა კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების შემცირებამ, რაც შეეხება ხელოვნების, გართობის და დასვენების სექტორს, ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო აზარტულ და ფულზე თამაშებთან დაკავშირებული კომპანიების ბრუნვის მოცულობის შემცირებასთან. მაისში ეკონომიკა 13.9%-ით შემცირდა, მოლოდინები კი კიდევ უფრო პესიმისტურია. სპეციალისტები ამბობენ, რომ შემცირება შესაძლოა კიდევ უფრო მკვეთრი იყოს მეორე კვარტალში და მის შემდგომ პერიოდებში. მიზეზი ისევ და ისევ კორონავირუსი და ამ პირობებში დახურული ბიზნესია. იმ ფონზე, რომ მოლოდინი კონკრეტული თქვათ ცვლილებებისა ჯერჯერობით არაფერზე დაყრდნობით არ შეიძლება რომ შეიცვალოს. შემდეგი კვარტალი შეიძლება უფრო უარესი იყოს, იმიტომ რომ ეს პირველი კვარტალი მოგეხსენებათ, მაინც სრულად ვერ ასახავს იმ შედეგებს, რაც ქვეყანაში განვითარდა COVID-19 პანდემიის გამო. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არა უცხოური საერთაშორისო დახმარებები ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან, მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაგვიჭირდება ამ კრიზისიდან გამოსვლა. სერიოზული ვარდნა გვაქვს და წლის მაჩვენებლების მიხედვითაც გვექნება. ეხლა დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ განვითარდება შემდგომი პერიოდი. გვექნება ჩვენი -4%, როგორც არის დაგეგმილი, თუ 4.5 თუ გვექნება გაცილებით უფრო უარესი შედეგი. ის რომ უკეთესი რაღაცა მდგომარეობა ვერ იქნება, სამწუხაროდ ეს ვიცით და ჯობია რომ აი ამას მაქსიმალურად ობიექტურად შევხედოთ. ეკონომიკური ზრდა არ არის ერთადერთი პარამეტრი, რომელიც კორონავირუსის პირობებში მცირდება. პირველი კვარტალის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სტატისტიკამ 43%-იანი კლება აჩვენა და მოლოდინები აქაც პესიმისტურია. პანელურ დისკუსიაზე განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც გუშინ გამართულ შეხვედრაზე იყო, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ის ნაბიჯები იყო, რომლებიც უნდა გადაიდგას, რათა საომალოდ საქართველოს კონკურენცია გასწიოს იმ ჩემპიონატში, რომელიც ახალ ქვეყნებს შორის მიმდინარეობს ინვესტორების მოსაზიდად. სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი ამბობს, რომ კორონავირუსი უკვე მორჩენილი რომ იყოს, 2 წელი მაინც დასჭირდება ქვეყანას, რომ იმ მოცულობას დაუბრუნდეს, რომელიც მაგალითად პანდემიამდე ფიქსირდებოდა. გიორგი პერტაიას თქმით, მხოლოდ ერთი უწყება, მაგალითად აწარმოეს საქართველოში და მისი ხელმძღვანელი ინვესტორებს ვერ შემოიყვანენ ქვეყანაში და ეს მთელი ქვეყნის საერთო საქმედ უნდა იქცეს. მისივე თქმით, მას აგუგუნებული ქარხნების და ამ კუთხით განვითარების არ სჯერა დიდად და საქართველოს უფრო სერვის ექსპორტზე უნდა გააკეთოს აქცენტი. ყველაზე მოკლე გზა პირველ რიგში არის ის, რომ არსებული ინვესტორები, ვინც არიან საქართველოში უკვე, ვინც ქვეყნის რისკი აიღეს, ვინც გადალახეს ბარიერები და ყველაფერი, მათ ინდივიდუალურად, ხას უსვამ ინდივიდუალურად ისე არ არის, თქვა, გამოვედი და აი ჩვენ ესა გვაქვს და აბა თქვენიცით, ინდივიდუალურად უნდა ემუშაოთ, ინდივიდუალურად უნდა შევთავაზოთ კონკრეტული პროექტები. ამათან უფრო მარტივია ახლა ვიდრე ვიღაც უცხოელთან ლაპარაკი, რომელიც საერთოდ ისედაც აპირებდა არაპირებდა საქართველოში და ახლა პანდემიის დროს რამდენად ჩადებს არ ვიცი. მე საქართველოს 2030 წარმომადგენია ქვეყანა, რომელიც უკეთებს ეგრეთ წოდებულ research and developments ძალიან სერიოზულ კომპანიებს. იმისათვის და ამაში აკეთებს, ამაში არის მთელი ღირებულება. იმისათვის რომ ამას მივახციოთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი რომ განათლებაში ფული ჩაიდოს ძალიან ბევრი და მეორე არის განათლებასა და ბიზნეს შორის არსებობდეს ძალიან მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა, რომ მოთხოვნა მიწოდება არაცდეს, რაც დღეს ხდება. სამართლის უზენაესობა, რომელიც აუცილებელი პირობაა, ბუნებრივია და ამას ემატება განათლება და შრომის კულტურა, რომელიც მნიშვნელოვნად მცირეა ამ ქვეყანაში იმისთვის, რომ ჩვენ დიდი ამბიციები შევასრულოთ აი ამ პროცესში და ინვესტიციები მოვიზიდოთ. ინვესტიცია ეს არ არის ფულის მოზიდვა. ინვესტიცია ეს არის საქმის მოზიდვა.
და მთელი მუღამი ამ საკითხში არის საქმე რომ მოვიზიდოთ ჩვენ უნდა ამ საქმისთვის მზად ვიყოთ და საქმისთვის რამდენად ვართ მზად ეს არის ყველაზე მთავარი შეკითხვა. კორონავირუსი არ არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც საქართველოში ინვესტიციები მცირდება. ამის მაჩვენებელი გასული წლების სტატისტიკაც არის. 2018 და 2019 წელს საქართველოში ინვესტორების მოზიდვის კუთხე წარმატებული ნამდვილად არც ერთი კვარტალი ყოფილა განსაკუთრებით. გასულ წელს მხოლოდ 0.1%-იანი მატება იყო წლიურ ჭრილში. რას აკეთებს ინვესტორთა საბჭო? ამ რეალობაში, სადაც მთავრობის წევრებთან ერთად საქართველოს პარტნიორი საერთაშორისო ორგანიზაციები და დონორები არიან წარმოდგენილები. ასევე ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენელთა კვოტებიც ამ გაერთიანებაში. რაც წვლილი შეიტანა ინვესტორთა საბჭომ ამ პერიოდის განმავლობაში იმაში, რომ ქვეყანამ საინვესტიციოდ უფრო მიმზიდველი პოზიციონირება წარმოადგინოს. ინვესტორთა საბჭოს მდივანმა უპასუხა კითხვებს. მიუხედავად ამ კრიზისული სიტუაციისა და ასე ვთქვათ პანდემიის ქვეყანაშიც მოვახერხეთ რომ სამჯერ შევიკრიბეთ ბოლო 5 თვის განმავლობაში ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია მთავრობაზე გახდათ ის რომ არ უნდა შეჩერდეს და პირიქით უნდა დაჩქარდეს გარკვეული თუ იყო დროში გაწერილი ასე ვთქვათ ან გადანაწილებული გარკვეული ტიპის რეფორმები ის უნდა დაჩქარდეს და პირიქით უფრო სწრაფ ტემპში უნდა მოხდეს და უნდა მოხდეს გარკვეული დარგების ასე ვთქვათ სტიმულირების ნაწილი რა როლიც ითამაშა ქუთაისის აეროპორტმა ტურიზმის განვითარების ნაწილში დღეს და მომავალში შეუძლია ითამაშოს ზოგადად მცირე და საშუალო მეწარმეობების და თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობის განვითარებაში და ჩვენი რეკომენდაციების ერთ-ერთი კომპონენტიც მას შეეხებოდა რომ ანუ მოხდეს ქუთაისის მხარეს როგორც ლოგისტიკის ასე ვთქვათ ცენტრის იმიტომ რომ ახლავთ რეგიონალურად ფიზიკურად ცენტრია თელი ასე ვთქვათ სატვირთო გადაზიდვების კომპონენტის დამატება ქუთაისის მიმართულებით ეს გააცოცხლებს როგორც ფოთის ისე ბათუმის პორტების საქმიანობას. ინვესტიციებზე საუბარს სანაკლის სპორტის გარეშე გუშინ არ ჩაუვლია. პანელურ დისკუსიაზე სავაჭრო სამეწველო პალატის ხელმძღვანელმა თქვა, რომ აუცილებელი ანაკლის სპორტს დავარქვათ თავისი სახელი. ეს არ არის ეკონომიკური პროექტი, ეს არის გეოპოლიტიკური პროექტი და მისი განხორციელებისათვის მხოლოდ უცხოელი ინვესტორები არ არიან საკმარისი და საჭიროა მთავრობის ჩართვაც. არ უნდა ვეძახოთ ამას ეკონომიკური პროექტი, ეს არის გეოპოლიტიკური პროექტი და ეს თუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როდესაც ინვესტორს ველაპარაკებით და უხსნით რომ იცი რა არის ეს ამაგარი პროექტია 3 კილომეტრში რუსი ჯარი დგას 3 კილომეტრში დე ფაქტო საზღვარი არის და ეს არის ძალიან მაგარი ინვესტიცია იმ ინვესტორს არ ესმის ეს რატომ რო შეიძლება იყოს ეს ბუნებაში კარგი ინვესტიცია ამიტომ თუ ლაპარაკობთ ეს რომ სუფთა ეკონომიკური პროექტი არ არის მაშინ არასწორ ინვესტორებს ველაპარაკებთ მაშინ ველაპარაკოთ მთავრობებს მაშინ ველაპარაკოთ გეოპოლიტიკურ საკითხებზე და არა იმაზე რომ 15 წლის მერე მოგება სანახავ ან არა და მთავრობა ისედაც გარანტიას არ აქვს მოშთენ ძალიან საინტერესო დისკუსიიდან ბიზნეს სიახლეებს BMG-ზე აუცილებლად გაეცნობთ. ჩვენ კი რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერს და უნდა გაგაცნოთ კომპანია ჯეორენცი და მისი დირექტორი როინგი გიბერია.
დავბრუნდით რეკლამის შემდეგ და როგორც დაგბერდით კომპანია ჯეურენტი უნდა გავიცნოთ, რომელიც მსხვილ კომპანიებს თუ ამ ზაფხულს რემონტის დაგეგმვაში მყოფებს მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს, როგორ ამას თავად როინ გიგიბერია ჯეურენტის დირექტორი მოგიყვება. მოგესალმებით, მადლობა რომ სტუმრობთ საქმიანი დილას სტუდიაში. მე დავიწყოთ ჯეურენტის შესახებ მოყოლა და გაზიარება ინფორმაციის ჩვენი მაყურებელთვის, რას წარმოადგენს კომპანია ჯეურენტი. ჯეურენტი წარმოადგენს სამშენებლო ტექნიკისა და სამშენებლო ინსტრუმენტების და მოწყობილების გაქირავების კომპანიას. ეს იდეა ამ კომპანიის შექმნის დაახლოებით 10 წლის უკან შეიქმნა. ერთ-ერთმა ესტონელმა პარტნიორმა, რომელმაც შემოიყვანა 4 ერთეული მძიმე ტექნიკა, კერძოდ ექსკავატორი, დავიწყეთ ამ ტექნიკის გაქირავება. როგორც ასეთი საქართველოში ძალიან პოპულარული ამ მძიმე ტექნიკის გაქირავება და გაჯერებულიც ასე ვიტყვი ბაზარი. ამის შემდგომ ის წამოვიდა იდეა, მოდი ხო არ გავაფართოვოთ ეს ბიზნესი და ხო არ დავიწყოთ ისეთი მცირე ინსტრუმენტების სამშენებლოს გაქირავება, რომელიც საქართველოში ფაქტიურად წარმოუდგენელი იყო, რომ მსგავსი მომსახურება. მაგალითად კიბე, ან საბურგი, ან საჭრელი მოწყობილობა, რასაც თქვა რომელიმე მშენებელს რო გითხო, გაეცინება კიდევაც რომ ურჩევნია იყიდოს რომ ვიდრე არა. თუ საქმიანობა დაკავშირებული არის მუდმივად ამ ინსტრუმენტების გამოყენებასთან შესაძლოა იყიდოს, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა არის იმაში რომ კომპანიები არასოდეს არ თვლიან თუ რა დამატებითი ხარჯები არის დაკავშირებული ამ აქტივის ქონაში. კერძოდ ევროპაში ნებისმიერი სამშენებლო კომპანიას ალბათ მაქსიმუმ მისი საბალანსო ღირებულების 10% აქვს სამშენებლო ტექნიკა ან ინსტრუმენტები, რადგან თვითონ მოტივირებული არიან მშენებლობაზე და აქცენტს აკეთებენ მშენებლობაზე ვიდრე ამ ტექნიკის მოვლა შენახვაზე. გარდა ამისა, ამ ტექნიკას სჭირდება სერვისი, ტექნიკური უზრუნველყოფა, სადღაც საწყობში უნდა შეინახო, უნდა ყავდეს კვალიფიციური კადრი, რომელიც ამას გაარემონტებს. კომპანიები ამას არასოდეს არ თვლიან, უყურებენ უბრალოდ იმ ხარჯს, როდესაც შეისყიდიან და იმის შემდეგ რა დამატებითი ხარჯები ჭირდება ამ ტექნიკას, არავის არ დაუთვლია. გარდა ამისა, აქვს ფინანსური ხარჯიც, ხო, როდესაც რაღაც აქტივს იყიდი, ეს ბალანსზე ჯდება როგორც ქონება და გიწევს ამის ქონების გადასახადის შენ ამას იყენებ თუ არ იყენებ, მნიშვნელობა არ არის, მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ შემთხვევაში თითქმის ეს ყველა ხარჯი აკუმულირებულია ჩვენ საიჯარო ფასში და ესე მოკლედ რო ვთქვათ, კომპანიებს როდესაც აქვს შემოსავალი, აქვთ ეს კონკრეტული ხარჯი, თუ არ აქვთ ეს შემოსავალი, ამ ხარჯისგან თავსაც ირიდებენ. აი, რამდენად არის, ვთქვათ, პრაქტიკაში რა ტიპის მომსახურებას, რა ტიპის საქონელს ქირაობენ, იმისათვის რომ გამოიყენონ. ქართულ რეალობაში თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი უცხოელი პარტნიორისაგან იყო ეს შემოთავაზება, რომ ამ ტიპის მიმართულებითაც განვითარებული იყო ბიზნესი. საქართველოში ქართულ რეალობაში დღეს თქვენ სერვისში რა შედის, აი, კომპანიების მხრიდან რომ ავიღოთ, ჯერ ვიდრე გადავალთ, ვთქვათ, ინდივიდუალურ მომხმარებლებზე, ისეთებზე, რომლებიც საკუთარ სახლში გეგმავენ, რომ გააკეთონ, ვთქვათ, ჩამონათვალი დამჯერე ძალიან დიდია უკვე თითქმის ალბათ შეიძლება 500 სახეობის ნივთი და ინსტრუმენტი არსებობდეს. სამშენებლო კომპანია ალბათ ყველაფერს ვერც იყიდის, თქვა დაწყებული მშენებლობის სამშენებლო მოედნის მომზადებიდან, აი არსებობს დროებითი სამშენებლო ღობეები, რომელსაც კომპანიას საერთოდ არ ჭირდება ამის ყიდვა, გამზადება, უბრალოდ შეუძლია შეუკვეთოს, მოვალ და 1 კილომეტრის მონაკვეთიც რო იყო შეგვიძლია 20 წუთში შემოღობოთ ეს სამშენებლო მოედანი. ამის შემდგომ დაწყებული გენერატორი, სვალკის აპარატი, არმატურის მოსაღუნი აპარატი გაგეცინება და გვაქვს აგრეთვე ელექტროკაბელები, რომელიც შეიძლება რაღაც მომენტში ობიექტზე ვიღაცას დაჭირდეს რაღაცა სიგდის მონაკვეთის ელექტროკაბელი და სულ არ უღირს მას, რომ ამაში გადაიხადოს თანხა, უბრალოდ ერთი დღით უჭირდება, იქირავებს ჩვენთან და შეუძლია მეორე დღეს დააბრუნოს. აი, დაახლოებით რა ვადაში არის მომგებიანი ქირაობა. სამშენებლო კომპანიების წარმოადგენენ თუ გვისმენ, ალბათ მათთვის მაინც რთულად აღსაქმელი იქნება, რატომ შეიძლება ყოველ ჯერზე, ყველა პროექტზე იჯარის ფასი იხადონ და არ ქონდეთ საკუთრებაში. თქვით, რომ არა გვაქვს დათვლილი რეალურად საქართველოში ქონების გადასახადი იქნება ეს ცვეთისთვის, ხარჯების თუ სხვა დანარჩენი მიმართულებით, რა დამატებით თანხები ჭირდება იმ ქონებას, რომელიც ამ ინსტრუმენტებს, რომელსაც ეს ინსტრუმენტები ქმნიან. თქვენ რა შეგიძლიათ რამ თქვათ სტატისტიკა შეგვიძლია გაუზიაროთ მაყურებელს, რამდენით იგებს მომხმარებელი თუ კი ჯეურენტის მომსახურებას გამოიყენებს?
ну, რა თქმა უნდა, როდესაც ხა სამშენებლო კომპანია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ну, რაღაცა შეიძლება რამოდენიმე ერთეული ტექნიკა კონდეს, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა არის იმაში, რომ როდესაც მოზღვავებული პროექტებია, სამშენებლო კომპანიას უწევს რაღაცების ტექნიკის ყიდვა, მაგრამ ეს პროექტები ხშირად ხან იზრდება, ხან მცირდება. როდესაც შემცირდება, ვთქვათ, პროექტი, ამ შემთხვევაში წარმოიქმნება უკვე პრობლემები, იმიტომ რომ პირველ რიგში რაც კომპანიებს პრობლემა ექნება, ეს აქეშის პრობლემა, იმიტომ რომ საბრუნავი თანხა არ რჩება, როდესაც მთელ თანხას ძირითად საშუალებებში გაუშვებს, საბრუნავი თანხის დეფიციტი აქვს უკვე და აქედან წარმოიქმნება პრობლემები. გარდა ამისა, დღევანდელი რეალობა რო ავიღოთ ეს COVID-თან დაკავშირებული პრობლემები, ხო? გაჩერდა ეკონომიკა, როდესაც თქვა მას ტექნიკა, ლიზინგი თან ნაყიდი აქვს, გინდა უწევს ამ სესხის გადახდა, ხო? ამ შემთხვევაში რაღაცა პრობლემა შეიქმნა, არ შეუძლია მარტივად უბრალოდ გითხრას, რომ აღარ უჭირდება ტექნიკა და ჩათვალეთ, რომ ამ მთლიან ხარჯს თავიდან აიცილებს. ან თქვა დამატებით შეკუთვნის მიღების შემთხვევაში რამდენიმე ობიექტზე შეუძლია უბრალოდ კვალიფიციური მუშახელის დამატებით მან უკვე სამუშაოები გაართოს და გააფართოს. დაახლოებით რა რაოდენობის კომპანიის ერთდროულად მომსახურება შეგიძლიათ? ანუ თქვენ კითხვით, რომ ძალიან დიდია ჩამონათვალი იმ ტექნიკისა, რომელსაც თქვენ ფლობთ, მაგრამ რა მასშტაბზე შეგიძლიათ, რომ დაახლოებით გახვიდეთ? ამჟამად რა თითქმის ყველა დიდ პროექტებში ჩართული ვართ, ну, შეიძლება ჯერჯერობით იმ დონეზე არ ვარ განვითარებული, რომ თქვა მთელ საქართველოს მასშტაბით ყველა პროექტს, მაგრამ თითქმის ყველა პროექტში რაღაცა წილი ჯევრენტისგან ნახირავები ყველას აქვს. აი ინდივიდუალურ მომხმარებელმა ახსენეთ პანდემიური სიტუაცია, როდესაც შემდეგ გაყიდვებმაც აჩვენა, რომ გადადებული მოთხოვნა, როდესაც ადამიანები სახლში აღმოჩნდნენ, მოუნდათ რომ რაღაცები შეეკეთებინათ, გაეკეთებინათ, თავი დაესაქმებინათ და მეორე მხრივ უფრო მეტი დრო გაატარეს სივრცეში, სადაც რაღაცა გამოსასწორებელი იპოვეს. მომხმარებელი, რომელსაც არ აქვს, აი მაგათად მე შეხება მშენებლობას და რეალურად მოხმარება იმ ტექნიკის, რომელიც სამშენებლო, თქვათ, მიმართულებით გამოიყენება, დიდათ არ ვიცი ახლა სვარკის აპარატი ქართულად როგორ არის, მაგრამ სვარკის აპარატს ალბათ ესე მარტივად ვერ გამოვიყენებ. თუმცა თქვენი რისკი სად არის, როდესაც არაკვალიფიციურ, თქვათ, მომხმარებელს აქირავებთ და როგორ ბალანსდება ეს ურთიერთობა? ეს რისკი დაზღვეულია პირველ რიგში იმ მხრივ, რომ ყველა ტექნიკა ჩვენ რაც გვაქვს, ну, ესე მარტივად ვერ დააზიანებ. იმიტომ რომ ყველა ესეთი გინდა ბოში, ჰუსკვანეს დიდი კომპანიები რაც არის, ყველას აქვს მიმართულება, რომელიც ამზადებს ისეთ პროდუქციას, რომელიც იჯარისთვისაა კონკრეტულად გათვლილი. რასაც თავისი დამატებითი უსაფრთხოების ელემენტები მოყვება, მაგალითად გენერატორს რო აქირავთ, ხო, დიდი რისკია, რომ შეიძლება ვიღაცამ ადგეს და ბევრად დიდი ძაბვა შეაერთოს, მაგრამ ამ გენერატორს აქვს ყოველთვის დამცველი მექანიზმი. ძირითადად ეს აქტივები და ტექნიკა, რასაც ჩვენ ვყიდულობთ, მინიმუმ ალბათ 30-50% ძვირია, ვიდრე თქვათ თურქული ან ჩინური ტექნიკა. მთელი ძირითადი ჩვენი ტექნიკა არის ასე ვთქვი, სამხრეთ ევროპულსაც ვარიდებთ თავს, უფრო ჩრდილოეთ ევროპა, სკანდინავია, შვედეთი, ფინეთი, სადაც ეს ბიზნესი არის ძალიან მაღალ დონეზე განვითარებული და კომპანიები სპეციალურად ქმნიან რაღაც მოდელებს, რომელსაც ესე მარტივად ვერ დააზიანებ. თუ თქვა და არ მიხვდი და არ დაარტყი რაღაცა და დაამტვრიე, თორე ესე მისი ბუნებრივი ცვეთით, არასწორი ჩართვით ან რაღაცა ყველა რაღაცა. რამდენხანია ბაზარზე ხართ წარმოდგენილები? ეხლა უკვე მე-9 წელი არის, რაც დავიდე. თუ ჩავთვლით იმ პირველად ინვესტიციას, როდესაც მძიმე ტექნიკა შემოიყვანეთ. ამ ფორმით ეს სერვისი რამდენად პოპულარულია და რამდენად მომგებიანია ცალკე რო გავაკეთოთ? ხო, რო დავიწყეთ, ესე იგი დღეში ერთი კლიენტი თუ მოვიდოდა, დღესასწაული ქონდა და ხშირად იქით ობიექტებზე რომ მივდივართ, უფასოდ ვაძლევდით, რომ ადამიანს გაეგო, რამდენად მომხიბვლელი არის, როდესაც არ ყიდულობ რაღაც მძიმე ტექნიკას ან რაღაც სამშენებლო იმას და შეგიძლია იქირავ. დღეს დილის 9 საათზე რიგი გვაქვს ხოლმე 3-4 კლიენტი სულ არის დღის განმავლობაში ალბათ მინიმუმ 1-30-50 კლიენტს მაინც ვღებულობთ, რომელიც მოდიან და მიდიან დღის განმავლობაში.
ძალიან საინტერესო მოდელი არის, იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტი გამოხმაურება იქნება, მით უმეტეს საქმიანი დილას მაყურებელს ექნება შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი გაიგოს თქვენი კომპანიის შესახებ ეტაპობრივად. მადლობა სტუმრობისათვის. დიდი მადლობა თქვენ, რომ მოგვეცით საშუალება, რომ გაგვეცნო ჩვენი ბიზნესი. პირიქით, მადლობა. საინტერესო იდეა იყო ნამდვილად, რომ ინგოგი ბერია, ჯეორენტის დირექტორი გსტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. ჩვენ უკვე ვიმზადებით შემდეგი ბლოკისათვის, საქმიანი დილას ეთერში სტარტაპერის რუბრიკის დრო დადგება ძალიან მალე. ლევან თაღიაშვილი და მისი სტუმრები შემოგვიერთდებიან ბიზნეს სიახლეების სკოლაში შემდეგ. საქართველოს ეკონომიკა 13.9%-ით შემცირდა 5 თვეში, ვარდნა 5.4%-ია. ფაქტობრივად არ დარჩენილა დარგი, სადაც კლება არ ფიქსირდება. ეს მოსალოდნელიც იყო, რადგან ეკონომიკა ფაქტობრივად გაჩერებული იყო ამ პერიოდში. ეკონომიკის 13.9%-იანი ვარდნა ჩვენა ვაჭრობის, მშენებლობის, უძრავი ქონების, სასტუმროების და რესტორნების, ტრანსპორტის და გართობის, დასვენების სექტორებმა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ შრომის კოდექსში შესატანით ცვლილებების კანონპროექტთან დაკავშირებით სერიოზული შენიშვნები აქვთ. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით, ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობაზე დასაქმებულები 5 თვის განმავლობაში ძირითადი საიჯარო გადასახადისაგან გათავისუფლდებიან. კანონპროექტთან დაკავშირებით სერიოზული ფუნდამენტური შენიშვნები გვაქვს, რასაც დასკვნაში ჩავწერთ, ამბობს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე. კომიტეტის სხდომაზე შრომის კოდექსში შესატანით ცვლილებების კანონპროექტის შესახებ, რომელიც კომიტეტის დეპუტატმა დიმიტრი ძგიტიშვილმა წარუდგინა. კოვზანაძე ამბობს, რომ შენიშვნები ფორმულირებულია 6 გვერდზე. ეს ეხება ზეგანაკვეთურ სამუშაოს ანაზღაურებას, მინიმალურ ხელფასს, შრომის ინსპექციას და არაერთ კიდევ სხვა მიმართულებას. და მისი თქმით, ეს ყველაფერი დასკვნაში იქნება ასახული. საბჭოთა კომიტეტის ხმა დასწრებად შეგვიძლია გამოვაცხადოთ ეს მედიკამენტის რეგისტრაციის ვადა შესაძლოა 7-დან არა 30-მდე, არამედ 15 სამუშაო დღემდე გაიზარდოს. პარლამენტში ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე მისი თავმჯდომარე დიმიტრი ხუნდაძე ინიციატივით გამოვიდა, რომ რეგისტრაციის ვადად 15 კალენდარული დღე იყოს განსაზღვრული, რაზეც წამლის სააგენტოს იურისტმა თქვა, რომ თუ ვადად 15 დღე განისაზღვრება, მაშინ მარეგულირებელი იქნება თანახმა. დიმიტრი ხუნდაძე გამოვიდა ასევე ინიციატივით, რომ უწყებრივ რეესტრში მარკირების რეგისტრაციისათვის განსაზღვრული 20 დღიანი ვადა 10 დღემდე შემცირდეს, სააგენტოს A ტიპის სარეგისტრაციო ვადად 30 დღის ნაცვლად ასევე 15 დღე განესაზღვროს. სააგენტოს იურისტი კომიტეტის თავმჯდომარის მიერ შეთავაზებულ ცვლილებებს გუშინ დათანხმდა. პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან კობერიძე იურისტს და დიმიტრი ხუნდაძეს შორის გამართულ მსჯელობას გუშინ იუმორით შეხვდა და თქვა, რომ მოძებნილი მსჯელობის ვადების შემცირების მას არ სჯერა.
გუშინ ჯანდაცვის კომიტეტს ვიდრე სხდომა დაიწყებოდა, კლინიკების ჯგუფმა წერილობით მიმართა შესაბამის შემადგენლობას და სთხოვეს, რომ განხილვა პროექტისა კონსულტაციებამდე გადადებულიყო. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ გადაულახავ პრობლემად რჩება ჯანდაცვის სამინისტროს და სამედიცინო საზოგადოებას შორის კომუნიკაცია. რისი ნათელი დადასტურებაც არის ჯანმრთელობის დაცვის შესახებ კანონის სამედიცინო საზოგადოებასთან ყოველგვარი კონსულტაციის გარეშე დაჩქარებული წესით ჯანდაცვის კომიტეტის სხდომაზე გამოტანა. ეს პრობლემა იყო მათი თქმით 500 მილზე დადგენილების მიღებისასაც და ეს პრობლემა არის დღესაც. შიშობენ, რომ უკვე ტენდენციის სახე მიიღო ამ რეალობამ. კანონპროექტის მიხედვით წერილში აღნიშნულია, რომ ჯანდაცვის სამინისტრო წარმოადგენს დამკვეთსაც, მაკონტროლებელსაც და ცდილობს, რომ არბიტრის როლით შეითავსოს. კონკრეტულად იგულისხმება სამედიცინო საქმიანობის შეჭრების უფლება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე, რაც დაუშვებლად მიაჩნიათ, რასაც სასახად ეთანხმება ეკონომიკის და დარგობრივის კომიტეტებიც. ქმნის საშიშროებას ჭარბი ძალაუფლება გამოყენებული იყოს შერჩევითად აღნიშნულია წერილში, რომლის ადრესატიც დიმიტრი ხუნდაძე იყო. ჯანდაცვის სამინისტროს ექიმების წუხელი, საავადმყოფოების მენეჯერების შენიშვნები და შესაძლო რისკები სერიოზულად არ ეჩვენება. ისევ მედიკამენტებს რომ მიუბრუნდეთ, სამინისტროში მეტი საფუძველი სჭირდებათ იმის დასანახად, თუ რატომ შეიძლება გამოიწვიოს მედიკამენტების ფასების გაზრდა, მისი რეგისტრაციის ვადების ზრდა. სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საბაჟო გადასახადი ძალიან მაღალია და თუ კი წამალი საბაჟოზე 30 დღით უნდა იდგეს, გადასახადიც მაღალი იქნება, რაც მედიკამენტის ფასზე შესაბამისად დაისახება. გენერალური აუდიტორი ირაკლი მექობიშვილი ამბობს, რომ 2019 წელს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ პროკურატურაში გადაგზავნილ ყველა საკითხზე სისხლის სამართლის კონკრეტული საქმეები აღძრული. მისი თქმით, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის სხდომაზე უწყების 2019 წლის ანგარიშის წარდგენისას გასულ წელს პროკურატურას აუდიტმა ჯამში 34 ანგარიში გადაუგზავნა. კონკრეტული შედეგი საზოგადოებამაც იცის დამდგარია რამდენიმე ეპიზოდში და მოლოდინი გვამგზ, რომ შედეგები იქნება, ამბობს გენერალური აუდიტორი. ქართულ ფონდთან დაკავშირებით დასმულ კითხვას ეკონომიკის მინისტრმა გუშინ სერიოზულობა დაუწუნა. კითხვა თურნავას იმ გარიგებასთან დაკავშირებით დაუსვეს, რომლის თანახმადაც თბილისის ცენტრში 272,669 კვადრატულ მეტრზე მდებარე ძველი იპოდრომის ტერიტორია გაიყიდა. ტერიტორიის ბენეფიციარი მესაკუთრე უცვლელი დარჩა და ის კვლავ ბიძინა ივანიშვილია. საჯარო რეესტრის მონაცემებით ივანიშვილის პანამური ოფშორის Limestone Finance International შვილობილმა კომპანიამ Invest Capitalმა 2020 წლის 16 ივნისს ძველი იპოდრომის ასევე იგივე მფლობელთან დაკავშირებულ კომპანიაზე საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ქართუზე გაასხვისა. იყო საუბარი რომ თითქოს ქართულ ფონდს საიდან აქვს სახსრები, ძალიან კარგად იცის ყველამ, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახი არიან ერთადერთი მთავარი ბენეფიციარი შემომწირველები ქართულ ფონდის. უზარმაზარი ქველმოქმედება აქვს მაგათ ქართულ ფონდის მეშვეობით განხორციელებული 3 მილიარდზე მეტი, რაც არის საერთაშორისო აუდიტით დადასტურებული და აი ამ ნაწილზე არ აქვს შეკითხვები ქველმოქმედებასთან დაკავშირებით? არ სურთ ამაზე საუბარი? კეთილი ძალიან თოდ ბნელ ოთახში კატას ნუეძებ დავკავდეთ საქმით. გუშინვე განცხადება ამ თემასთან დაკავშირებით უпростоრად ზოგიერთი მედია საშუალების მხრიდან გაყიდვის ფაქტის გარშემო შემოტრიალებული კითხვის საპასუხო ქართულმაც გავრცელა. ფონდი განცხადებაში ამბობს, რომ რამდენიმე მედია საშუალების მხრიდან ხელოვნურად წარმოქმნილ აჟიოტაჟს თბილისის ყოფილ იპოდრომთან დაკავშირებით, რომლის მიზანიც მათი აზრით ფონდის და მისი დამფუძნებლის მიმართ არაჯანსაღი საზოგადოებრივი განწყობის შექმნაა. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ფონდის საქმიანობა აბსოლუტურად გამჭირვალეა და ეს ფაქტი მსოფლიო ბანკის მიერ დიდ ოთხეულად რანჟირებული უმაღლესი საერთაშორისო სანდოობის აუდიტორული კომპანიების ყოველწლიური ანგარიშებით არის დადასტურებული. მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე აჟიოტაჟის ინიციატორი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები თავადვე აცხადებენ, რომ მათ მიერ ინიცირებულ უსაფუძვლო კითხვებზე პასუხისგაცემის ვალდებულება ფონდს არ გააჩნია, თუ კი ვინმეს დარჩა დამატებითი კითხვები ფონდში აკუმულირებული თანხების წარმომავლობასა და განკარგვასთან დაკავშირებით. საქართველოს სამართლებრივი სახელმწიფოა და შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს. დასასრულს ხაზგასმით გვინდა განვაცხადოთ, რომ ვერანაირი აჟიოტაჟი და პოლიტიკური სპეკულაციები ვერ შეუშლის ხელს ქართული სახელმწიფოსა და ხალხის მხარდასაჭერად ფონდის მიერ სამომავლოდ დაგეგმილ და მიმდინარე საქველმოქმედო პროექტების განხორციელებას.
საქართველოში ბოლო წლებში არადეკლარირებული უაქციზო თამბაქოს შემოტანის შემთხვევები მზარდია. შემოსავლების სამსახურიდან ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით დასტურდება, რომ რასაც ლეგალური თამბაქოს ინდუსტრია ამბობს, ფაქტია. უაქციზო საქონლის შემოტანის შემთხვევები განსაკუთრებით ხშირია სამეგრელოს რეგიონში, სადაც სომხეთსა და რუსეთში დამზადებული თამბაქო ოკუპირებული აფხაზეთის გავლით შემოდის. თუ აქციზური ბრენდული თამბაქო მაგალითად 5 ლარი და 50 თეთრი ღირს უაქციზო საქონელი ბაზარზე იგივე გაცილებით იაფად 2 ლარ 9 შეგიძლიათ შეიცინოთ. რა საჩვენებს ოფიციალური სტატისტიკა, რა შეხედავს გამოსავალს თამბაქოს ინდუსტრია და რა პოზიცია აქვს თავად მაკონტროლებელ უწყებას. ელინი გოგბერაშვილმა იმუშავა თემაზე. თითქმის კვირა არ გავა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ქვეყანაში უაქციზო თამბაქოს შემოტანის შემთხვევები არ გამოავლინოს. მსგავსი ფაქტები განსაკუთრებით ხშირია სამეგრელოს რეგიონში, სადაც უაქციზო საქონელი ძირითადად აფხაზეთიდან ხვდება. მსგავსი ფაქტი რეგიონში გუშინაც დაფიქსირდა და დღესაც არადეკლარირებული სიგარეტის შემოტანის შემთხვევების ზრდას ადასტურებს ოფიციალური სტატისტიკაც. შემოსავლების სამსახურის მიერ მოწოდებული დოკუმენტებით ირკვევა, რომ ბოლო წლებში საზღვარზე უკანონო თამბაქოს შემოტანის ფაქტებს იმდენად მზარდი ტენდენცია აქვს, რომ 2018 წლის ჯამურ მაჩვენებელს უკვე გადააჭარბა მიმდინარე წლის 18 ივლისამდე გამოვლენილმა შემთხვევებმა. გაზრდილია ზოგადად თამბაქოსთან დაკავშირებით გამოვლენილი სამართალდარღვევების რაოდენობაც. შემოსავლების სამსახურის ცნობით, გამოძიება უკვე მიმდინარეობს იდენტიფიცირებულ 107 საქმეზე. თამბაქოს ინდუსტრია ამბობს, რომ არალეგალურად ქვეყანაში თამბაქოს შემოდინების მთავარი მოტივატორი დღეს მოქმედი სააქციზო პოლიტიკაა, რომლის წყალობით საქართველოში მეზობელ ქვეყნებთან შედარებით თამბაქო ორჯერ უფრო იაფი ღირს. არ იქნა გათვალისწინებული ჩვენი რეკომენდაციები და აქციზი რამოდენიმე წელს რადიკალურად გაიზარდა და შესაბამისად იმ შედეგებს ვიმკით ახლა. ჩვენი მიზანი არის დავამკვიდროთ ის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც არსებობს ყველგან დასავლურ ქვეყნებში, ევროგაერთიანებაში და ეს არის აქციზის გეგმა მინიმუმ 5 წელიწადზე, რომელიც უნდა იყოს კანონში ჩადებული, ამ შემთხვევაში ჩვენ შემთხვევაში საგადასახადო კოდექსში და ამ კოდექსის ნაწილი უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში ნებისმიერი, თქვათ, ახალი მინისტრი, ნებისმიერი, თქვათ, ახალი ხელისუფლება, რომელიც კი მოვა, ყოველთვის შეეცდება ამ აქციზის манипуლირების გზით, გადასახადების შევსების, ბიუჯეტის შევსების მოტივაციით ეს აქციზი ან გაზარდოს, ან რადიკალურად გაზარდოს, რისი, თქვათ, მომსწრები ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში. თამბაქოს ბიზნესი მიუთითებს იმაზეც, რომ არალეგალურად თამბაქოს შემოტანის ფაქტები ხშირია პანდემიის ფონზე ჩაკეტილი საზღვრის პირობებშიც. ისინი თვლიან, რომ გასათვალისწინებელია რეგიონში არსებული ვითარება და გადასახედია საგადასახადო პოლიტიკა, რაც არაკანონიერ დაჯგუფებებს არადეკლარირებულად ქვეყანაში პროდუქტის შემოტანის მოტივაციას უჩენს. ველოდიანი საგადასახადო პოლიტიკის შემუშავების რა თქმა უნდა მოხდეს რეგიონში არსებული ვითარების გათვალისწინება, რომ არ იყოს ფასტაშორის აღსალა სხვაობა. პირველი პოზიტიური და სწორი ნაბიჯი იქნებოდა ამ კუთხით ეგრეთ წოდებული ედვალორემ გადასახადის თქვათ შემცირება, დაწევა თავდაპირველ ნიშნულზე თქვათ 10%-ის ფარგლებში, რაც მოხსნიდა ფასებზე ზეწოლის ფაქტორს და შესაძლებლად გახდიდა, რომ თქვათ იგივე სომხეთთან და აზერბაიჯანთან მიმართებაში ფასტაშორის სხვაობა ცოტა უფრო დასტაბილიზირებული. ქვეყანაში არადეკლარირებული თამბაქოს შემოდინების შედეგად ზარალდება არა მხოლოდ ინდუსტრია და სახელმწიფო ბიუჯეტი, არამედ წვრილი მეწარმეებიც. როგორც მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელი აცხადებს, იმის გამო, რომ არალეგალურად შემოტანილი თამბაქო თითქმის ყველგან იყიდება, შედეგად თამბაქოს სარეალიზაციო ჯიხურების უმეტესობა იხურება ან პროფილს იცვლის. 60 მაღაზია, რომელიც თამბაქოს ვაჭრობით იყო დაკავებული, უკვე დაიხურა. ძალიან ბევრმა შეიცვალა პროფილი იქიდან გამომდინარე, რომ ბაზრებში უკვე თბილისშიც თავისუფლად იყიდება კონტრაბანდული თამბაქო, აქედან გამომდინარე პროფილის ცვლილება უწევთ მაღაზიებს და ვინც ვერ ახერხებს ამ პროფილის ცვლილებას, უბრალოდ იხურებიან. ფინანსთა სამინისტრო თამბაქოზე სააქციზო პოლიტიკის გადახედვას ამ ეტაპზე საჭიროდ ართვლის. მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალური სტატისტიკა განსხვავებულ ტრენდს აჩვენებს, მინისტრის მოადგილემ ცოტა ხნის წინ განგვიცხადა, რომ თამბაქოს არალეგალურად შემოდინების რისკები მართვადია და ადმინისტრირების გაუმჯობესებით არადეკლარირებული თამბაქოს ნაწარმის რაოდენობა მცირდება. დაფულის პირველი თვე მიიწურა, შესაბამისად დადგა დრო, რომ საქმიან მაყურებელთან ერთად შევეჯამოთ განვლილი. ტრადიციულად დღეს მოგიყვებით იმ სატელევიზიო პროდუქტებზე, რომლებმაც ბოლო ერთი თვის განმავლობაში სოციალურ ქსელში ყველაზე მეტი ნახვების მოგროვება მოახერხა. ანუკა ჯოხაძე მოგიყვება რეიტინგული სიუჟეტების, ჩართვების და სტუმრების შესახებ. ანუკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა. ტრადიციულად დავიწყებ სატელევიზიო ნაწილით. ივნისის ყველაზე ნახვადი სატელევიზიო პროდუქტების ათეულს BMG Drive-ის რუბრიკა ხსნის. ბექა ბაციკაძე ამჯერად დავით გოგიჩაშვილს უმასპინძლა. ეკონომიკის განვითარებისთვის ამერიკული მიდგომები უფრო მისაბაძი
სიტუაცია რა მიმართულებით გჭირდება უფრო მეტი ქმედითუნარიანი გადაწყვეტილებები იმისთვის რომ ქვეყნის ეკონომიკა კიდევ უფრო განვითარდეს. დავით გოგიჩაიშვილის მოსაზრებით 23,000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, 26-მა ვიდეო გააზიარა, ხოლო 303-მა ის მოიწონა. რეიტინგში კი შემდეგია ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტი, რომელიც ამ დროისთვის ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემას დაეთმო. შვებულების პერიოდი იწყება და შესაბამისად ყველას აინტერესებს აგარაკის დაქირავების ფასი, რომელიც ზაფხულის ამ სეზონზე გაზრდილია. რა დაგიჯდებათ სასურველი აგარაკის დაქირავება როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ. თემას 30,000-ზე მეტი ადამიანი გაეცნო, 164-მა ის გააზიარა, ხოლო 750-მდე ადამიანმა ის მოიწონა კიდეც. ანუ დიდი გამოხმაურება ქონდა სიუჟეტს, რომელსაც უფრო ცლად და უფრო მეტად გაშილა თავისი მაგალითებით ამ კვირის Forbes კვირაში აუცილებლად ნახავს მაყურებელი, თუმცა შემაჯამელ რეიტინგში არაერთი პარტნიორის დაანონსებული სიახლეებიც გვხვდება ხოლმე, როგორი არის ივნისის თვე ამ მიმართულებით. დიახ, ანა, სწორად გახსოვს, მერვე ადგილი სწორედ ჩვენი პარტნიორი სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის ახალი ინიციატივას ერგო, რომლის მიხედვითაც 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგად საბა-უნიში ჩარიცხულ ყველა პირველ კურსელს 2020-21 წლის სასწავლო წლის შემოდგომის სემესტრში უნივერსიტეტში სწავლა უფასოდ შეეძლება. სიახლის, რომელიც საქმიანი დილის ეთერში გაჟღერდა, თითქმის 30,000 ნახვა აქვს. შემდეგი რეიტინგში თემა, რომელზეც უკვე საუბარი დიდი ხანია მიმდინარეობს, თუმცა შედეგებმაც არ დააყოვნა და ის მალევე სწორედ ჩვენი ეთერის საშუალებით გაჟღერდა. საუბარი მაქვს ქართული პროდუქციის პოზიციონირებაზე. უფრო კონკრეტულად კი აღნიშნული ინიციატივის მიხედვით მაღაზიებში ქართული სტენდები დაიდგმება. სიუჟეტმა და სტუმრობამ 45,000-ზე მეტი ნახვა დააგროვა. ტრადიციულად რეიტინგში მოხვდა უცხოური თემებიც, როგორ გამდიდრდა ელექტრომობილების მწარმოებელი კომპანია Tesla, რომელმაც 2019 წელს 368,000 ავტომობილი გამოუშვა და 25 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავალი მიიღო. ილონ მასკის ბიზნესის წარმატებული ისტორიით 49,580 ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 107-მა ის გააზიარა კიდეც. სიუჟეტს საერთო ჯამში 613 მოწონება აქვს. და რა თქმა უნდა, ტრადიციულად არის ამ რეიტინგშიც, როგორც ვიცი, მანა მაჯგალაძის საქმიანობის რუბრიკა და მისი გმირები. ამჯერად ვინ იყვნენ გამორჩეულები, ვინ დაიმკვიდრა ადგილი ამ თვის რეიტინგებში? ანა, მიმდინარე თვის რეიტინგი საქმიანობის რუბრიკის გმირებით ნამდვილად დატვირთულია. ხუთეულს ქვიშხეთის სასტუმრო მწერლები იხსნის. პიონერთა ბანკის ყოფილ ტერიტორიაზე სასტუმრო მწერლები ტურისტულ რუკაზე წელს პირველად მოინიშნა. სიუჟეტით 64,000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა, 440-მა ის გააზიარა, ხოლო 5,031-მა მოიწონა კიდეც. მთავრობის მიერ დაანონსებული ბინების სუბსიდირების პროგრამის დროში გაწელვის გამო მოქალაქეები ბინის შეძენისგან თავს იკავებენ. ამის შესახებ სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები საუბრობდნენ. რა ვითარება გაყიდვების მიმართულებით ბაზარზე, თითქმით 100,000-ზე მეტი ნახვით მეოთხე ადგილი ელექტრონულ პლატფორმა ლივოს სტუმრობამ დაიკავა. სამეულს კვლავ საქმიანების რუბრიკა ხსნის, ამჯერად 105,000-ზე მეტი ადამიანის ყურადღება ფერმერად ქცეულ მსახიობ რამაზ იუსელიანს ერგო. როგორ შეიცვალა მსახიობის ყოველდღიურობა კორონავირუსის პანდემიის გათვალისწინებით, როგორ იქცა მსახიობი ფერმერად, ისტორიას 411 გაზიარება და 3,600 მოწონება აქვს. შემდეგი ელექტრონული პლატფორმა My Autos ინიციატივა, რომლის მიხედვითაც უკვე გვაქვს შესაძლებლობა ავტომობილები აუქციონით შევიძინოთ. რაც მსოფლიოში უკვე კარგად აპრობირებული და ნაცადი მეთოდია. თემამ 131,000-ზე მეტი ნახვა, 83 გაზიარება და 446 ემოცია დააგროვა და ბოლოს ივნისის ყველაზე ნახვადი სიუჟეტი მარინა მანჯგალაძის საქმიანობის რუბრიკის ამ თვის ბოლოს სერიას ერგო. ლია დეიდას არ გვეთულა არც სამზარეულოთი BMG-ს 136,000-ზე მეტი მაყურებელი დაინტერესდა. სიუჟეტი სოციალურ ქსელში 893-მა ადამიანმა გააზიარა, ხოლო 6,640-ზე მეტმა ის მოიწონა. ეს რაც შეეხებოდა სატელევიზიო ნაწილს, ახლა მოდით გადავხედოთ ჩვენს ვებგვერდს BMG-ს, სადაც დღის განმავლობაში არაერთი მნიშვნელოვანი სიახლის გაცნობის შესაძლებლობა გაქვთ. რომელი სიახლეები იყო ჩვენი მკითხველისთვის გასულ თვეს უკვე ყველაზე საინტერესო, ამას უკვე მცირე გრაფიკული ვიდეოდან შეიტყობთ. 2020 წლის ივნისის მონაცემებით BMG-ს ყველაზე კითხვადი სიახლეებია. 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი ოფიციალურად გაიხსნა, რომელიც სასტუმროები ამუშავდა ქვეყნის მასშტაბით. ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ გამოქვეყნებული სიით 6,742 მკითხველი დაინტერესდა. ეროვნული ბანკი მომხმარებელს აფრთხილებს მედიით გავრცელებული ინფორმაციით ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც მოსახლეობას ცეცხლის აღებისთვის შუამავლობას თავაზობს, შესაძლოა თაღლითების მიერ იმერთებოდეს. სიახლე 7,191 ნახვა აქვს და რეიტინგში მე-9 ადგილზეა. ქორწილში, ქელეხში ან იუბილეზე მყოფი ყველა პირი 2,000 ლარით დაჯერიმდება. ახალ საჯარიმო სანქციებს BMG 7,362 მომხმარებელი გაეცნო. რატომ ყარდება ლარი მე-7 ადგილი საერთო რეიტინგში TBC ბანკის მთავარი ეკონომისტის ოთარ ნადარაიას მოსაზრებას ერგო. სიახლით 7,826 ადამიანი დაინტერესდა. გლობალურად კორონავირუსის ეპიდემია უარესდება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელის განცხადებას კორონავირუსის გავრცელების ტემპებთან დაკავშირებით 9,475 ადამიანმა გადაავლო თვალი. სიახლე რეიტინგში მე-6 ადგილზეა.
ხუთეულს ბილეთების ონლაინ პლატფორმა ბილეთები ჯის დამფუძნებლის კომენტარი ხსნის. შაშან ჩვენი ბრუნვა რამდენიმე მილიონი იყო, გუშინ კი ლარნახევარის შემოსავალი მივიღეთ. კომპანიის განცხადებას 10.410 ნახვა აქვს. შემდეგი ეროვნულ ვალუტაზე TBC კაპიტალის მიერ გაკეთებული პროგნოზები მოსალოდნელია თუ არა ლარის კურსის მკვეთრი გაუფასურება. სიახლეს 10.811 მკითხველი გაეცნო. 13.077 ადამიანი დაინტერესდა იმ წესების გაცნობით, რომლის დაცვაც კინოთეატრებსა და საკონცერტო დარბაზებს გახსნის შემთხვევაში მოუწევთ. სიახლე საერთო რეიტინგში მესამე პოზიციაზე. Tegeta Motorsis ერთ-ერთ თანამშრომელს კორონავირუსი დაუდასტურდა კომპანიის მიერ 10 ივნის გავრცელებულ სპეციალურ განცხადებას 16.413 მკითხველი გაეცნო. და ბოლოს 2020 წლის ივნისის ყველაზე კითხვადის სიახლე COVID-19-ისგან მსოფლიოს უსაფრთხო ქვეყნების ჩამონათვალია, სადაც საქართველოს პოზიციით BMG-ს 20.602 მკითხველი დაინტერესდა. სტარტაპერის რუბრიკით დავბრუნდით საქმიანი დილას მაყურებლებთან და დღეიდან ამ რუბრიკის ფარგლებში My Startup G-ზე განთავსებული ქართული კომპანიები უნდა გაგაცნოთ, რომლებიც მომხმარებლებს ონლაინ გაყიდვებსა და რაც მთავარია, ადგილობრივ პროდუქციას შესთავაზებენ. ტრადიციულად ლევან თაღიაშვილია მასპინძელი, რომელიც სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდა სტუდიაში. ლევან, დილობშიდობისა და მესამე შესწავლას. დილობშიდობის, ანუ მესამე ჩვენს მაყურებელს. რამდენიმე თვის წინ, როდესაც COVID-ის შესახებ ჯერ კიდევ არაფერი ვიცოდი, TBC ბანკმა საქართველოში ყველაზე დიდი სტარტაპ მარკეტი შექმნა და სტარტაპერებს საშუალება მისცა რამდენიმე 100,000 მომხმარებელთან ქონოდა წტომა და ონლაინ გააყიდა საკუთარი პროდუქცია. მას შემდეგ პანდემიამ უფრო დააჩქარეს პროცესები, მნიშვნელობაც გაზარდა და ჩვენც ვიფიქრეთ, რომ ბევრი დაგროვდა სალაპარაკო და სალამ კონკრეტულად კომპანიების გაცნობაზე გადავალთ, მანამდე სტარტაპერისა და MyG-ის გუნდის წევრებთან ერთად გადავხედავთ გასულ პერიოდს. ანკა თოთიბაძე და ნიკა ჩილინდრიშვილი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. დილომშვიდობის, მადლობა რომ გვეცივეთ. ნიკა, შენი დავიწყოთ. My Startup G-ის საკმაოდ დიდი და გრანდიოზული პრეზენტაცია ჰქონდა რამდენიმე თვის წინ, მეც პირადად იქ ვიყავი, ბევრი სტარტაპერი ესწრებოდა. აი ამ რამდენიმე თვის განმავლობაში COVID-ის გათვალისწინებით რამდენად დადო ამ ყველაფერმა შედეგი და შეასრულა რაც მთავარია ის მისია, რაც თავიდანვე ჰქონდათ ჩაფიქრებული. პროექტმა გააკეთა იმაზე მეტი ვიდრე მოვალდით. COVID-ის პერიოდში გავუშვით პროექტი. ამჟამად რო შევაჯამოთ 100-ზე მეტ სტარტაპ კომპანიასთან გვაქვს ხელშეკრულება დადებული. აქედან 60 კომპანია უკვე ჩაშვებულია საიტზე, დანარჩენთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები და მცირე დეტალების დაზუსტება ჩაუშვათ. კარგი არის ის, რომ COVID-ის პერიოდში მოვახერხეთ და მივეხმარეთ სტარტაპ კომპანიებს, რომლებიც დაარსდნენ რამოდენიმე თვის წინ, 2 თვის წინ და თვენახევრის წინ და დღესდღეობით უკვე საკმაოდ წარმატებულები არიან და თბილისსა და რეგიონში საკმაოდ აქტიურად ყიდიან პროდუქტებს და ასევე კარგია ის, რომ ჩვენი პლატფორმის დახმარებით საკმაოდ საინტერესო შეთავაზებები მიიღეს ამ სტარტაპ კომპანიებმა და დღესდღეობით უკვე ყიდიან ჩვენი არხის საშუალებით და ასევე გასულები არიან რეგიონებში და იქ აქვთ ფიზიკური. ნიკა, დაახლოებით რა ტიპის სტარტაპებმა მოიყარეს თავი ესეც საინტერესოა, რა პროდუქტს ყიდიან და ძირითადად რა არის ყველაზე მოთხოვნადი? 6 ძირითადი კატეგორია გვაქვს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოვიცავთ თითქმის ყველა მიმართულებას, რაც შეეხება მოთხოვნას, განსაკუთრებული მოთხოვნაა ტანსაცმელზე და თავის მოვლის საშუალებებზე, როგორც მომხმარებლის მხრიდან, ასევე სტარტაპერების მხრიდან საკმაოდ ბევრი პროდუქტი გვაქვს საიტზე განთავსებული. კი ბატონო, ანკა, სტარტაპერს საკმაოდ ბევრი ინიციატივა ჰქონდა COVID-ის პირობებში იმისათვის, რომ ახალ გაჩენილ კომპანიებს რაღაცა გარკვეული გზები ჰქონდათ, რომ საკუთარი პროდუქცია გაიყიდათ და ფაქტობრივად არ გაჩერებულიყვნენ. საინტერესოა ამ კუთხით კიდე სხვა ინიციატივები გქონდათ, რამდენად გაამართლა იმ პლატფორმებმა, რომელიც TBC-მ შესთავაზა ახალ კომპანიებს და რამდენად გამოიყენეს ეს ყველაფერი. ლევან, მადლობა კითხვისთვის. ჩვენი გუნდის საქმიანობის ყოველდღიურობა არის სტარტაპებთან კომუნიკაცია და მათ საჭიროებებზე ფიქრი, ასე რა ვთქვათ, და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დროულად შევთავაზოთ ხოლმე ესეთი გადაწყვეტები, რაც მათ გაუმარტივებს პროცესს. ცხადია, COVID-ის პერიოდშიც ესე იყო და რამოდენიმე შეთავაზება გავაკეთეთ ჩვენს პარტნიორ კომპანიებთან ერთად იმისთვის, რომ მათთვის ეს პერიოდი უფრო უმტკივნეულო ყოფილიყო. ერთ-ერთი არის My Startup-ი, Vendus-თან გვქონდა თანამშრომლობა, გვქონდა თანამშრომლობა საკურიერო მომსახურების კომპანია Mimos-თან, რომელიც ერთი თვის განმავლობაში სტარტაპებს უფასო მიტანის სერვისს თავაზობს და კიდევ რამოდენიმე ესეთი ტიპის პარტნიორობა.
კი ბატონო. ერთი შეხედვით ვებგვერდი მიტანის სერვისი ონლაინ გაყიდვები შეიძლება უკვე ძალიან მარტივი ეგონოს მაყურებელს, მაგრამ სინამდვილეში მცირე კომპანიებს, რომლებიც ახლა იწყებენ საქმიანობას, საკმაოდ უჭირთ ხოლმე ხარჯებთან, ოპერაციებთან გამკლავება. რამდენად მოყვებია, რამდენად ასე ვთქვათ, იყენებენ იმ შესაძლებლობებს სტარტაპერები და კიდევ დამატებით რა შეიძლება შევთავაზოთ მათ იმისაც, რომ არა მხოლოდ COVID-ის პერიოდში, არამედ შემდგომაც წარმატებულები იყვნენ და უფრო დიდ მასშტაბებზე გავიდნენ. როგორც გითხარით, დასაწყისში მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე, რომ იმ წუთას რა საჭიროებაც აქვთ, იმას მოვარგოთ ჩვენი გადაწყვეტა და აქედან გამომდინარე, როგორც წესი მოყვებიან ამაზე, იმიტომ რომ გინდაც მაი სტარტაპი ვენდუსთან თანამშრომლობა თუ მიმოსთან თანამშრომლობა ყველა ძალიან დროული იყო, რადგან ციფრულ გაყიდვებზე გადასვლის მომენტი იყო და ყოველთვის საჭირო იყო. აქედან გამომდინარე, მოთხოვნაც საკმაოდ დიდი იყო. ზოგადად ჩვენი პროგრამა მთლიანად იმაზე აგებული, რომ არა მარტო კრიზისულ პერიოდში, არამედ ზოგადად დამწყებ ბიზნესებს დაეხმაროს თავის პროცესების გამართვაში და ანუ ესე გაგრძელდება ამ პერიოდის შემდეგ. რამდენად აგეხმარათ COVID-ი, რომ დაგეჩქარებინათ პროცესები? ალბათ თქვენც და სტარტაპერებმაც ბევრი ნაბიჯი გადადგეთ წინ ონლაინ გაციფრულების კუთხით. კი, ნამდვილად, ძალიან დიდი რაოდენობის, არა მარტო დამწყებ ბიზნესები, მათ შორის უკვე დიდი ხნის კი დამკვიდრებული ვისაც აქვს თავი ბაზარზე, ისინი დაჩქარდნენ ამ პროცესში და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი კარგი თუ შეიძლება რამე ითქვას ამ პერიოდის განმავლობაში. კი ბატონო, ნიკა, დასაწყისში ჩვენ თქვით, რომ აუცილებლად გავაცნობთ მაყურებლებს იმ კომპანიებს, რომლებიც თქვენს ვებგვერდზე არიან წარმოდგენილი. დაახლოებით რა ტიპის რესპონდენტებს უნდა ელოდნენ ამ სტუდიაში, რომ დავაანონსოთ რამდენიმე წარმატებული მათგანი, რა მიმართულებით სწავლენ ჩვენი სტარტაპერები? კონკრეტული სტარტაპ კომპანიები რო გითხრათ, ალბათ გამიჭირდება ახლა ვინ იქნებიან. კი, ბევრია, რადგან 100-ია, ახლა ამორჩება გამიჭირდება. თუმცა მაყურებელი გაიცნობს როგორც დამწყებ, ასევე რამოდენიმე თვის და რამოდენიმე წლის ერთი წლის დაარსებულ კომპანიებს, რომლებსაც გარკვეული სიახლე ექნებათ და ჩვენ საიტზე ერთი კვირის განმავლობაში, ეთერიდან ერთი კვირის განმავლობაში ექნებათ ფასდაკლებები, განსაკუთრებული პირობები მაი სტარტაპის მომხმარებლებისთვის. ესეც უთხარით ჩვენს მაყურებელს. საინტერესოა კიდევ გაციფრულების კუთხით სად ვართ ახლა? გასაგებია რომ COVID-მა დააჩქარა ეს ყველაფერი, მაგრამ მომხმარებელის კომპანიების რამდენად არის მზად რომ თავიანთი ოპერაციები გაყიდვები სრულად გადაიტანონ და ამ პერიოდის განმავლობაში რა გამოწვევებს შეხვდით, რომელიც აუცილებლად იქნება დაძლევადი უახლოეს რამდენიმე წლის განმავლობაში? თამათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ დიდი ნაბიჯი გადაიდგა ამ პერიოდში კომპანიების გაციფრულების კუთხით. გავაციფრულეთ ისეთი დიდი კომპანიები, რომლებსაც ქსელური სუპერმარკეტები და ფილიალები ჰქონდათ და აქამდე ანუ საიტების საშუალებით არ ყიდნენ პროდუქციას და რეალურად ერთი კვირის მაქსიმუმ ერთი კვირა დაგჭირდა იმისთვის, რომ მათი კონტენტი შეგვეკრა, იქნებოდა ეს სურათები, აღწერები და სხვადასხვა დეტალები და მოგვეხდინა მათი საიტზე გამოტანა. შესაბამისად, დღესდღეობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა დიდი თუ საშუალო ბიზნესი უკვე გაციფრულებული ყავს და შეგვიძლია მათი პროდუქციის ონლაინ შეძენა. კი ბატონო, ანკა, TBC-ისთვის შეიძლება ერთი შეხედვით ამ ყველაფერში ნაკლები ინტერესი იყოს შორის თვალიდან როდესაც შეხედავთ, თუმცა სინამდვილეში სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება პირდაპირ ნიშნავს ახალ ბიზნესებს, ბევრ ტექნოლოგიას და უამრავ ახალ კომპანიას, რომელმაც შეიძლება ძალიან დიდი ღირებულება შექმნას ჩვენი ეკონომიკისთვის. შენ თვითონ როგორ შეაფასებდი, როდესაც მსგავსი დიდი პლატფორმები უდგას გვერდით დამწყებ ბიზნესებს, რას ნიშნავს ეს მათთვის, როდესაც ისედაც შეზღუდული რესურსები აქვთ ხოლმე ძალიან ხშირად? ეს მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის და ამის შედეგებს ყოველდღიურად ვნახულობთ ჩვენი პროგრამების შედეგად, ესე რომ ვთქვათ და მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. კი ბატონო, მაი სტარტაპჯისგან რას უნდა ველოდოთ? ბოლოსკენ მინდა რომ ეს კითხვა დაგისვა. მაი სტარტაპჯისგან დაველოდოთ ძალიან მაგარ სიახლეებს და სავარაუდოდ შემდეგ კვირაში უკვე დავაანონსებთ სიახლეს, რომელიც იქნება გლობალური და აღარ იქნება მხოლოდ საქართველოს ბაზარზე მოქმედი. გავწდებით საქართველოს საზღვრებს ესე. ნახოთ. კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა იმისათვის რომ მიყავით ჩვენი სტუმრები და ჩვენც ვეცდებით რომ მაქსიმალურად ბევრი სტარტაპერი გავაცნოთ ჩვენი რუბრიკის მეშვეობით ჩვენს მაყურებელს. ანკა თოთიბაძე, TBC პროგრამა სტარტაპერის გუნდის წევრი და ნიკა ჩილინდრიშვილი მაიჯის გუნდის წევრი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები.
პანდემიის გავლენით არსებული შეზღუდვების გამო დროებით დახურულმა სავალუტო ჯიხურებმა მომხმარებელი ვალუტის კონვერტაციის მომსახურებისათვის ბანკების ფილიალებში გადაამისამართა ბუნებრივად. Როგორც ტერაბანკში ირწმუნებიან, ამ პირობებში განსაკუთრებით გაზრდილმა მოთხოვნამ განახლებული პირობების შექმნისკენობიც და ტრადიციული ფულის გადახურდაობა უფრო უსაფრთხო და სწრაფ მომსახურებაში გადაინაცვლა. რა სიახლეები აქვთ ბანკში ამ მიმართულებით? რევაზ მაკალათია ტერაბანკის ხაზინის განყოფილების უფროსი შემოქმედი და საქმიანი დილას ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. თითქოს ბუნებრივი რეალობა იყო ის, რომ მაშინ როდესაც ამ პანდემიიდან გამომდინარე ქეშის მიმართ გაჩნდა განსაკუთრებული შიშები და მათ შორის იყო დახურული სავალუტო ჯიხურები, ადამიანებმა ალტერნატიული გზები მოძებნეს იმისათვის, რომ თუ საჭიროება ედგათ, ვალუტის კონვერტაცია განახორციელებინათ. თქვენ შემთხვევაში ამდენად გაიზარდა დატვირთულობა, რამდენად იყო მოთხოვნა ამ სერვისის მიმართ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ვალუტის მიმართ მოთხოვნა ჩვენს ქვეყანაში მაღალია, გამომდინარე იქედან, რომ მაღალია დოლარიზაცია. ასევე მოთხოვნა იზრდება იმ შემთხვევაში, როდესაც მაღალი მერყეობაა. მოგეხსენებათ, პანდემიის დროს მოხდა ჯერ 20%-ით გაუფასურება ეროვნული ვალუტის, შემდეგ კვლავ გამყარება. ამან გამოიწვია ასე ვთქვათ პანიკა ბაზარზე და შემდეგ მოყვა სავალუტო ჯიხურების დახურვა. გამომდინარე აქედან ეს მომხმარებელი, რომელიც ბაზარზე არსებობდა, დარჩა მხოლოდ ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. შესაბამისად, ჩვენ პანდემიამდე შევცვალეთ სტრატეგია, შევამცირეთ სავალუტო მარჟები, მოგეხსენებათ ბანკებს გაცილებით მაღალი მარჟები აქვთ სავალუტო კურსებთან მიმართებაში, ვიდრე სავალუტო ბაზარს. შემდეგ დაემთხვა ის მომენტი, რომ მომხმარებელი მთლიანად გადავიდა ბანკებზე და ალტერნატივად დარჩა. გამომდინარე იქედან, რომ ასევე ქეში, ეგრეთ წოდებული ნაღდი ფული იყო საფრთხის შემცვლელი. ჩვენ მქონდა ამ პერიოდის განმავლობაში აქცია, სადაც კლიენტებს უხსნიდით უფასოდ ანგარიშს, შესაბამისად ინტერნეტ ბანკინგს გადავცემდით უფასოდ, შესაბამისად მათ შეეძლოთ კონვერტაციები განეხორციელებიათ უსაფრთხოდ დისტანციურად. ამავე დროს მქონდა мотивация იმის, რომ კურსი, რომელიც არსებობდა ინტერნეტ ბანკინგში და მობაილ ბანკინგში, იყო გაცილებით უკეთესი იმასთან შედარებით, ვიდრე რეალურად შეეძლო ფილიალში განეხორციელებინათ კლიენტს. ამით ჩვენ ძალიან ბევრი ახალი კლიენტი მოვიზიდეთ და შესაბამისად ის ნაკადი, რომელიც ფილიალში ახორციელებდა კონვერტაციებს, დისტანციურ არხებზე გადავიყვანეთ. მოდი, ახლა დეტალურად გავავარდოთ ამ პროექტის და შეთავაზების ნაწილი. ანუ თუ ადამიანი არ არის ტერაბანკის კლიენტი, რომელსაც აქვს მიმდინარე ანგარიში, შესაბამისად ბარათი იქნება, თქვა დეპოზიტის თუ სასესხო მიმართულებით, მას მხოლოდ ფულის კონვერტაციისათვის ბანკი სთავაზობს შესაბამისი ანგარიშის გახსნას, ინტერნეტ მომსახურებას და ამ ფორმით კონვერტაციას, რომელიც ამავე ბანკის, ამ შემთხვევაში ტერაბანკის, თქვა ფილიალში გადახურდავებულზე უკეთესი, თქვა ფასით არის შეთავაზებული. თქვენი ინტერესი რა იყო ამ შემთხვევაში? ჩვენი ინტერესი არის ის, რომ დისტანციური არხები გაგვევითარებინა უფრო, გამომდინარე იქედან, რომ მომხმარებლის მხრიდან მოთხოვნა გაიზარდა ამ პერიოდის განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენც ვაძლევდით მეტ мотивациას კლიენტს და ვაძლევთ დღესაც, თუ მობაილ ბანკინგით და ინტერნეტ ბანკინგით განახორციელებენ ოპერაციებს, კონვერტაციებს, მათ ექნებათ მეტი შეღავათი, ვიდრე იმ შემთხვევაში, თუ ისინი სალაროში ფილიალში მისვლისას მოახდენენ ამ ოპერაციებს. და რეალურად ამ ანგარიშზე ფულის მოხდრისთვის არ სჭირდებათ, რომ მაინც მივიდნენ ამ შემთხვევაში გადარიცხვით შეუძლიათ, რომ გადარიცხვით შეუძლიათ ეს გააკეთონ. ამავე დროს პანდემიამ გამოკვეთა შემდეგი საჭიროებები, რომ ჩვენ განვაახლეთ ინტერნეტ ბანკინგი და მობაილ ბანკინგი, დავამატეთ სხვა ახალი ფუნქციონალები. შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში ბარათის შეკვეთაც დისტანციურად შეეძლო და დღესაც შეუძლია კლიენტს. გამომდინარე აქედან ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ დისტანციურ არხებზე ჩვენი კლიენტების გადაყვანა. ვფიქრობთ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ეს რაოდენობა კლიენტების, რომლებიც ჩვენთან ახორციელებენ ოპერაციებს, დინამიკაში კვლავ გაიზრდება, გამომდინარე იქედან, რომ ახლა ამ პერიოდში ზრდის მაჩვენებელი, რომელიც გადაერთო უმეტესად. დიდი, იმიტომ რომ დაახლოებით 200-250%-ით გაიზარდა ტრანზაქციების რაოდენობა კონვერტაციების. მოგახსენებთ, რომ როგორც აღვნიშნეთ, ჩვენ შევცვალეთ ჩვენი სტრატეგია და ბანკებისგან განსხვავებით გვაქვს
დაბალი მარჟა და დაახლოებით ჩვენი კურსი ტოლფასია გარესავალუტო ჯიხურების და მიკროსაფინანსოების. ამას შეინარჩუნა კლიენტები და რამდენად არის ისეთი შემთხვევები, რა წილია ეს შემთხვევები, როდესაც მხოლოდ სავალუტო კონვერტაციისათვის ახალი კლიენტი შემდეგ ხდება სხვა დანარჩენი პროდუქტების მომხმარებელიც თქვენ შემთხვევაში? მოკლედ ისტორიულად არის შემდეგნაირად, რომ ბანკებს ყოველთვის აქვს მაღალი კურსი, შესაბამისად გარესავალუტო ბაზარს აქვს გაცილებით დაბალი. მომხმარებლის ქცევა, როდესაც შემგლევა ჩავატარეთ, არის შემდეგი, რომ მომხმარებელს გამოაქვს ფული, აკონვერტირებს სავალუტო ჯიხურებში ან მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში, შემდეგ ისევ სხვადასხვა ტრანზაქციებს ახორციელებს ბანკში. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს რგოლი არ ამოვარდნილი იყო, შესაბამისად გვაქვს იგივე შეთავაზება კლიენტს ისთვის, რაც არის გარესავალუტო ჯიხურებში და მიკროსაფინანსოებში და ამ შემთხვევაში კლიენტის არჩევანი არის შემდეგი. იგი აკონვერტირებს კომფორტულ გარემოში ან ინტერნეტ ბანკინგით, მობაილ ბანკინგით, ოფისიდან გაუსვლელად. ქუჩაში მოძებნოს სანდო სავალუტო ჯიხური, სადაც თქვა არ ექნება ამ ფულის თქვა შესაბამისად ტრანსპორტირების რაღაც პრობლემა. რამდენად აღმოჩნდა მომხმარებელი ამ შეთავაზების ტემპის ფეხის ამყოლი და რამდენად შენარჩუნდა მას შემდეგ, რაც შედარებით გაიხსნა ეკონომიკა, მართალია ყველაფერი ჯერ არ ამუშავებულა, მაგრამ ქუჩაში გადაადგილება რაღაცა სამუშაო სივრცეებში შეკრების შესაძლებლობა ადამიანებს აქვს. რამდენად დარჩა მოთხოვნა დისტანციურ სერვისებზე? ჩვენ და სასიხარულოდ ის კლიენტები, რომლებიც დისტანციურ სერვისზე გადავიდნენ, ხედავთ, რომ აქტიურად ახორციელებენ ოპერაციებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ორი სახის მომხმარებელია. მომხმარებელი, რომელიც მაინც ნახტფულს ანიჭებს უპირატესობას, მაგრამ მათი წილი ნელ-ნელა მცირდება და იზრდება წილი მომხმარებლის, რომელიც დისტანციურ არხებს აქტიურად იყენებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში ეს წილი, რომელიც ნახტფულს აქტიურად იყენებს, მკვეთრად შემცირდება. რას ფიქრობთ მომავალში, რა შეიძლება იყოს თქვენგან შეთავაზებული, მათ შორის წასახარისებლად იმის, რომ ეს წილი მალე შემცირდეს? მოკლედ, დღესაც ჩვენ ნებისმიერ ჩვენ არსებულ თუ მომავალ ახალ კლიენტს თავაზობთ შემდეგ მომსახურებას, ნებისმიერი კლიენტი, რომელიც დააკონვერტირებს ჩვენთან ინტერნეტ ბანკინგის ან მობაილ ბანკინგის საშუალებით და დისტანციურ არხებს გამოიყენებს, მათ ექნებათ ბევრად უკეთესი შეღავათები, ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ვთქვათ ფილიალში არსებული მომსახურებით ისარგებლებენ. მოქმედებს თუ არა კვლავ ის შესაძლებლობა, რომ ისინი უფასოდ მიიღებენ ინტერნეტ ბანკინგის თუ ეს მოქმედებდა პანდემიის? ეს აქცია ჰქონდა პანდემიის პერიოდში, მაგრამ არ გამოურიცხაო, რომ ახლოს მომავალში იყოს ანალოგიური. იმედია პანდემიის ჩაკეტვის საჭიროების გარეშე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის, სიახლეების გაზიარებისათვის. რევაზ მაკალათია ტერაბანკის ხაზინის განყოფილების უფროსი სტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების თემაზე უნდა გადავინაცვლოთ. 6 ივლისიდან ისინი მუშაობას განაახლებენ. როგორც მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი, სექტორის შემოწმება მიმდინარეობს და პროცესის დასრულებისთანავე შესაბამისი ნებართვები გაიცემა. რა პირობების დაცვა მოუწევთ კოლეჯების წარმომადგენლებს და როგორ მიმდინარეობს სტუდენტთა რეგისტრაციის პროცესი? ამ თემის დეტალებზე უკვე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს სტუმართან ერთად საუბარს. თათია, დილა მშვიდობისა, მოგესალმები შენ და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობისა, ანა. საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან პროფესიული კოლეჯები პირველია, სადაც სასწავლო პროცესი განახლდება. როგორც გუშინ საკოორდინაციო საბჭოს ხდომის შემდეგ გახდა ცნობილი, პროფესიული სასწავლებლების დიდმა ნაწილმა უკვე გაიარა შემოწმება, მიიღეს დადებითი დასკვნა და შესაბამისად ისინი ფუნქციონირებას უკვე ორშაბათიდან დაიწყებენ. უნდა აღინიშნოს, რომ მარტის შემდეგ პროფესიულ სასწავლებლებში სწავლა სრულად შეწყვეტილია, რაც გამოწვეულია იმით, რომ სწავლების დიდი ნაწილი პრაქტიკული ნაწილისგან შედგებოდა, პანდემიურ ვითარებაში კი მისი გაგრძელება შეუძლებელი იყო. რა პირობების დაცვით ისწავლიან და რა შეთავაზებები აქვს სექტორ სტუდენტებისთვის, ამ თემაზე საუბარს უკვე მათე ტაკიძესთან კოლეჯ სპექტრის ხელმძღვანელთან ერთად გავაგრძელებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. მოგესალმებით ბატონო მათე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მაინტერესებს რა რეკომენდაციების დაცვა მოგიწევთ და რა პირობების დაცვით მიიღებთ სტუდენტებს უკვე ორშაბათიდან. მოგესალმები დილა მშვიდობისა, მივესალმები ტელემაყურებელს. პროფესიული განათლება მართლაც პირველი განათლების სისტემა ზოგადსა და აკადემიურ განათლებას შორის, რომელიც სწავლას განაახლებს და არა დისტანციურად, არამედ კონტაქტურად, როგორც იყო ტრადიციულად. ჩვენ რა თქმა უნდა გავიარეთ ჯანდაცვის სამინისტროს ყველა ის შემოწმება ექსპერტების მიერ, რომელიც საჭირო იყო, რომ კოლეჯი ყოფილიყო აბსოლუტურად უსაფრთხო და შესაბამისად მივიღეთ დადებითი პასუხი. ჩვენ გვაქვს უსაფრთხოების ყველა ზომა კოლეჯში მიღებული, ეს არის როგორც დეზობარიერები, ესევე რა თქმა უნდა დამცავი ფარები, ეს არის ანტისეპტიკები, შენობა არის დეზინფიცირებული, შესაბამისად ჩვენ გვაქვს ყველა აუდიტორია მოწყობილი შესაბამისად, რათა თითოეულ სტუდენტზე გამოვყოთ 5 კვადრატული მეტრი და მათ ჰქონდეთ აბსოლუტურად უსაფრთხო გარემო
გარემო დისტანციის დაცვით და ასე შემდგომ. გარდა ამისა, კოლეჯმა გააკეთა ღია დახურული სივრცეები, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია სტუდენტები არა მხოლოდ ფოიეში შესვენების დროს და არა აუდიტორიებში, არამედ ღია სივრცეებში, რომელიც გახლავთ დახურული, ეს არის სპეციალური პავილიონები, რომელიც გავაკეთეთ, მათ შეეძლებათ გასვლა გარეთ, ჩვეულებრივად დასვენება პირბადის გარეშე. სხვა შემთხვევაში ბუნებრივია, რომ ყველა გაიდლაინი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ამ შემთხვევაში, იქნება შესრულებული თერმოსკრინინგიდან დაწყებული, დამთავრებული, რა თქმა უნდა, პირბადის ტარები. ბატონო, მაგრამ 5 კვადრატულ მეტრზე ერთი სტუდენტი უნდა იყოს, ანუ ეს არის ერთ-ერთი რეგულაციის სივრცე, რამდენად ეყოფა კოლეჯებს იმისთვის, რომ ასეთ გარემოში უზრუნველყოს სასწავლო პროცესი. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ გაგვეკეთებინა ესე გამომდინარე ჩვენი სივრცეები და რომ სტუდენტებს დისკომფორტი არ შეექმნათ და პროფესორმა ასეულებს ან ვიზიტორებს. შესაბამისად, ჩვენ მოვახერხეთ ამ ეტაპებში ისე გაგვეკეთებინა, რომ ამისი პრობლემა ამ წუთას არ დგას, ბუნებრივია და ძალიან კარგია, რომ ჩვენ 6 ივლისს სწავლას განვაახლებთ, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ რეგისტრაცია უკვე, იცით რომ ონლაინ რეგისტრაცია მიმდინარეობს საშემოდგომო მიღების და საშემოდგომო ახალი ჯგუფების სწავლას განაახლებს 12 ოქტომბერს, ამიტომ ძველი ჯგუფები, რომლებიც სწავლობდნენ და პანდემიის დროს შეჩერდნენ, ჩვენ მოვახერხებთ, რომ ოქტომბრამდე დავასრულებინოთ მათ ის დარჩენილი საათები, დარჩენილი კრედიტები შესაბამისად უკვე არ მოხდება შენაცვლება, არ მოხდება ძველი ჯგუფებისა და ესე ვთქვათ ახალი ჯგუფების ერთმანეთთან გადანაცვლება, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვექნება საშუალება მაქსიმალურად დავიცვათ ყველა ეს სტანდარტები, რომელიც ბატონო, მათი ახსენეთ ის სტუდენტები, ვინც სწავლობდნენ პანდემიის დაწყებამდე და შეუძლიათ სწავლება. კოლეჯებში სწავლება უმეტესად მიმდინარეობს პრაქტიკულ სწავლებასთან ერთად, თეორია შერწყმულია. როგორ გადანაწილდება და შეძლებენ თუ არა იქნებათ თუ არა მათ დღეს იმის საშუალება, რომ პრაქტიკული ნაწილი ისევ გაიარონ სამუშაო ლოკაციებზე? პროფესიული განათლება არის ასწავლე კეთებით, ანუ შრომაზე დაფუძნებული სწავლება, შესაბამისად მე მინდა მივმართო ყველა სტუდენტს პროფესიული განათლების, რომ მათ ექნებათ აბსოლუტურად ყველა ის საშუალება, რომელიც ჰქონდათ პანდემიამდე, ჩვენ ყველა ჩვენს დამსაქმებელთან, ბიზნეს პარტნიორთან გვაქვს ძალიან მჭიდრო კონტაქტი და ურთიერთობა, შესაბამისად ისინი გაივლიან ბოლომდე საწარმოო პრაქტიკას, მათ ექნებათ ყველა იმ უნარების მიღების საშუალება, რომელიც საჭიროა პროფესიული განათლების ჩამოყალიბებისთვის და პროფესიონალურად შეისწავლონ თითოეულმა თავის დარგი. გამომდინარე აქედან ჩვენ ამისთვის უკვე მზაობა გამოხატულება გვაქვს. შესაბამისად თითოეული სტუდენტი, რომელიც დაბრუნდება კოლეჯში, მათ გარდა თეორიული ნაწილისა მიეცემათ საშუალება გაიარონ პრაქტიკულ ნაწილში, ანუ შრომაზე დაფუძნებულ სწავლებაზე. ამის საშუალება უკვე არის და ყველა ბიზნესთან შესაბამისად უკვე გავლილი არის წინასწარი მოლაპარაკებები. თქვენ იცით, რომ ჩვენ გავიარეთ ბუნებრივია უსაფრთხოების სისტემების შემოწმება და გარდა ამისა თითოეულმა ბიზნესმა, რომელიც ჩვენი პარტნიორი გახლავთ და ისინი უკვე შეუდგნენ საქმიანობას, მათ ანალოგიურად გაერეს უსაფრთხოების ყველა ის ნორმა და გაიდლაინები, რომელიც მათ მიეწოდეს, შესაბამისად უსაფრთხო გარემო მათ დახვდებათ როგორც ბიზნესში, უსაფრთხო გარემო დახვდებათ კოლეჯში. ამდენად ჩვენ დღეს მზადა ვართ იმისთვის, რომ განვაახლოთ სწავლა, ჩვენ მზადა ვართ იმისთვის, რომ არა მხოლოდ ჩვენ სტუდენტებს, არამედ ბიზნესს, რომელსაც ძალიან დიდი მოთხოვნები გაუჩნდა ბოლო პერიოდში, გამომდინარე იქიდან, რომ პანდემიის პერიოდში ჩვენ ვეღარ ვავსდიდით მათ კვალიფიციურ კადრებს, დღეს უკვე მოთხოვნა მათგან იზრდება და შესაბამისად ჩვენ მზადა ვართ, რომ თითოეულ ბიზნესს გავუმართოთ ხელი, ჩვენ მათთან გვაქვს ყოველდღიური მჭიდრო კონტაქტი, რათა მივაწოდოთ კვალიფიციური სპეციალისტები. ჩვენ 6 ივლისს და როგორც კი განვაახლებთ სწავლებას, პარალელურ რეჟიმში ჩვენ დავიწყებთ უკვე მოკლევადიანი მომზადება გადამზადების პროგრამების განხორციელებას, ეს მოგცემს საშუალებას იმისას, რომ ძალიან მოკლევადებში ბიზნესს მივაწოდოთ პროფესიონალ კადრები, რომელიც ძალიან საჭიროა დღეს განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც პანდემიური პერიოდი სრულდება და შესაბამისად ბიზნესს ჭირდება ძალიან ბევრი კადრი, რათა მათ ბატონო, რომელ პროფესიებზეა ყველაზე მეტად უფრო მოთხოვნა და თუ ახსენეთ ახალი პროგრამები და მოკლევადიანი პროგრამები, თუ დაემატა ახალი პროგრამები, რომელსაც შესთავაზებთ სტუდენტებსაც და მეორე სრულ დამსაქმებლებსაც და ასევე მინდა გითხოთ, დასაქმების მაჩვენებელი თქვენ შემთხვევაში, სტუდენტების შემთხვევაში რამდენ პროცენტში ადგენს კურსდამთავრებულებს? საშუალო კურსდამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებელი საქართველოში ყველა კვლევის მიხედვით სადღაც 70%-მდე გადის. მე მინდა გითხრათ, რომ სამშენებლო ინჟინერიაში იმ სფეროში, რომელშიც ჩვენ მოღვაწეობთ, დასაქმების ძალიან მაღალი მაჩვენებელია, ძალიან ხშირად დისბალანსია მიწოდებასა და მოთხოვნას შორის, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ჭირდება ბიზნეს სამშენებლო ინჟინერიაში, ვიდრე ჩვენ შეიძლება ვაწოვდიდეთ. ამიტომ, როდესაც ჩვენ პანდემიური პერიოდი დაიწყო, მოვახერხეთ და მუშაობდით
მოვიდეთ ბიზნესთან, ჩვენ გავიარეთ 6 ახალ პროგრამაზე ავტორიზაცია გრძელვადიან პროგრამებზე. შესაბამისად, გარდა ამისა, დავიწყეთ ბიზნესთან ყოველდღიური ონლაინ ურთიერთობები და გავაკეთეთ ესეთი ტიპის პლატფორმა. ჩვენ მოვახერხეთ, რომ დღეს გამზადებული გვაქვს ბიზნესთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობის საფუძველზე 14 ახალი მომზადება-გადამზადების პროგრამა. შესაბამისად, თითოეული იმ პროგრამის შექმნაში ჩართული იყო ბიზნესის მთელი სტაფი, მათი ინჟინრები, მათი ექსპერტები. ჩვენ მათთან ერთად შევიმუშავეთ ახალი პროგრამები, უახლოეს პერიოდში ჩვენ ამას წარვადგენთ, რათა მოვიპოვოთ უფლება სწავლისა და ავტორიზაცია მივიღოთ და შესაბამისად უკვე გამოვაცხადებთ 14 მომზადება-გადამზადების მოკლევადიან პროგრამებზე, რომელიც არის დასრულთათვის. განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება იმას, რომ ჩვენ არა მხოლოდ გრძელვადიან პროგრამებზე, არამედ დასრულებს თავაზობთ მოკლევადიან პროგრამებზე მოვიდნენ ძალიან მოკლე დროში მიიღონ კონკრეტული მიმართულების უნარები, რომელიც შეთანხმებულია ბიზნესთან და შემდეგ უკვე ბიზნესთან დავიწყოთ ურთიერთობა, რომ თითოეული მათგანი მოხდეს ამ ბიზნესში. რომელ სფეროებშია ყველაზე მეტი მოთხოვნა ახსენებთ ბიზნეს, რომელიც ჩართულია და მათთან ერთად მუშაობთ? კონკრეტულად რომელი მიმართულებები და რომელ პროფესიებზე გვჭირდება ახალი კადრები, რომლებსაც შემდგომ მერე დაასაქმებს ამა თუ იმ ბიზნესის? ძალიან დიდი მოთხოვნაა სამშენებლო სფეროებში, ეს არის ენერგეტიკა, ეს არის შედუღება, წყალმომარაგება, წყალარინება, სანტექნიკის მიმართულება, კონდიცირება, სამაცეურე სისტემები, გეოდეზიის მიმართულება, ტოპოგრაფიის მიმართულება, მძიმე ტექნიკის პროვაიდერები. შესაბამისად, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი პროფესია არის, რომელზედაც იგივე შრომის უსაფრთხოების მიმართულება, რომელზეც ძალიან დიდი კონკურსი არის. შესაბამისად, ჩვენ დღეს გამოცხადებულ ყველა პროფესიაზე საკმაოდ აქტიურად მიდის რეგისტრაცია და მინდა უთხრა თქვენს მაყურებელს, რომ რეგისტრაცია ხდება ონლაინ და 10 აგვისტომდე მათ შეუძლიათ შეარჩიონ ყველა სასურველი პროფესია, რომელიც მათ ჭირდებათ. მე კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ, რომ პროფესიულ სეგმენტში, სამშენებლო ინჟინერიაში მოთხოვნა არის გაზრდილი. დღეს განსაკუთრებით როგორც კი დასრულდა პანდემიური პერიოდი, ძალიან ბევრმა ბიზნესმა მოგვმართა. ეს არის დეველოპერები, ეს არის სამშენებლო კომპანიები, ეს არის წარმოების მიმართულებები. იგივე ახლა ბოლო პერიოდში რამოდენიმე სადურგლო კომპანიები, რომლებიც იწყებენ მასიური, ესე ვთქვათ, მაღალი კლასის ავეჯის წარმოებას, მათ უკვე ჭირდება და ამ მიმართულებით ძალიან ბევრი თანამედროვე ტიპის სპეციალისტები. ანუ ბაზარზე ჩნდება იგივე ციფრული ტექნოლოგიების მოთხოვნები, ჩნდება, ესე ვთქვათ, თანამედროვე სიმენსის ბატონო, რომლის კვალიფიციური კადრების გადამზადების რესურსი აქვს დღესდღეობით კოლეჯებში, ვთქვათ, იგივე პროფესიული კუთხით, თავად პედაგოგები, ვინც ასწავლიან, დანადგარები, რამდენად პასუხობს ეს ყველა იმ გამოწვევას, რასაც თანამედროვე გადამზადებული კადრი ჭირდებათ? შეგიძლიათ ასეთი ტიპის კადრების გამოშვება, ასე ვთქვათ, და ასევე მაინტერესებს ის სტუდენტები, ვინც აბარებენ თქვენთან, რამდენად ბოლომდე მიყვებიან, აი ეს მაჩვენებელი როგორია ჩარიცხულებსა და კურსდამთავრებულებს შორის, როგორი კავშირი არსებობს? ყველა თუ მიდის ბოლომდე და მერე და დიახ, პირველი თემა რაც მინდა გითხრათ არის ის, რომ ჩვენ გვაქვს თანამედროვე აპარატურა, რომელიც პასუხობს თანამედროვე მოთხოვნებს, ეს არის ევროპული ან ამერიკული აპარატურები, რომელიც ჩვენ შევიძინეთ ჩვენი მეგობარი ქვეყნების გრანტებისა და ესე ვთქვათ, კერძო ბიზნესის დახმარებით და სახელმწიფო ჩართულობით. გარდა ამისა, პედაგოგები მუდმივად ხდება მათი გადამზადება, მუდმივად ხდება მათი კვალიფიკაციის ამაღლება და ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვიძიოთ ისეთი დონის სპეციალისტები, რომლებსაც შეეძლებათ მაღალ კონკურენტუნარიანი ადამიანები გაზრდონ და პროფესიონალები, ასე ვთქვათ, მიაწოდონ ქვეყანას და ბიზნეს განვითარებისთვის, რაც შეეხება როგორ მიდიან ბოლომდე. მე გეტყვით, რომ იმდენად დიდია ზოგჯერ მოთხოვნა, როცა ჩვენი სტუდენტები მიდიან საწარმოო პრაქტიკაზე ბიზნესში, ბიზნესი მათ ეგრევე, ასე ვთქვათ, სთავაზობს სამუშაო კონტრაქტებს, რათა დაიწყონ ამ ბიზნესთან მუშაობა. ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვიხდება სხვადასხვა ბიზნესებთან ურთიერთობა, რომ მოვახედინოთ ისე, რომ სტუდენტმა დაასრულოს ბოლომდე და პარალელურად თან იმუშაოს. ამიტომ გადინება შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ახალი კანონის თანახმად ძალიან ბევრი ჩიხი ამოისო, მათ შორის ბოლოს ასეამოვნო ინფორმაცია, რაც მინდა თქვა და გადინების ერთ-ერთი წყარო იყო არმიაში გაწვევა და ეხლა თავდაცვის სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება, რომ პროფესიული სტუდენტების სწავლის დასრულებამდე არ გაიწვიონ არმიაში. ეს დამერწმუნეთ არის ძალიან უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება. გარდა ამისა, ინტეგრებული სწავლება თქვენ იცით, რომ უკვე კოლეჯებმა დაიწყო ინტეგრებული სწავლება, ანუ საბაზრო განათლების შემდგომ მოსწავლე, რომელიც აბარებს პროფესიულ განათლებაში, პარალელურად ის ღებულობს საშუალო განათლების ატესტატთან გათანაბრებულ დიპლომს, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოვიდეს და ჩაერთოს პროფესიული განათლების ბატონო, კონკრეტულად სპექტრი რამდენ კადრს უშვებს წლიურად? ჩვენ
ჩვენი გამტარუნარიანობა გახავთ სადღაც 1200-მდე ადამიანი, მაგრამ არ უნდა ჩათვალოთ, რომ ეს არის გრძელვადიანი მიმართულება. ჩვენ ამის გარდა ვამზადებთ ძალიან ბევრ ადამიანს მოკლებადიანი პროგრამების მიმართულებებით. ეს არის ჩვენ თანამშრომლობთ თბილისის მერიასთან, თანამშრომლობთ ბუნებრივი მომზადება გადამზადების პროგრამებთან, ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებით და შესაბამისად ჩვენ ვამზადებთ ძალიან ბევრ კადრს გარდა გრძელვადიანი სადიპლომო განათლებისა, ვაძლევთ სახელმწიფო სერტიფიკატებს, ვაძლევთ ავტორიზებულ სერტიფიკატებს და ესეთი არის შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით ზუსტად მინდა ციფრი გითხრათ, სადღაც ბოლო 2 წლის განმავლობაში სპექტრმა დაახლოებით 2000-ზე მეტი, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულების კადრი გადაამზადა და რომლის 70% დასაქმებულია ბატონო მათე? 70% ეს არის ყველაზე დაბალი ციფრი, რომელიც შემიძლია გითხრათ დასაქმების მაჩვენებლის, უბრალოდ პოსტპანდემიურ პერიოდში ეხლა შევხედავთ და კიდევ თავიდან ჩავატარებთ ჩვენ შიდა კვლევას ჩვენ ბიზნესთან დამოკიდებულებაში, იმიტომ რომ ჩვენ არ გაგვიწყვეტი არც ერთი წამი ურთიერთობა მათთან და გარდა ამისა ჩვენ როცა ბიზნესთან ურთიერთობთ, ყოველთვის ვატარებთ ამ კითხვას და უგზავნთ ამ კვლევებს, თუ როგორ მოხდა დაუშვათ ამ თანამშრომლების შენარჩუნება, რომელიც ჩვენს მიერ იყო მომზადებული და მიწოდებული ბიზნესისთვის. შესაბამისად ანალოგიური კვლევები ეხლაც გაგრძელდება და ეხლაც გვექნება ეს ურთიერთობა, მაგრამ გამომდინარე იქედან რომ მათი თანამშრომლობა არის ყოველდღიური და მათი მოთხოვნაც უკვე იზრდება, მე მაქვს იმის იმედი, რომ არათუ დაიკლებს დასაქმებულთა რაოდენობა, არამედ მათი მომატება მოხდება აუცილებლად. ეს გარდაუვალი იქნება გამომდინარე იქედან, რომ დღეს ყველა ბიზნესმა დაიწყო პრაქტიკულად უკვე როგორც წარმოება, მესევე სხვადასხვა ბიზნესებმა მუშაობა, ისინი ითხოვენ კადრებს, ეს კი ნიშნავს იმას, რომ დასაქმების მაჩვენებელი რეალურად უნდა შენარჩუნდეს და პირიქით უნდა გაიზარდოს. ღმერთ მაგნას და ბოლოს მინდა რომ გკითხოთ, ტესტირება როგორ გაიმართება მიმდინარე სასწავლო წლის დაწყებისას? რა პირობების დაცვით? ტესტირება გაიმართება ჩვეულებრივად ონლაინ, ეს ერთადერთი თემა არის, რომ ჩვენ ონლაინ ვარეგისტრებთ და მათ კოლეჯში მოსვლა არ ჭირდებათ, გაუმარტივეთ ძალიან. რაც შეეხება გამოსვლა სტარტდება სექტემბრის თვეში, ანუ სადღაც 10 აგვისტოს დამთავრდება რეგისტრაცია, შემდეგ უკვე 10 სექტემბრისთვის ჩანიშნული არის ტესტირება ქალაქის ცენტრში და რამოდენიმე ლოკაცია ექნება, სადაც ისინი გაივლიან სრული, ასე ვთქვათ, იმ ყველა ჯანდაცვის გაიდლაინების მიმართულებით მოხდება მათი ტესტირება, ანუ უსაფრთხოების ზომები იქნება სრულად დაცული და სწავლას უკვე განვაახლებთ ახალ ჯგუფებთან 12 ოქტომბერს. მე ანალოგიურად ესეთი არ მინდა დამოვიდეს თემა და უღრმესი მადლობა თქვენ რომ პროფესიულ განათლებას უთმობთ დროს, შეზღუდული შეძლოს გქონე პირთა განათლება. მე ესევე მინდა უთხრა, რომ ჩვენ გვაქვს უნივერსალური ადაპტირებული გარემო და შეშემე პირებისთვის ყველა ის სერვისი, რომელიც პანდემიამდე იყო, დარჩა სრულად. ანუ მათი დაფინანსება, ტრანსპორტის სერვისი, ჟესტიკულაციის პედაგოგი, მობილობის მწვრთნელი, თუ ნებისმიერი სხვადასხვა მიმართულება, რომელიც დაუჭირდება, ყველა ეს კომფორტი და ყველა ეს სერვისი არის შენარჩუნებული, ამიტომ მინდა თქვა, რომ ჩვენი კარები და პროფესიული განათლების კარი შეშემე პირებისთვის არის ღია და ჩვენ ვესწრებით, რომ მათ მაქსიმალურად შევძინოთ ის უნარები, რომელიც ჭირდებათ მათი კარიერული წინსვლისას. და შესაბამისად თქვენი კოლეჯიც აღჭურვილია შეშემე პირებისთვის მომსწრევა ამ ფაქტის წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მათე ტაკიძე კოლეჯის სპექტრის ხელმძღვანელი პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებს. თათიას და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის და ინფორმაციისათვის წარმატებას ვუსურვებ კოლეჯის სპექტრის ყველა სტუდენტს და მით უმეტეს ექნებათ შესაძლებლობა მათ რომ მოხდეს მომავალში განაახლონ უკვე სასწავლო პროცესი. წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში ბექა პაციკაძე და ბუკა პეტრიაშვილი გვერდებიან.
მაისში საქართველოს ეკონომიკა 13.5%-ით შემცირდა, 5 თვეში კი ვარდნა -5.4%-ია შემცირებულია მშენებლობის, ვაჭრობის, უძრავი ქონების, სასტუმროების, რესტორნების, ტრანსპორტის, გართობის და დასვენების სექტორები. ჩვენ მუშაობთ ევროკავშირთან, რომ საბოლოო სიაში, რომელიც გაერთიანების ყველა წევრთან იქნება შეთანხმებული, ჩვენ აუცილებლად ვიყოთ, რადგან ყველა კრიტერიუმი ჩვენ ვართ უსაფრთხო ქვეყანა, განაცხადა ეკონომიკის მინისტრმა ნატია ტურნავმა. საქართველოს ავტომობილო გზების დეპარტამენტმა სამშენებლო კომპანიებს მიმდინარე და ივლისის თვეში გამოსაცხადებელი ტენდერები გააცნო. უწყების ინფორმაციით, ტენდერების რაოდენობა 54-ში ადგენს და მათი ჯამური საორიენტაციო ღირებულება 323 მილიონი ლარია. 6 ივლისიდან სავარაუდოდ დაშვებული იქნება ისეთი საქმიანობები, როგორიცაა საგამოფენო საქმიანობა, ტრენინგები და კონფერენციები, საქმიანობების განახლება შესაბამისი წესების დაცვით მოხდება. ბრიტანეთის ეკონომიკის ვარდნა ბოლო 40 წლის მაქსიმუმზე ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. ბრიტანეთის GDP პირველ კვარტალში 2.2%-ით არის შემცირებული, მაშინ როდესაც ანალიტიკოსები მაქსიმუმ 2%-იან შემცირებას ვარაუდობდნენ. ბილომშვიდობის ისრაელი მზადაა პალესტინასთან მოლაპარაკებების მაგიდას მიუჯდეს. ამის შესახებ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. მისი თქმით, ბევრი არაბული ქვეყანა იმედოვნებს, რომ ისრაელი და პალესტინა მოლაპარაკებებს დაიწყებენ. ამასთან, მისი თქმით, იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ისრაელის სუვერენიტეტის გავრცელება მშვიდობის მიღწევის პროცესში დაბრკოლებად არ იქცევა. ნეტანიაჰუმ ასევე მოუწოდა პალესტინელებს აღარ დაკარგონ კიდევ ერთი 10 წლეული ისრაელის განადგურების მცდელობას და ტრამპის მშვიდობიან გეგმას ხარი დაუჭირონ. ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე ამბებით დავიწყებთ. მსოფლიო როგორც ასეც მორიგეთერს ბუკა პეტრიაშვილი ტრადიციულად საქმიან დილაშია და ტრადიციულად ჩვეულ ფორმაში ბუკა დილამშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმები ბეკა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რაღაცები შეიცვალა. საბედნიეროდ დღეს 1 ივლისს, როდესაც მთელი მსოფლიო იყო მოლოდინში იმისა, რომ დაიწყებოდა ისრაელის მიერ დასავლეთ მდინარე იორდანის დასავლეთ სანაპიროს ტერიტორიების შემოერთება და რასაც მოყვებოდა ძალიან სერიოზული დაძაბულობა, გარდუვალად არ შედგა, არ დაიწყო და გუშინ ბენიამინ ნეთანიაჰუმ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ აგრძელებს მუშაობას უახლოესი დღეების განმავლობაში და ის რა თქმა უნდა რჩება თავის პოზიციაზე, ბუნებრივია და მისი მთავარი ამოცანა, მაგრამ ამას არ ახორციელებს კონკრეტულად 1 ივლისს. რა უძღოდა ამას წინ? შეგახსენებდა ჩვენს ეთერითაც აღვინიშნავს, რომ იმყოფებოდნენ ცოტა ხნით ადრე ევროპელი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები სხვადასხვა ქვეყნებიდან, მაგალითად გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო ჩასული, იყო ძალიან სერიოზული გაფრთხილებები გაეროს გენერალური მდივნის, ევროკავშირის, სპარსეთის ყურის ქვეყნების მხრიდანაც, რომ ამას აუცილებლად მოყვებოდა, შეიძლება ითქვას, ახალი ინტიფადა პალესტინელების და შეეკავებინა თავი ბენიამინ ნეთანიაჰუს. ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ბუნებრივია, გამომდინარე იქიდან, რომ დონალდ ტრამპის საუკუნის სამშვიდობო გეგმა წოდებული მათთვის პრიორიტეტულია და ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი ყურადღებით მათი სტრატეგიული ურთიერთობიდან გამომდინარე ადევნებდნენ თვალყურს და სულ რამდენიმე დღით ადრე 1 ივლისამდე ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩავიდა ძალიან სერიოზული წარმომადგენლობითი დელეგაცია, რომელსაც უშუალოდ ხელმძღვანელობდა სპეციალური წარმომადგენელი ახლო აღმოსავლეთში დონალდ ტრამპის ავი ბერკოვიჩი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან ისრაელში დევიდ ფრიდმანთან ერთად შეხვდა როგორც ბენიამინ ნეთანიაჰუს, ისე ბენი განც, თავდაცვის მინისტრს, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს და გაიმართა ძალიან სერიოზული მოლაპარაკებები.
საუბარი არის ამერიკელებსა და ისრაელის მხარეს შორის საუბარი არის არა ამ გეგმის გაუქმებაზე და შეჩერებაზე და ბენიამინ ნეთანიაჰუს აქვს სრული მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არამედ გარკვეული კორექტირების შეტანაზე. იქ არის კონკრეტულად რუკებზე მუშაობა, მიდის კონკრეტულ ტერიტორიების მომხაზვაზე მიდის მუშაობა. ეს იმ ფონზე, როდესაც როგორც შენ აღნიშნებ, ეხა პალესტინელების მხრიდანაც გაკეთდა განცხადება, რომ ისინი მზად არიან ისრაელთან მოლაპარაკების მაგიდასთან დასაჯდომად. ცოტა ხნის ადრე შევახსენებ ჩვენ მაყურებელს, რომ პალესტინელებმა დენონსაცია გაუკეთეს ყველა მანამდე ხელმოწერილ შეთანხმებას და თქვეს, რომ ისინი აღარავითარ შეთანხმებას არ ცნობენ და მზად არიან ყველანაირი განვითარებისთვის და დაიცვან თავისი მიწები, მაგრამ რა თქმა უნდა დიპლომატია მუშაობს ამ შემთხვევაში და პალესტინელებმა გამოხატეს მზაობა იმისათვის, რომ კონკრეტულად დეტალურად დაიწყოს მოლაპარაკებები. პალესტინელებისთვის ჯერ კიდევ რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესია და პრიორიტეტულია ორი სახელმწიფოს მექანიზმის შექმნაზე შეთანხმება, რაც მიუღებელია ისრაელის პრემიერ-მინისტრისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები აღარ უჭერს მხარს დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის პირობებში ორი სახელმწიფოს იდეას, მაგრამ აქვს ამას მხარდაჭერა ევროკავშირის მხრიდან, გაეროს აქვს ასევე პალესტინელებს ამ მიმართულებით მხარდაჭერა. შესაბამისად კონკრეტულად აი ამ დღეების განმავლობაში უშუალოდ გამოიკვეთება რეალურად რამდენად დაჟინებული იქნება ისრაელის პრემიერ-მინისტრი თუ საერთაშორისო ნებას დაყვება და მის გააგრძელებს მოლაპარაკებებს პალესტინელებთან. მე არ მაქვს იმის მოლოდინი გულწრფელად რომ გითხრათ, რომ რადიკალურად შეიცვლება სურათი და ისევ მაგიდაზე დაიდება მოლაპარაკების მაგიდაზე ორი ქვეყნის შექმნის თემა და იდეა, მაგრამ იქ შესაძლოა რაღაცა დეტალებზე წავიდეს მოლაპარაკება, რომელიც შედეგი შეიძლება მიიღწეს ამ გარკვეული შედეგის მიღწევა მოსალოდნელია, თუმცა დარწმუნებული ვარ გულწრფელად რომ გითხრათ, რომ პრაქტიკულად ისრაელის პრემიერ-მინისტრის ეს თავარი, მისი ცხოვრების თავარი ამოცანა შეიძლება თამამად ითქვას ამის თაობაზე, მიუხედავად იმისა, რომ ბენი განცი მაგალითად მხარს უჭერს ამერიკის შეერთებული შტატების გეგმის განხორციელებას, მაგრამ ეწინააღმდეგება ბენიამინ ნეთანიაჰუს გეგმას ცალმხრივად განახორციელოს ტერიტორიების მიერთება. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი ჩემი აზრით არის დრო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის. ეხლა ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებითაც ვისაუბრებთ, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის ეხლა კიდევ ერთი დამატებითი ცხელი წერტილის შექმნა და მისი შესაძლო თანაავტორობით მასაც პასუხისგებლობა აუცილებლად გადანაწილდებოდა მასზე. თუ კი აქ ვითარება მნიშვნელოვნად დაიძაბებოდა, მას ნამდვილად არ აწყობს, იმიტომ რომ ეს ვერ იქნება სწრაფი გამარჯვება, ეს ვერ იქნება უმტკივნეულო გამარჯვება, რიცხობრივად, ბუნებრივია, ტექნიკით, ძალით, ყველანაირად ისრაელი აღემატება, რა თქმა უნდა, პალესტინის შესაძლებლობებს, მაგრამ პალესტინელებს უკან უდგას არაბული სამყარო და იორდანია და სხვა არაბული სახელმწიფოების, მუსულმანური სახელმწიფოები მზად არიან, რომ ბოლომდე მხარი დაუჭირონ. ერთი მნიშვნელოვანი დეტალიც პალესტინელების შეთავაზებაში ასევე არის ერთი ასეთი მნიშვნელოვანი წინადადება, რომელიც ძალოვან სტრუქტურებს ეხება, რომელიც გულისხმობს უარს შეარაღებული ძალების ყოლაზე, მაგრამ გულისხმობს ძლიერი საპოლიციო ძალების შექმნაზე და დაფუძნებაზე. იქ როგორც მოგეხსენებათ არის paramilitarული ტერორისტულ ორგანიზაციებად აღიარებული ჰამასი, ჰეზბოლა და მათი აქტიურობა და მათი ესე ვთქვათ
რადიკალური ქმედებების გარკვეულწილად ჩარჩოში და ლეგიტიმურ ჩარჩოში მოქცევის შესაძლებლობა შეიძლება გაჩნდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კარგი ამბავია, რომ დღეს ჩვენ არ ვხედავთ კადრებს რაკეტების როლის და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის დროებითი, ასე ვთქვათ, ამოსუნთქვა და არა ისეთი გრძელვადიანი ამ უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ისრაელი დღის წესრიგზე მიუხედავად იმისა, შემოიერთებს თუ არა, ძალიან მაღლა დგას ბუნებრივია ირანის თემაც. ბრაიან ჰუკი, ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური წარმომადგენელი ირანის საკითხებთან დაკავშირებით, ასევე შეხვდა ბენიამინ ნეთანიაჰუს, ამერიკის შეერთებულ შტატებს შეტანილი აქვს განაცხადი გაეროში ირანისთვის იარაღის მიყიდვაზე, ემბარგოს გაგრძელებასთან დაკავშირებით, რასაც ეწინააღმდეგება ცხადია ბუნებრივი ადვილი მისახვედრია რუსეთი და ჩინეთი და ამასთან დაკავშირებითაც სერიოზული მსჯელობები და განხილვები მიმდინარეობს. დონალდ ტრამპი ახსენე, რომელსაც ერთმნიშვნელოვნად არ უდგას კარგი დღეები. ეხლა დამთხოვა თქო, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ცუდი რაღაცეები ხდება დონალდ ტრამპის თავს ვერ ვიტყვით, არ არის ეს დამთხოვა. რა ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში? არის ისეთი ვრალდებები, რომელიც შეიძლება, ასე ვთქვათ, გადამწყვეტი აღმოჩნდეს ამ რბოლაშიც კი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის კიდევ ერთი არასასიამოვნო და არასახარბელო სკანდალური ინფორმაცია გაავრცელეს მედია საშუალებებმა, New York Times-მა, Wall Street Journal-მა, Washington Post-მა, რომლის თანახმადაც რუსეთის სპეციალური სამსახურები უხდიდა ავღანელ ტალიბებს ჯილდოს ამერიკელების და კოალიციის სხვა წევრების მკვლელობის სანაცვლოდ. ეს არ არის ბუნებრივია, არ არის დასახელებული წყაროები, მაგრამ მათ წყაროებს წარმოადგენენ სადაზვერო თანამეგობრობის მაღალი რანგის წარმომადგენლები. თავდაპირველად დონალდ ტრამპმა ბუნებრივია თავის კლასიკურ სტილში უარყო და აიგნორა და ფეიქ ნიუსების გამავრცელებლებად მოიხსენია ისევ ეს მედია საშუალებები, თუმცა ამასთან დაკავშირებით ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით მან იცოდა თუ არა ამის თაობაზე, მას მოუწია დამატებითი განცხადებების გაკეთება, რომ კვირას გააკეთა მან განცხადება, რომ მას არავითარი ბრიფინგი ამასთან დაკავშირებით მისთვის არ ჩაუტარებიათ. მისმა სპიკერმა, თეთრი სახლის სპიკერმა განაცხადა, რომ ეს არ იყო დადასტურებული ინფორმაცია, რომლის დადასტურების შემთხვევაში მიეწოდება მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, ვიცე-პრეზიდენტს და ადმინისტრაციის უფროს პრეზიდენტის ვიცოდით უბრალოდ დადასტურებული ინფორმაცია იყო, მაგრამ არ იყო საკმარისი მტკიცებულებები და საკმარისად დადასტურებული ამისათვის, მაგრამ ტრამპმა ეს არ იცოდა, ბუნებრივია ამას მოყვა, რა თქმა უნდა, დემოკრატების მხრიდან უმალ ამ თემის ატაცება, რა თქმა უნდა და მას მოთხოვეს პასუხი და დაუყოვნებლივ მოითხოვეს საგამოძიებო კომისიის შექმნა, ამასთან მოსმენების ჩატარება, სადაზვერვო თანამეგობრობის ხელმძღვანელი პირების კონგრესში გამოძახება, ვიდრე მაქამდე მივა საქმე, გუშინ დემოკრატებს გააცნეს ის ინფორმაციები, რომელიც იყო შესული თეთრ სახლში კონკრეტულად ამ სკანდალურ განცხადებებთან დაკავშირებით, მანამდე რესპუბლიკელ სენატორებს გააცნეს, ამერიკელ კონგრესმენებს ნენსი პელოსის, ჩაკ შუმერს აქვთ მომზადებული უკვე ფაქტიურად ინიციატივები, რომ კიდევ დამატებითი სანქციები შემოიღონ, ეკონომიკური ტიპის სანქციები შემოიღონ რუსეთის წინააღმდეგ და რუსეთის ხელისუფლების მაღალი ეშელონების წარმომადგენლების წინააღმდეგ. მე პირადად არანაირად ეჭვი არ მეპარება, რომ ეს სავსებით რეალური იქნებოდა, ფულის გადახდის ტრანსფერები კი არა, ჩვენ მოქალაქეებს კლავენ ღია დაუფარავად და მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახორციელებენ ტერორისტულ ოპერაციებს, ასე რომ რუსეთის ტერორიზმის მხარდამჭერ ქვეყანად გამოცხადებას წესით რომ არა დიდი პოლიტიკა, წინ არაფერი არ უნდა დაუდგეს. მაგრამ გარდა ამისა,
ეს არის ბოლო კვირების, ბოლო დღეების მხოლოდ ერთი ნაწილი, ასევე გავრცელდა CNN-ზე, რა თქმა უნდა, რომელიც არ უჭერს მხარს წერილი ერთ-ერთი ცნობილი ამერიკელი ჟურნალისტის, რომელიც Watergate-ის გამოძიებით, რომელმაც გაითქვა სახელი, რომ გაკეთებული არის ანალიზი დონალდ ტრამპის უცხოელ ლიდერებთან საუბრის, განსაკუთრებით ხაზგასმულია მისი საუბრის, ესე ვთქვათ, ხარისხი და ხასიათი ვლადიმერ პუტინთან, რომ დასკვნა საბოლოო ჯამში მათ ის არის, რომ ეს საუბრები რეალურად გამოავლენს და აჩენს, რომ დონალდ ტრამპი არ არის ქვეყნის უმაღლესი მთავარი სარდლის პოზიციისთვის შესაფერისი კანდიდატურა. ამას წინ უძღოდა, როგორც მოახსენეთ ჩვენ მაყურებელს, ჯონ ბოლტონის ცნობილი წიგნი. ჯონ ბოლტონმა ხლა დააყოვნა, რა თქმა უნდა, და ამასთან დაკავშირებით ასევე ისაუბრა, რომ მისი მოგონებებიდან დონალდ ტრამპის ინსტინქტებზე დაყრდნობით და საკუთარ ინსტინქტებზე დაყრდნობით, საკუთარ ემოციებზე დაყრდნობით წარმოებული საგარეო პოლიტიკა სრულ წინააღმდეგობაში მიდის თანმიმდევრულ საგარეო პოლიტიკასთან. ჯო ბაიდენმა ბუნებრივია ეს შესაძლებლობა ხელიდან არ გაუშვა, რა თქმა უნდა, და აღნიშნა, რომ თუ კი მან არ იცოდა არის ამის შესახებ, თუნდაც მან არ იცოდა ამის შესახებ და ეს ინფორმაცია იყო თეთრსახში და არის ეს საკმარისად დადასტურებული ინფორმაციები, მაშინ ის მაინც შეუსაბამოა ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდლის პოზიციით. მეორე, ეხლა მოგახსენებ, მეორე მხრივ კი თუ კი მან ეს იცოდა, საერთოდ რეალურად სახელმწიფო დანაშაულთან გვაქვს საქმე. რეიტინგებს რაც შეეხება, ვექა ჩვენმა მაყურებელმაც უნდა იცოდეს, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში სტაბილურად უსწრებს მთელ რიგ შტატებში, ზოგან რამდენიმე პროცენტით, ზოგან 10%-ზე მეტი მთელი ქვეყნის მასშტაბითაც ჯო ბაიდენი უსწრებს დონალდ ტრამპს. ნამდვილად არ არის საუკეთესო პერიოდი დონალდ ტრამპისთვის. დღეს გუშინ ნახე უფრო სწორედ დონალდ ტრამპის ორსიტყვიანი ტვიტი საკუთარ ტვიტერ გვერდზე, მარტო ხელა მეომარი, აი ეს ძახილის ნიშნით lonely warrior, ჩემი ბავშვობის კინო გამახსენდა და რაღაცა მის გარემოცვაშიც არის ისეთი განწყობა, რომ თითქოს დონალდ ტრამპი გარკვეულწილად ეგუება მდგომარეობას და ამ ვითარებას. ერთ-ერთ ინტერვიუში, რაც აქამდე არასდროს არ გაუკეთებია, დონალდ ტრამპმა გარკვეულწილად დაუშვა, რომ თუ ხალხს ის საკმარისად არ მოწონს, ის ხო არასდროს არ უთქვამს აქამდე, თუ ხალხს ის საკმარისად არ მოწონს, ის შესაძლოა კიდეც აირჩიონ ჯო ბაიდენი. ეს მთავარი, ასე ვთქვათ, იარაღია ამ შემთხვევაში დონალდ ტრამპის, რომელიც უკავშირდებოდა ეკონომიკას სამუშაოდ, აღარ აქვს რეალურად. აი ამ პანდემიამ ესეც გამოაცალა, რომ ამერიკის ეკონომიკა ამერიკელებისთვის დასაქმების უდაბლესი მაჩვენებელი, ანუ მანდაც პრობლემები აქვს და შეცვალა. იმიტომ რომ ქვეყნის გახსნა, რომელიც იყო მისი ესეთი დაუოკებელი წადილი, რომ სწრაფად და გასაგებიც ბუნებრივია, რომ სწრაფად გაიხსნას ქვეყანა, რეალურად ისევ პრობლემად შემოუტრიალდა. საოცარ ციფრებზე გადის ისევ ყოველდღიური შემთხვევების რაოდენობა, უკვე რესპუბლიკელი გუბერნატორებიც კი აღიარებენ, რომ ეს იყო ნაჩქარევი და ისევ იხურება პლაჟები, იხურება ბარები, რესტორნები და კიდევ უფრო მკაცრი ზომები არის მოსალოდნელი. ერთი მნიშვნელოვანი დეტალია ამ კვლევებთან დაკავშირებითაც, რომ ყოველთვის ამერიკაში ძალიან მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული swing states, ანუ ცვალებადი შტატების გადაწყვეტილებები და აი აქაც უკვე ჯო ბაიდენი
უსწრებს მიჩიგანში, ვისკონსინში, პენსილვანიაში, რომელიც სწორედ ეს swing state-ებია და აქ რეალურად უკვე პრობლემას ხედავენ თვითონ რესპუბლიკელებიც. ჯო ბაიდენმა აირჩია საინტერესო და ნოვატორული სტრატეგია. სხვათა შორის ის არ ჩანდა ერთი მომცრო ზომის შეხვედრა ჩაატარა და გუშინ განაცხადა, რომ კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი პრობლემებიდან გამომდინარე ის აღარ ჩაატარებს მასშტაბურ კამპანიას გარეთ გასვლით, ანუ და მრავალათასიანი შეხვედრებით ის მისთვის ეს რამდენად სასიამოვნო პროცესია ეს ყველამ კარგად იცის ეს მისი სიტყვებია, მაგრამ ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე უმჯობესია ასე დისტანციურად ვიკონტაქტოთ. არა, ეს იქნება ესე იგი მიმართვებით ონლაინ და მან ონლაინთან დაკავშირებით ისაუბრა სხვათა შორის, რომ უკვე 200 მილიონი ნახვა აქვს მის საერთო ჯამში ბუნებრივია, მის ვიდეოებს, მის მიმართვებს, მის ესე ვთქვათ, კომუნიკაციას მოქალაქეებთან და ის ძალიან კმაყოფილია იმით თulis, რომ ბევრად უფრო მეტ ადამიანებთან ახერხებს ურთიერთობას, ვიდრე დიდი შეხვედრების დროს. დონალდ ტრამპს ყველამ ნახეთ, რომ რეალურად პრობლემა შეექმნა ღია შეხვედრების პირველი და მეორე ღია შეხვედრების ოკლაჰომასა და არიზონაში შეხვედრების გამართვის დროს იყო цариელი ადგილები დარბაზში, არ იყო ისეთი განწყობა და ასეთი შეფასებებიც კი გაჩნდა, რომ კომივოიაჟერი სეილსმენი დარი დაბრუნდა თავის თეთრ სახლში. მეორე მხარესაც არის მუშაობა გარკვეულწილად, ასევე საინტერესო იყო დონალდ ტრამპის კიდევ ერთი tweet-ი, რომელიც ჯო ბაიდენის გამოსვლის დროს შეფერხებებზე მიანიშნებს რამდენიმე ერთწუთიანი ეს არის ვიდეო, რომელიც მიანიშნებს, რომ ბაიდენი არც თუ ისე ყოჩაღად და არც თუ ისე მხნეთ ატარებს ამ თავის გამოსვლას, ისე რომ საზოგადოებისთვის შექმნას ის განწყობა და დამოკიდებულება, რომ სწორედ ფიზიკური მდგომარეობის გამო ჯო ბაიდენი თავად არ არის მზად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობისთვის. ერთ-ერთი კვლევაც ნახე, სხვათა შორის შემხვდა ასეთი გამოკითხვა იყო ჯანმრთელობასთან დაკავშირებული და ეს გამოკითხვა ბუნებრივია, შესაძლოა დაკვეთილი არის დონალდ ტრამპის საარჩევნო შტაბის მხრიდან, მაგრამ 40% ადასტურებს და მიიჩნევს, რომ ჯო ბაიდენს დემენციის პრობლემა აქვს და მას ეს ჯანმრთელობის პრობლემა არ მიცემს საშუალებას რეალურად რომ წაოძღეს ქვეყანას. ისე ტრამპმა რო ტვიტოს, მაგ ხელა აუდიტორია კი იყავს 200 მილიონიანი. არა, მაგრამ ის ტვიტები რო დაითვალოს თავისი და თავისი სოციალური რო დააჯამოს ერთობლიობაში ნამდვილად იქნება. მას ყავს მისი მყარი ამომრჩეველი ბუნებრივია და დონალდ ტრამპს წარმოიდგენს ჩვენი მაყურებელი ისე რომ ისი ადვილად შეიძლება ვინმე ფარხმალი დააყრევინოს და ეს უშანსოდ არის, იმიტომ რომ ეს ბრძოლაც გარკვეულწილად და ის რაც ხდება დღეს ამერიკაში ძალიან დიდი რაოდენობის ამერიკელების დიდი რაოდენობის მხრიდან აღქმული არის როგორც ელიტების ბრძოლა დემოკრატების თაოსნობით ელიტების ბრძოლა დონალდ ტრამპის წინააღმდეგ, ასე რომ როცა ფიქრობდა ძალიან დიდი საზოგადოება მსოფლიო უშანსოდ იყო, მაშინ გახდა ამერიკის შეერთებული შტატების ნამდვილად ამას იხსენებს ყველა ექსპერტიც, რომ რეალურად მისი ეს მოლოდინი 2016-ში არ ქონდა გულწრფელად გამოწვევი, რომელიც არ მოველოდის იმათე. რუსეთს ამბებსაც უნდა შევეხოთ ცოტა დრო, პუტინი უნდა გამეფდეს იქ. არ მოგერიდოს ამ სიტყვის თქმა, პუტინის განოლების დღეს აღნიშნავთ. დღეს ჩვენ მთელი რუსეთი მისი
ესე ვთქვათ, სიკვდილამდე იქნება რუსებს ისევე როგორც ჩვენ ეს გარკვეულად კონკრეტულ სურათს და გზელვადიან გეგმაში რაღაცა გარკვეულ მონახას გვიქმნის თვითონ პუტინმა თქვა ცოტა ხნის წინ რომ ნაცვლად იმისა რომ აქ ეძებოთ შემსვლელები ჩემი შემსვლელები საქმეს მიხედეთ საქმესო განაცხადა გუშინ კონდა მიმართვა რჟევში გახსნილი საბჭოთა ჯარისკაცის ფონზე იქ ტექნიკებმა და სპეციალისტებმა აჩვენეს რომ უზარმაზარი ძეგლია მაგრამ ისი არის წარმოჩენილი რომ პუტინი ამ ძეგლზეც მაღალია საოცარია ესე იგი და მარადისობაში გადადის საერთოდ ესე ვლადიმერ პუტინი ეჭვმეპარება რომ მაინც მიაღწიოს 2036-მდე მაგრამ ნახავთ დავითვლით ამას ყველაფერს პრობლემა იმაშია რომ დასწრება შეიძლება არ იყოს მაღალი, იმიტომ რომ ხალხს ხელი აქვს ჩაქნეული რეალურად სატელეფონო გამოკითხვებით 75% წინააღმდეგია ამ საკონსტიტუციო ცვლილებების. სულ ჯამში არის 200 ცვლილება შეტანილი კონსტიტუციაში, მაგრამ მთავარი ბუნებრივი არის ის, რომ აი ავტომანქანები რო ჩამოყავდათ ხოლმე და რო ჩამოუყრიდნენ ხოლმე მას მრიცხველებს ისე ჩამოუყარეს ამასაც ეს მრიცხველები 2014-ში დაასრულებს ამ ვადას და მერე კიდე მიყოლებით ორჯერ შეიძლება ორ-ორი ვადით იყოს 2036 წლამდე არჩეული ამას ეწინააღმდეგებიან სოციალური თემაც შეაფინა რა თქმა უნდა ამ შეთავაზებებში შეაცურა და როგორც ვიქტორ შენდეროვიჩი ამბობს ისე სათითურებით მანიპულირების დიდო სტატიაო ნამდვილად იმიტომ რომ აქ არის სოციალური თემა რომ მინიმალური შემოსავალი არ უნდა იყოს საარსებო მინიმუმზე ნაკლები, მეორე არის, რა თქმა უნდა, რომ ეს კეთილდღეობისკენ გადადგმული ნაბიჯებია კულტურული მემკვიდრეობის და ბოლოს ბუნებრივია და თვითონ არ საუბრობს, რა თქმა უნდა, მისი ამ ვადის განულებაზე და მის განულებაზე და ხელახლა ამის ათვლის წერტილის საუბარი, რა თქმა უნდა, ყველაფერი ცხადზე ცხადია და ღმერთმა მშვიდობაში მოახმაროს რუსებს ვისაც უხარია ეს ამბავი. მადლობა ბუკა პეტრიაშვილს ტრადიციულად საინტერესო ანალიზისთვის, საინტერესო ინფორმაციებისთვის, მსოფლიო როგორც ასეთი სატელევიზიო ფორმატში ერთი კვირით გემშვიდობებად. ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ, ვისაუბრებთ თემაზე დაამძიმა თუ არა დღეს არ გახსნილმა საზღვრებმა ტურიზმის სექტორის მდგომარეობა, რამდენად მისაღებია მთავრობის არგუმენტები ასევე კერძო სექტორისთვის. ტურიზმის თემებით დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ ჩვენი რეპორტიორი ნინი ლონგურაშვილი და მაია მურაჩაშვილი შემოგვიერთდებიან სასტუმროების მართველი რამდენიმე წუთში. მთავრობის მხრიდან ფრენების გადაწევა მდგომარეობა ტურისტულ სექტორში ძალიან დაამძიმა, არ ვიცი მთავრობაში რატომ ვერ ხედავენ ამას, ამის შესახებ BMG სასტუმროების მმართველმა და ტურისტული კომპანია Iberia Tours Plus-ის ხელმძღვანელმა მაია მურაჩაშვილმა განაცხადა, მის შეფასებით
ერთი თვის წინ მთავრობამ ტურიზმის სექტორთან აქტიური კომუნიკაციით ინდუსტრიისთვის აუცილებელი გაიდლაინები შექმნა, თუმცა მას შემდეგ, რაც შიდა ტურიზმი გაიხსნა, აღარავინ კითხულობს რა უჭირს სექტორს და რა საჭიროებები აქვს. ნინო ლონგურაშვილი გვერდება საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში, რომელთან ერთად უმასპინძლებ დღეს თომარს. დილამშვიდობისა ბექა, მივესალმები მე საქმიანი დილის მაყურებელს. ჩვენი სტუმარი ახლა იქნება მაია მურაჩაშვილი, რომელიც ანაკლიედან გვერდება დისტანციურად პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, ქალბატონო მაია, თუ გესმით ჩვენ? კი, მე მესმის თქვენი ხო. პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის და ჩართულობისთვის გადაცემაში. მადლობა თქვენ. მაია, თქვენ BMG-სთან აღნიშნეთ, ბექამაც გაიტანა ამონარიდი, რომ ნუ მართალია მთავრობის მხრიდან ეს ფრენების გადაწევა მდგომარეობა ტურისტულ სექტორში დაამძიმა, მაგრამ თავიდან პროცესების მართვა კარგად დაიწყო და კერძო სექტორის ბევრი მოსაზრება გაზიარდა თუნდაც რეგულაციებში, რომელიც თავიდან დაიდო და რომელიც კიდევ საჭიროებდა დახვეწას. ამ კონკრეტულ დროს, როდესაც თქვენ BMG-სთან გქონდათ კომუნიკაცია, რა მდგომარეობა არის ახლა, რა უჭირს სექტორს და შესაბამისად თქვენ ითხოვთ მთავრობისგან? გეტყვით, ჩვენ რა გვიჭირს ახლა ეს ძალიან კომპლექსურია, იმიტომ რომ თვითონ ტურიზმის ინდუსტრია არ არის ერთი კონკრეტული ბიზნესი, ეს არის მრავალფუნქციური ბიზნესი, ეს არის ძალიან ბევრი ბიზნესი, ერთმანეთთან მჭიდროდ და ჯაჭვური რეაქციით დაკავშირებული, შესაბამისად ერთი რგოლის გაჭირვება პირდაპირ აისახება ეკონომიურად ყველა რგოლის გაჭირვებაზე და პირდაპირ გეტყვით, მაშინ, როდესაც შარშან შემომყვან ტურიზმმა საქართველოში დაახლოებით კონტრიბუცია მოახდინა 9 მილიარდი ლარის, წარმოიდგინეთ, ჩვენ ამას წელს ვეღარ ვახერხებთ, ვეღარ ვაკეთებთ, გასაგებია რომ პანდემია, გასაგებია ისიც რომ ჩვენ ტურიზმის სექტორში არ გვინდა რომ ვიყოთ ეპიდემიის ისევ გავრცელების ან ეპიდვითარების დამძიმების ფაქტორი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენც როგორც ბიზნეს გვაქვს ჩვენი ვალდებულებები, რომლებიც გადაგვივათ და სახელმწიფოსგან, აი მაგალითისთვის მინდა გითხრათ, ტუროპერატორებს გვაქვს ესეთი შეღავათი, იმ შემთხვევაში თუ შევუნარჩუნებთ ჩვენს თანამშრომლებს ხელფასებს, საშემოსავლო გადაგვივათ და 9 თვით. მაგრამ იმ ფონზე რომ ფრენები ჯერ კიდევ, ანუ რომელიც დაანონსდა 1 ივლისს რომ და გახსნილიყო, მას შემდეგ რაც ჩვენ დაგვირიგდა წერილი ყველას კერძო სექტორში რომ გადაგვეგზავნა ჩვენი პარტნიორებისთვის, რომ 1 ივლისიდან საქართველოს ხსნის საზღვრებს და მზად ვართ ტურისტების მისაღებად, ამის ფონზე, როდესაც დღეს ჯერ კიდევ გაურკვევლობაში ვართ, თავისთავად ცხადია შემოსავლებიც ვერ გვექნება და ძალიან საინტერესოა, რითი უნდა ვუპასუხოთ ამ საშემოსავლო ნაწილში, როცა აბსოლუტურად მოქალაქეობრივი მაღალი პასუხისმგებლობით მეც და ჩემი კოლეგების დიდი ნაწილი ვიხდით ხელფასებს ჯერ კიდევ ჩვენი თანამშრომლებისთვის. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ორმხრივი უნდა იყოს ურთიერთობა და თუ ჩვენ გვაქვს რაღაც ვალდებულებები, სახელმწიფოსაც აქვს ვალდებულებები. ასე მაგალითად, ტუროპერატორებს ჩვენ არ მოგვითხოვია დახმარებები, გავითვალისწინეთ რა ის, რომ გაცილებით მძიმე ეკონომიურ ფონდში არიან ასევე ჩვენი თანამშრომლები, გიდები, მძღოლები და ასევე ეს რაღაც ქვედა რგოლები. ჩვენ არ მოგვითხოვია, მაგრამ ზუსტად დავდგებით იგივე ანალოგიური ეკონომიკური კრიზისის წინაშე, თუ ძალიან მალე არ მოხდა ფრენების აღდგენა, კიდევ გეუბნებით სწორი თანამიმდევრული რეგულაციებით, რაშიც მთელი კერძო სექტორი დავეხმარებით, ანუ ყველას გვაქვს ამისი მზაობა, რომ დავდგეთ სახელმწიფოს გვერდით და სწორად შევარჩიოთ რეგულაციები და არ ვიყოთ ჩვენც ეპიდვითარების დამძიმების, მაგრამ არც ეკონომიკური ფონის დამძიმების მიზეზები. მაია, ჩვენ სასტუმროებზე კიდევ გკითხავთ, გამომდინარე იქიდან რომ თქვენ საუბრობთ ტურ კომპანიებზე, ხო, რომლებიც შემოყვანები არიან. ჩვენ BMG-ზე გქონდა ინფორმაცია კონკრეტულად თქვენ ტურ კომპანიასთან დაკავშირებით, რა პერიოდით დახურეთ და რამდენი ადამიანი გყავდათ დასაქმებული? ცხადია ეს გამოიწვია ეკონომიკურმა კრიზისმა, თუმცა რა პერიოდით არის დახურული? ეს რო გითხრათ და შემდეგ კლავს სასტუმროებს დაუბრუნდით. იცით რა, მე ფუნქციონირება არ შემიჩერებია, უბრალოდ ოფისი დავცალე, იმიტომ რომ როგორც უმრავლეს ბიზნესებს საქართველოში მეც ნაქირავები მქონდა. უბრალოდ ხარჯების შემცირების კუთხით, იმიტომ რომ მირჩევნია ის თანხები, რასაც დავზოგავ ხელფასებზე გადავანაწილო. ამჯერად 6 მუდმივი თანამშრომელი დაახლოებით 30-მდე დროებით, ვისაც
ვასაქმებდი, ესენი იყვნენ ძირითადად გიდები და მძღოლები. Რა თქმა უნდა, ამ ხალხს გიდებს და მძღოლებს თავისთავად ცხადია, ანუ ისინი ერთჯერადი მომსახურების საფუძველზე იყვნენ ჩემთან და ხელფასებს ვერ ვუხდი, იმიტომ რომ ფიზიკურად არ მაქვს საქმე, რომელსაც ისინი შემისრულებენ. სამაგიეროდ ოფისის თანამშრომლებს უნარჩუნებ ხელფასებს. ალბათ მაია, დილამ შედოვის მეც მოგესალმებით. იდგა თუ არა საკითხი, როდესაც თქვა რაღაც გარკვეულ გაიდლაინებზე იყო საუბარი და შეღავათებდა მთავრობასთან, იდგა თუ არა საკითხი დამატებული ღირებულების გადასახადის მოხსნასთან მიმართებით სექტორისთვის, ანუ ეს DGG არის ის გადასახადი, რომელიც შესაძლოა მეტი, ასე თქვა, შემოსავალი დატოვოს ახლა სექტორში, კეშზე იყოს მეტი წვდომა, მით უმეტეს, როდესაც შემომყვან ტურიზმზე საუბრობდით, იქ DGG-ს არ იხდიდა სექტორი, ახლა მოუწევს ადგილობრივი ტურისტების შემთხვევაში DGG-ს გადახდა, რაც პრინციპში აძვირებს კიდევაც მომსახურებას, რაც არ არის კარგი ამ შემთხვევაში მოთხოვნიდან გამომდინარე. იცით რა გაჟღერდა ეს თემა ნამდვილად, მაგრამ შემომყვან ტურისტებთან დაკავშირებით, შემომყვან ტუროპერატორებთან დაკავშირებით ჩვენ ამ DGG-ს ანუ ვიბრუნებთ უკან შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი საკმაოდ ძლიერი ბერკეტი ჩვენთვის კონკურენციისა, ანუ ჩვენს პარტნიორებთან. Ამიტომ რომ ზუსტად აი ამ თანხებით არის ხოლმე რომ რაღაცებს ვაბალანსებთ მერე წლის ბოლოს. ამიტომ რომ გითხრათ შემომყვან ტურისტ DGG-ს მოხსნა არა, შემომყვანზე არ გულისხმობ, ზოგადად ეხა ხო ადგილობრივ ტურიზმზე უნდა გადაეწყოს, შიდა ტურიზმზე. ადგილობრივ ტურიზმს ეს ნამდვილად დაეხმარებოდა, თუმცა აქვე მინდა ერთი ძალიან მოკლე დეფინიციაც გავაკეთო. ადგილობრივი ტურიზმი ჯერჯერობით საქართველოში, ანუ არც განვითარებული არ არის და ეს არ არის საპირწონე ვერანაირად ვერ იქნება, ვერც ეკონომიურად, ვერც დასაქმების კუთხით შემომყვანი ტურიზმის ვერანაირად, იმიტომ რომ შიდა ტურიზმი არ არის დასასვენებლად წავედი და წავიყვანე ჩემი ოჯახი. ტურიზმი არის ძალიან ბევრი რგოლი, ეს არის გიდი, მძღოლი, ტრანსპორტი, რამოდენიმე სასტუმრო, დაცული ტერიტორიები და ასე შემდეგ, ერთ რგოლად შეკრული, რომელსაც ასეთ მომსახურებას საქართველოში ჯერ ძალიან ცოტა მიმართავს, მით უმეტეს ამ ეკონომიკური გაჭირვების ფონზე, დამერწმუნეთ და იმის ფონზე, რომ კიდევ მრავალჯერადად დაანონსდა შესაძლო მეორე ტალღა, ძალიან დიდი ნაწილი ადამიანების უბრალოდ ინახავს გაურკვეველი ზამთრისთვის ამ თანხას. აქედან გამომდინარე, ხა ჩვენ თუ ვხედავთ, რომ სადღაც ხალხი მოძრაობს, ეს არის ის ექსკურსიები, ძირითადად აი 90% შემიძლია ვთქვა, ის ექსკურსიები, რომლებმაც ბავშვებმა სკოლა დაამთავრეს, სწავლა შეუწყდათ და ამ პერიოდში ეს ყოველთვის ასე იყო. მაგრამ ივლისი, აგვისტო ძალიან კიდევ უფრო დაეცემა ეს შიდა ტურიზმს, რასაც ვეძახით. მაია, გამომდინარე იქიდან რომ შიდა ტურიზმი უფრო მეტად სასიკეთო არის, ესე რომ ვთქვათ, რეგიონებზე, ხო და ეს არ ეხება უმეტესად და არ არის მომგებიანი, ასე რომ ვთქვათ, თბილისის სასტუმროებისთვის. რა ხდება? გამომდინარე იქიდან რომ თქვენ ხართ რამდენიმე სასტუმროს მმართველობაში. რა ხდება რეგიონულ სასტუმროებში ახლა ამ ეტაპზე? ჩემი სამი სასტუმროს მაგალითზე მინდა გითხრათ, რომ გუდაურში ორივე სასტუმრო დაკეტილი მაქვს, იმიტომ რომ გუდაური ის საკურორტო ზონაა, რომელიც ძირითადად ზამთარში ფუნქციონირებს და ზაფხულში ჩვენ ყოველთვის მუშაობდით და დამოკიდებული ვიყავით იმ ტურებზე, საზღვარგარეთიდან შემოსულ ტურებზე და ტურისტებზე, ჯგუფურ ტურებზე, რომლებიც ყაზბეგში მიდიან და ღამისთევა სჭირდებათ ადგილობრივად. აქედან გამომდინარე, რადგან ახლა ეს შემოყვანი ტურიზმი არ გვაქვს, ამიტომ გუდაურის ორივე სასტუმროს არ ვაფუნქციონირებ, ჩვეულებრივად გაჩერებულია. რაც შეეხება ანაკლიაში, აქ სადაც ახლა ვარ, აქ ჯერ კიდევ საკარანტინო ზონა გვაქვს, მაგრამ გამომდინარე ისევ ფინანსური მდგომარეობიდან და ეკონომიკური მდგომარეობიდან ჩვენი მოსახლეობის შარშანდელთან შედარებით მე რასაც ვუყურებ, ბევრად უფრო დაბალი ფასებია. ხშირად ეს ფასები ჩემი კოლეგა სასტუმროების ფასებს რომ უყურებ, მე როგორც ოტელიერმა ზუსტად ვიცი, ხშირად ეს ფასები ზუსტად არის ზღვარზე მისული ხარჯსა და მოგებას შორის, ანუ არანაირი მოგებით არ მუშაობენ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგია მაინც ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ინარჩუნებენ თანამშრომლებს, რაღაც გადასახადებს იხდიან და ასე შემდეგ, მაგრამ
სახარბიელოს ვერაფერი ვერ ხდება, ისევ შიდა ტურიზმი არ არის როგორც გითხარით საპირისპირო. ხო, ეს პროცესი დიდხანს ასე ვთქვათ ვერ გაგრძელდება, არის რაღაც დრო, როცა შეუძლია სასტუმროს ასე იმუშაოს ბიზნესს, მაგრამ ეს პერიოდი არ უნდა იყოს გრძელი. ალბათმაია, წარმატებები, ეს უმძიმესი ასე ვთქვათ პერიოდი იმედია რომ იქნება გადავლილი რაღაცნაირად მათ შორის ტურიზმის სექტორის. ერთი რაღაცა მინდა დავამატო, აი გუშინ გაჟღერდა, რომ ევროკავშირის ქვეყნებმა 15 ქვეყანაში გვაღიარეს და იმედია ეხლა მაინც და საბოლოოდ ეს ოფიციალურად გამჟღავნდა და იმედია ეხლა მაინც ძალიან დიდი იმედით და კერძო სექტორის ასეთი ფართოდ გაახელილი და მომლოდინე თვალებით ველოდებით რომ კერძო სექტორს ისევ დაგველაპარაკებიან, ისევ წამოვლენ ჩვენთან თანამშრომლობაზე და კოორდინაციულ მუშაობაზე და მინიმუმ შემოდგომით ტურები მაინც არ ჩაგვევარდება, მაგ შემთხვევაში უკვე მეღვინეებით შემოგვიერთდებიან. პოზიტიური ინფორმაცია იყო, ეს ორ კვირაში განახლდება ეს სია, იმედია ყოველ ორ კვირაში ჩვენ ცხადია ვიქნებით ამ სიაში. მაია მურაჯაშვილი სასტუმროების მმართველი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას და წარმატებები, მადლობა ნინო გურაშვილს ამ ბლოგში მასპინძლობისთვის. ვასრულებთ საქმიან დილას ამით, საქმის კურსს ეტრებში ვხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში. დროებით.